დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. მშვიდობის საკულტურული მრავალფეროვნების მსოფლიო და კოსმოსის საერთაშორისო დღეს მრავალფეროვანი და პლანეტა დედამიწიდან საინტერესო საქმიანი ამბებით ვიწყებთ ტელეპირებზე საქმიან დილას. საქართველოში ინვესტორები საჭირო პროფესიული უნარების მქონე კადრებს ვერ პოულობენ. ინვესტორებს არ უყვართ სიურპრიზები, მათ პროგნოზირებადი გარემო სურთ. ამასთან დაკავშირებით საერთაშორისო სავალუტო ფონდის მმართველმა დირექტორმა კრისტინ ლაგარდმა პრემიერ-მინისტრთან ერთად მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ერთობლივ პრესკონფერენციაზე ისაუბრა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელს დატვირთული დღის წესრიგი ჰქონდა გუშინ დილით სტუდენტებთან შეხვედრისას მან რამდენიმე თემაზე ისაუბრა, მათ შორის აღნიშნა, რომ ნაბიჯები უნდა გადაიდგას სასამართლო ნდობის და ანგარიშ ვალდებულების ზრდისთვის. კითხვებზე პასუხთან ერთად ლაგარდმა სიტყვით გამოსვლისას პოზიტიურად აღნიშნა, რომ საქართველოს ეკონომიკა სოფლის მეურნეობაზე დამოკიდებულებიდან სერვისებზე დამოკიდებული გახდა. სხვა ამბებს რაც შეეხება 2019 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით უმუშევრობის დონე წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 1,2% პუნქტით არის შემცირებული და 12,8% შეადგენს. საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვა კი ერთი წლის განმავლობაში მხოლოდ 2,3%-ით გაიზარდა. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2019 წლის იანვარ-აპრილში საგარეო ვაჭრობის 41,3% შეადგინა, რაც $1,600 მილიონი იყო. აპრილში სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი წინა თვესთან შედარებით 2,1%-ით არის გაზრდილი, 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი 5,7%-ით. ქვეყანაში რძის და ხორცის წარმოება გაიზარდა, კვერცხის კი შემცირდა. ისევ საქსტატის წინასწარი მონაცემების თანახმად პირველ კვარტალში 101,900,000 ლიტრი რძია წარმოებული. ეს კი 2,4%-ით მეტია, ვიდრე გასული წლის იმავე პერიოდში. ამავე საანგარიშო პერიოდში ხორცის წარმოება 16,300,000 ტონას შეადგინა, რაც გასული წლის მაჩვენებელთან შედარებით 4,9%-ით მეტია. საქართველოს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის ინფორმაციით მაუწყებლების სარეკლამო შემოსავლები 8%-ით, კომერციული რეკლამისათვის დათმობილი დრო კი 25%-ით არის გაზრდილი. თბილისის მერია ბაგა-ბაღების საკვებით მომარაგებელ კომპანია ნილთან ხელშეკრულებას წყვეტს. დედაქალაქს მალე 15 წლიან პერსპექტივაზე გათვლილი ტრანსპორტის განვითარების გენერალური გეგმა უნდა ჰქონდეს, რომელიც დააზუსტებს სად რა აშენდეს და თუ აშენდება ეს ტრანსპორტის მიმართულებით დამატებით რა საჭიროებებს გააჩენს თბილისში. სახლი და მიწის ნაკვეთები კიევის ოლქში, 4 ბინა კიევში, ბინა ყირიმში, 2 ბინა კიევში, მესამე პირის საკუთრებაში, 2 საპარკინგი ადგილი ისევ კიევში, საპარკინგი ადგილი ყირიმში, 2 საპარკინგი ადგილი კიევში, 2 არასაცხოვრებელი ფართი კიევში, 2 სახლი იტალიაში, 2 ბინის იჯარა დიდ ბრიტანეთში და 10 სასტუმრო ოთახი საქართველოში. ჯერ მხოლოდ მშენებარე. ასე გამოიყურება უკრაინის ინაუგურირებული პრეზიდენტის და მისი მეუღლის ქონება, რომლის 2018 წლის შემოსავლების დეკლარაციაც გუშინ გამოქვეყნდა და ამ დეკლარაციაში ხვდება კიდევ 2 ავტომობილი, 6 წყვილი საათი და ფასიანი ქაღალდები. ერთი წლის განმავლობაში ზელენსკიმ თითქმის 4,170,000 გრივნა გამოიმუშავა, ეს დაახლოებით $160,000. პრეზიდენტმა სხვათა შორის ასევე დაადეკლარირა $400,000 პრივატ ბანკში, €100,000 ნაღდი ფული და 1 მილიონი გრივნა დეპოზიტზე. ამ ფინანსური მაჩვენებლებით და ხმაურიანი გადაწყვეტილებებით გუშინ ვლადიმირ
ვლადიმერ ზელენსკის პრეზიდენტობა დაიწყო. მინდა რომ თქვენს კაბინეტში არ იყოს ჩემი პორტრეტები, რადგან პრეზიდენტი არ არის ხატი, ის არ არის კერპი და არ არის პორტრეტი. დაკიდეთ თქვენი შვილების ფოტოები და ყოველი გადაწყვეტილების წინ უყურეთ მათ თვალებში. ეს თქვა გუშინ ვლადიმერ ზელენსკიმ საინაუგურაციო ცერემონიალზე და მიუხედავად იმისა, რამდენად გულწრფელია უკრაინის ახლად არჩეული პრეზიდენტი. რა წილი ჰქონდა მისი PR სამსახურის გუნდის წევრებს ამ ფრაზით პრეზიდენტობის დაწყების გადაწყვეტილებისას არჩევანი სწორედ ამ თემაზე გაკეთებულიყო, ერთი ფაქტია. როცა უკვე არჩეული თუ თანამდებობისათვის მებრძოლი პოლიტიკოსები ამა თუ იმ გადაწყვეტილებას იღებენ, ბევრად და ბევრით უკეთეს გადაწყვეტილებებსა და შედეგებს მივიღებთ ჩვენთანაც, მათ შორის თუ კი ამ გადაწყვეტილებების ისტორიის საზომი არა რომელიმე კონკრეტული ადამიანის, არა რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური ძალის, პირადი თუ ახლობელი ადამიანის სურვილი და კეთილდღეობა დღეს კონკრეტულ მოცემულ მომენტში იქნება, არამედ ის თუ რა შედეგს გამოიღებს პოპულიზმზე გათვლილი თუ რეალობის გაუმჯობესებისათვის საუცლებლობით გამოწვეული ნათქვამი, უკეთესი მომავლის შექმნის გადაწყვეტილება. როგორი იქნება ზელენსკის გადაწყვეტილებები, ამას უკრაინელ ხალხთან ერთად ცოტა ხანში ეტაპობრივად მთელი მსოფლიო ნახავს, საქართველოც. საინაუგურაციო დღე კი რადაც დათხოვნით დაიწყო. მას მთავრობაც მოყვა სულ რამდენიმე საათში. უკრაინის პრეზიდენტმა გუშინ საინაუგურაციო სიტყვის დროს უკრაინის მერვე მოწვევის პარლამენტი უბრალოდ დაითხოვა. უფლებამოსილების შეჯერებამდე კი კანონმდებლებს სამუშაო, რომ ბევრი აქვთ, ისიც შეახსენა და არ დავიწყებია იმის თქმა, რომ გუშინდელი დღეც სამუშაო იყო და ბევრი კანონპროექტი ჰქონდათ მისაღები დეპუტატებს, მათ შორის მოუწოდა, რომ დეპუტატებისა და მოსამართლეების იმუნიტეტი გაეუქმებინათ, ახალი საარჩევნო კოდექსიც მიეღოთ. სხდომათა დარბაზში ისხდნენ სხვათა შორის ის ადამიანებიც, რომელთა დათხოვნაც ასევე არ ყოფილა პრობლემა და ზელენსკის უსაფრთხოების სამსახური შევიდა ამ სიაში გენერალური პროკურორი და თავდაცვის მინისტრი, რომლებმაც თანამდებობები დატოვეს. არ ვიცი როგორი იყო გულწრფელი ემოცია რადას წევრების თუ უკვე თანამდებობიდან გაშვებული ხელისუფლების სხვა წევრებისა ზელენსკის გამოსვლაზე, მაგრამ თავად პრეზიდენტმა სიტყვით გამოსვლა ასე დაასრულა. ჩემი ცხოვრების განმავლობაში ვაკეთებდი ყველაფერს, რომ უკრაინელებს გაეღიმათ. მომდევნო 5 წლის განმავლობაში მე გავაკეთებ ყველაფერს, რომ თქვენ არ იტიროთ. ღემილიც ბევრი მოჰყვა ინაუგურაციის ოფიციალურ ცერემონიალს, სხვათა შორის კოცნეს ჭუბლზე, სელფი მეუღლესთან, სელფი მხარდამჭერებთან და ენერგიული გარბენი საპრეზიდენტო სასახლემდე. ასე დაიწყო საქართველოს მეგობარი ქვეყნის ახალმა პრეზიდენტმა ქვეყნის მართვა, რომლის დეკლარაციაშიც საქართველოში 10 მშენებარე სასტუმრო ოთახი ხდება. რადგან მეზობლები და მეგობარი ქვეყნებით დავიწყეთ, სტუდიაში მომზადებული ლევან თაღიაშვილიც შტატების ეკონომიკაზე საუბარს აპირებს და არანაკლებ ენერგიული და სელფების არანაკლები სიყვარულით გამორჩეული სომხეთის პრემიერის გუშინდელი გადაწყვეტილება და უпростоრად მოწოდებაც უნდა უთხრათ ჩვენს მაყურებელს, ფაშინიანმა აქტივისტებს გუშინ სასამართლოებთან პიკეტირებისაკენ მოუწოდა. ამასთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ ჯერ დაწერა Twitter-ზე და Facebook-ზე და თქვა, რომ საპროტესტო აქციით განსაზღვრული ამოცანა, რომელიც სხვათა შორის სომხეთში იყო შესრულებულია და დამოუკიდებელი სასამართლო სისტემის შექმნის პროცესი შეუქცევადად დაიწყო. ვიდრე Facebook პოსტს დაწერდა, მანამდე ფაშინიანი ერთ-ერთი სასამართლო შენობასთანაც მივიდა, სადაც აქტივისტებს გაესაუბრა. დილით კი მთავრობის ხდომაზე გამოსვლისას სომხეთის პრემიერმა თქვა, რომ სასამართლო სისტემის გაჯანსაღებისათვის საჭიროა ქირურგიული მეთოდები. მისივე თქმით, ყველა მოსამართლე, რომელთა ვერდიქტზეც ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლომ სომხეთის საწინააღმდეგო განაჩენი გამოიტანა, თანამდებობას დატოვებს. და ტყუილად რომ არ მომიყოლია ეს ამბავი, მაყურებელი ამასაც მიხვდებოდა. ახლა კი ჩვენსაზე უნდა ვიფიქროთ და გამოსავალი ზრუა რომ მოვიფიქროთ. მეტი რაღა უნდა მოხდეს, მეტი კიდევ ვინ შეიძლება გვითხრას, როცა საქართველოში ჩამოსული მსოფლიოს ყველაზე გავლენიანი ქალების სამეულში დამსახურებულად ყოფი საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელი გვეუბნება, რომ სასამართლო მისახედია. გვეუბნება, რომ უნდა გადაიდგეს ნაბიჯები სასამართლო ნდობის და ანგარის ვალდებულების გაზრდისთვის. კრისტინ ლაგარდისა და ვლადიმერ ზელენსკის გუშინდელი სიტყვით გამოსვლების მასშტაბებზე გათვლა და შინაარსი სრულიად სხვადასხვა იყო, აუდიტორიაც სხვადასხვა, თუმცა ისიც ფაქტია, რომ შთამბეჭდავი ციტატები დაგვიტოვეს ორივემ, სხვათა შორის სავალუტო ფონდის ხელმძღვანელის გამოსვლას არც ქართული ციტატები მოკლებია. მე რა თუ მათ შორის მისი ტექსტის შთამბეჭდავებას რუსთაველი და ჭავჭავაძე განსაზღვრავდნენ, თავადაც არ დაუკლია მნიშვნელოვანი გზავნილები, მნიშვნელოვანი და საჭირო იმისთვის, რომ მეტი საქმიანი წარმატება ვნახოთ და მეტი წარმატებული საქმის შესახებ შევძლოთ თქვენთვის მოყოლა და ამისთვის მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ქალის რჩევაც არ უნდა დავივიწყოთ. თუ გინდათ რომ შემოგხედონ, მაშინ უნდა ადგეთ ფეხზე და თუ გინდათ მოისმინონ, ისაუბროთ ხმამაღლად, თუ გინდათ დაგაფასონ, ისაუბროთ მოკლედ და ლაკონურად. მოკლედ, მე ძალიან რომ არ გამიგრძელდეს და ლევანსაც საქმიანი დილის სტუდიაში სკამიდან წამოხდომა რომ არ დასჭირდეს, დროა რომ მივესალმო ლევან დილამშვიდობის. ლაგარდის გუშინდელი განცხადებებიდან საქართველოსთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა მიუბრუნდეთ
იმ თემას, რომელიც უკვე დავაანონსე, ეს ეხება ამერიკის შეერთებულ შტატებს. ჩვენ სხვათა შორის არაერთხელ გვისაუბრია ამერიკა-ჩინეთის სავაჭრო ომზე და მის გამოწვევებზე BMG-ის ეთერებში. მრავალ ჭრილში განგვიხილავს, თუმცა საინტერესოა, რას ფიქრობენ ამ ყველაფერზე მილიარდელები, ადამიანები, რომლებსაც სავაჭრო ურთიერთობები პირდაპირ თუ ირიბად ეხება და საბოლოო ჯამში მათ ფინანსებზეც მოქმედებს. მოკლედ, ლევანი გვერდება და CNBC-ს ძალიან საინტერესო ინტერვიუს უორენ ბაფეტთან, ბილ გეიტსთან და ჩარლი მანგერთან გვაცნობს, რომელიც ბეკი კი უქმედ ჩაწერა და სწორედ ის გვეტყვის ახლა რა შთაბეჭდილება დარჩა პირველ რიგში, ვიდრე შინაარს გავაცნობოდეთ ამ ინტერვიუდან. ლევან, დარწმუნებულია, რომ საინტერესო იქნება. კი, ძალიან საინტერესო იყო, თან ისეთ ხანგრძლივი და მსუყე, მაგრამ აი სანამ გადავალთ ამ სამ ადამიანზე, უნდა აღვნიშნო, რომ კრისტიან ლაგარდსაც აქვს რამდენიმე პოზიცია დაფიქსირებული. ცხადია გუშინ არა, მაგრამ რამდენიმე თვის წინ ის ამბობს, რომ ჩინეთსა და ამერიკას შორის სავაჭრო ომი ძალიან უშლის ხელს გლობალური ეკონომიკის განვითარებას. ასე რომ ის ადამიანი, რომელიც ჩვენ გვესტუმრა, ისიც ძალიან ეს თქო წუხს ამ საკითხზე და ხშირად აღნიშნავს, რომ ხო, ივნისში შეხვედრის შემდეგ შეიძლება თუ არა შეიცვალოს ამ თუმცა ფაქტია, რომ მან IMF-მა გლობალური ეკონომიკური ზრდის პროცენტი ჩამოწია. რამდენიმე ათეული ასე ვთქვათ პროცენტით, რაც ფაქტია, რომ მოქმედებს სავაჭრო ომი გლობალურ ეკონომიკაზე. რაც შეეხება ამ სამ ადამიანს, ცხადია ისინი არიან ბიზნესმენები, ვერ გააკეთებენ ძალიან ხის განცხადებებს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე ისეთი შთაბეჭდილება დამრჩა, რომ უფრო მეც ფიქრობენ, ვიდრე ამბობენ. ანუ რაღაც ნაწილი ბოლომდე არ თქვეს. გასაკვირი არ არის. ხო, ისინი თავიანთ შემოსავლებზე ფიქრობენ და სხვა შორის უორენ ბაფეტს და ბილ გეიტსს საკმაოდ დიდი რაოდენობის ინვესტიცია აქვს განხორციელებული ჩინეთში და ცხადია, რომ მათაც საკმაოდ ისეთი სერიოზული ინტერესები აქვთ. რაც შეეხება უფრო კონკრეტულ პოზიციებს, ბეკი ქვიქთან საუბრისას პირველი პოზიცია ბილ გეიტსმა დააფიქსირა, რომელიც ცალსახად პოზიტიურად უყურებს საკითხს, მისი თქმით, ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა აუცილებლად მოგვარებული უნდა იყოს, რადგან ეს ორივე მხარესთვის ძალიან მომგებიანი იქნება. Microsoft-ის დამფუძნებელი ფიქრობს, რომ ორივე მხარეს უძლიერესი სახელმწიფოებით განან, შესაბამისად, მათ თანამშრომლობას უფრო მეტი დადებითის მოტანა შეუძლიათ მსოფლიოსთვის ვიდრე პაიქრობას. ფიქრობ, რომ კარგი სავაჭრო ურთიერთობები ეგრეთ წოდებული win-win პოზიციაა. ორივე მხარე მოგებული რჩება. ვიმედოვნებ, რომ მიუხედავად ბოლოს გამოცხადებული პოზიციებისა, ამერიკაც და ჩინეთიც მოახერხებს შეთანხმების მიღწევას. იმედი მაქვს, ისინი იპოვიან გზას, რათა მოახერხონ ერთად მუშაობა. ეს ორი ყველაზე მნიშვნელოვანი ქვეყანაა მსოფლიოში. ორივე მათგანს დიდი ძალაუფლება გააჩნია. მე მესმის თუ რატომ აქვს საფონდო ბირჟებს ასეთი სენსიტიური რეაქცია, თუმცა ვფიქრობ, რომ ინდექსები პროცესის ბოლოს აუცილებლად გაიზრდება და დასტაბილურდება. მე არ ვარ მოლაპარაკებების ექსპერტი, თუმცა ფაქტია, ორივე მხარეს შეუძლია სიტუაციის ესკალაცია. ამიტომ ვფიქრობ, მოვლენების განვითარება საინტერესო იქნება. საინტერესოდ უყურებს საკითხს ჩარლ მანგერიც, რომელიც ასევე მილიარდერი და ფილანტროპია. მისი ვარაუდით ეს პროცესი დიდი ალბათობით მორიგი სავაჭრო შეთანხმებით დასრულდება. მანგერმა საინტერესო მაგალითი მოიყონა და იაპონიასთან ტარიფების ამოქმედებას გაიხსენა, რაც ამერიკაში ავტოწარმოების დარგის განვითარებას ისახავდა მიზნად. ფილანტროპი ამბობს, რომ სიტუაცია მალე დასტაბილურდება და ესკალაცია ნაკლებად მოსალოდნელია. მისი თქმით, ამერიკას ტარიფებთან დაკავშირებით 150 წლიანი გამოცდილება აქვს და არაფერი ახალი ქვეყნის ცხოვრებაში არ ხდება. წარსულს თუ გადავხედავთ, აღმოვაჩენთ, რომ დიდი ხნის განმავლობაში ტარიფები იაპონურ ავტომობილებზეც ჰქონდა ამოქმედებული, თუმცა ეს არ ყოფილა მსოფლიოს დასასრული. მით უმეტეს იმ პირობის გათვალისწინებით, რომ ეს სიტუაცია დიდი ხნის განმავლობაში არ შეცვლილა. ეს ყველაფერი სავაჭრო შეთანხმებით დამთავრდა. ამიტომ მე დიდად არ ვნერვიულობ ამ მოვლენებზე და ჩვეულებრივად განვაგრძობ საქმიანობას. მაქსიმალური ტარიფების დაწესება ორივე მხარისთვის უბრალოდ სულელური ნაბიჯის გადადგმა იქნება. ის რომ ორივე მათგანი მოლაპარაკებებით იმედგაცრუებულია, ჩვეულებრივი ამბავია. ვფიქრობ, ბოლოს ყველაფერი შეთანხმების დადებით დამთავრდება. შეფასებებში შედარებით ხისტი იყო უორენ ბაფეტი, მორიგი ფილანტროპი, რომელიც ქონებაც Forbes-ის მონაცემებით 84 მილიარდ დოლარზე მეტში ადგენს. ის უფრო დიდ აქცენტს მომხმარებელზე და უბრალო ადამიანებზე აკეთებს. მისი შეფასებით, სატარიფო ომით ყველაზე მეტად საწარმოები და ჩვეულებრივი მომხმარებლები ზიანდებიან, რადგან ეს პოლიტიკა ცვლის მათ ქცევას, ზოგადად ბაზარს და ადამიანებს არასასურველი ქმედებებისკენ უბიძგებს. რეალურად ეს ტარიფები ყველაზე მეტად მომხმარებლებზე მოქმედებს. ისინი სავაჭრო ომის გამო ცვლიან საკუთარ ქცევას, ყიდულობენ სხვა პროდუქტს, საწარმოებიც დიდი გავლენის ქვეშ არიან. სავაჭრო ომს მთელი მსოფლიოს შეცვლა და გადაწყობა შეუძლია. ფიქრობ, რომ თავისუფალი სავაჭრო სივრცით ბევრ ადამიანს გაუმჯობესდება ცხოვრების დონე. თუმცა თუ მომავალ 50 წლის პროგნოზს გავაკეთებთ, შეუძლებელია რომელიმე ორ ქვეყანას შორის დაპირისპირება ან დაძაბული ურთიერთობა არ მოხდეს.
გამომდინარე, აქედან არაა გამორიცხული, რომ ოდესმე სიტუაცია მაინც გამოვა წყობიდან. და ბოლოს ისევ ბილ გეიტსით უნდა დავასრულოთ, მან სახელმწიფოების პოლიტიკურ წყობაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ჩინეთის ხელისუფლებას ამერიკისგან განსხვავებით არჩევნების საკითხი ნაკლებად ადარდებს და მათზე ზეწოლაც ნაკლებია. ბილს უორენ ბაფეტიც დაეთანხმა და აღნიშნა, რომ დედლაინების ზეწოლის მოხდენა თავისუფლად შეუძლიათ და არჩევნების სიტუაციის მოგვარების ერთ-ერთი აქსელერატორი იქნება. ჩინეთის შემთხვევაში უახლოეს პერიოდში არჩევნები მათ დღის წესრიგში არ დგას. ამიტომ მათი ლიდერი სავაჭრო ომის გამო თანამდებობასაც არ დაკარგავს. ამიტომ მათ ძალიან მყარი და პრინციპული პოზიცია აქვთ მოლაპარაკებებში. საბოლოო ჯამში ყველაზე რაციონალური გადაწყვეტილება შეთანხმების დადება და სავაჭრო ომის დასრულებაა. ასეთი იყო მსოფლიოს უმდიდრესი ტვინების მოსაზრებები, როგორც გითხარით, ისინი საკმაოდ პოზიტიურად უყურებენ საკითხს, თუმცა მათი საინვესტიციო პორტფელისა და სტატუსის გამო არ ამგონია რაიმე განსხვავებული მოლოდინები უნდა ქონოდა. საბოლოოდ სიტყვა მაინც დონალდ ტრამპზე და სი ძინპინზე იქნება, რომლებიც ბოლოს და ბოლოს უნდა დააყენოს საშველი და მისცენ გლობალურ ეკონომიკას განვითარებაზე ფიქრის საშუალება. ყველაზე მდიდარი ტვინების მოსაზრებებს რამდენად გაჰყვა დანარჩენი მსოფლიო და რამდენად მიხვეპიერმა ზოგადად უმსხვილესი ბირჟები, ამაზე სულ ცოტა ხანში გოგა მელიქიძე საინტერესო მიმოხილვა შემოგთავაზებს. ლევან თაღიაშვილიც შემოგვიერთდება და ნინო ლონგურაშვილი და თათია ჩაფიჩაძე იქნებიან რამდენიმე წუთში ჩვენთან ერთად. აი ამ თემას კი აუცილებლად უნდა დაელოდოთ. იქამდე საქართველოს ეკონომიკის მნიშვნელოვან პარამეტრებს გადავხედოთ. 2019 წლის იანვარ-აპრილში ქვეყანაში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 3 მილიარდ 859 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებელს უშევადარებთ 2.3%-ით მეტია. აქედან ექსპორტი მილიარდ 123 მილიონი დოლარი იყო. იმპორტი კი 2 მილიარდ 726 მილიონი დოლარის ტოლი. ეს 3.1%-ით ნაკლებია წინა წლის მაჩვენებელზე. საქსტატის მონაცემების მიხედვით უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა იანვარ-აპრილში მილიარდ 592 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც საგარეო სავაჭრო ბრუნვის 41.3% იყო და ამავე პერიოდში ექსპორტი რეექსპორტის გარეშე წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 8.4%-ით გაიზარდა და 729 მილიონ 900.000 დოლარი შეადგინა. პირველ კვარტალში ევროკავშირის ქვეყნებში 276 მილიონ 200.000 დოლარის ღირებულების საქონელი გავიდა ექსპორტზე, დსთ-ში კი 576 მილიონის. ზრდა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი 14.3% და 34.1% იყო შესაბამისად. ეს რიცხვები კიდევ უფრო მეტად რომ ჩავშალოთ, მთლიანი ექსპორტის 50.9%-ით დსთ-ს ქვეყნებში გავიდა, ევროკავშირში კი 24.4%, რაც შეეხება იმპორტს, ევროკავშირის ქვეყნებიდან ჯამში 709 მილიონ 700.000 დოლარის ღირებულების საქონელი შემოვიდა და მთლიანი იმპორტის 26% შეადგინა ამან. წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით კი ევროკავშირთან იმპორტი 14.7%-ით არის შემცირებული. შემცირებულია იმპორტი დსთ-ს ქვეყნებიდანაც, ჯამში ის 773 მილიონ 400.000 დოლარს შეადგენდა და 11.8%-ით ნაკლებია ვიდრე წინა წლის ანალოგიური მაჩვენებელი. სავაჭრო ბრუნვა წლის პირველ 4 თვეში ევროკავშირთან 905.900 მილიონი დოლარი იყო. ეს არის 8.2%-ით ნაკლები და დსთ-ს ქვეყნებთან სავაჭრო ბრუნვა მილიარდ 350 მილიონს გაუტოლდა და 3.3%-ით მატება დააფიქსირა. ამავე პერიოდში სასაქონლო ჯგუფებიდან საექსპორტო ათეულში პირველი სპილენძის მადნებმა მოიპოვეს და კონცენტრანტებმა, რაც გასული წლის იმავე პერიოდთან შედარებით არსებული მონაცემებით 45%-მდე გაზრდილი მაჩვენებელია და მისი წილი მთლიან ექსპორტში 17.2% იყო. მეორე ადგილს იკავებს მსუბუქი ავტომობილები 159 მილიონ 300.000 დოლარით, ხოლო მესამე ადგილზე არის ფეროშენადნობები 117 მილიონ 300.000 დოლარით და მთლიანი წილის 10.3% აქვს, ზრდა კი 2.2%. საექსპორტო ათეულში დაფასებული მედიკამენტების ექსპორტიც მნიშვნელოვანი იყო, წლიურად 98.2% ზრდით და ექსპორტის 6.4%-იანი წილით. მეოთხე პოზიციას კი უკვე ყურძნის ნატურალური ღვინოები იკავებს, აქ ზრდა 12.4% იყო. მას აზოტოვანი სასუქები მოჰყვება, მინერალური და მტკნარი წყლები და ასევე სპირტიანი სასმელები, სიგარები, სიგარელები და სიგარეტები ოქრო დამუშავებული ან ნახევრად დაუმუშავებელი ან ფხვნილის სახით.
რაც შეეხება აპრილში სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი წინა თვეში მართან შედარებით ინდექსი 0.2%-ით გაიზარდა და 2018 წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ, ზრდა იყო 5.7%. წინა თვესთან შედარებით კი მხოლოდ 0.5%-ით არის დაუმუშავებელი მრეწველობის პროდუქციის ჯგუფზე ზრდა დაფიქსირებული, მისი ცვლილი ინდექსის მთლიანი პროცენტული ცვლილებაში იყო 38.1%-იანი პუნქტით განსაზღვრული. 12-იან პერიოდში ინდექსის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა მაინც ფასების ცვლილება მიქონია ისეთ პროდუქტებზე, როგორიც არის დაუმუშავებელი მრეწველობის პროდუქცია, გაზრდა ფასების იყო 6.7%-ით განსაზღვრული და მთლიან ინდექსში 5.28%-იანი პუნქტით იმოქმედა. ფასების ზრდა დაფიქსირდა კვების პროდუქტებზე, სასმელებზე და თამბაქოს ნაწარმზე, ძირითადად ლითონებსა და ლითონის მზანაწარმებზე და ასევე ცელულოზაზე, ქაღალდსა და ქაღალდის ნაწარმზე. სამთო-მოპოვებითი მრეწველობისა და კარიერის დამუშავების პროდუქციაზე აქ ზრდა იყო 4.2%-ით და მთლიან ინდექსზე დაახლოებით 0.28%-იანი პუნქტით აისახა. აღსანიშნავია ისიც, რომ დაფიქსირდა ფასების 0.19%-იანი ზრდა ორთქლისა და ცხელი წყლის ნაწილშიც და იყო დაახლოებით 0.19% პუნქტით ეს ზრდა დაფიქსირებული და მთლიანი წლიური ინდექსის ცვლილებაზე 14%-ით იქონია გავლენა. რიცხვები ძალიან რომ არ გადაგტვირდოთ, ყველაზე ხმაურიანი და ყველაზე განხილვადი სერიალი უნდა შემოგაპაროთ, ოღონდ პირობას გაძლევთ, რომ არანაირი ინფორმაცია ბოლო სერიებიდან შინაარსთან დაკავშირებით არ გამჟღავნდება და მაყურებლის რისხვას გადაურჩებით, მაგრამ სამეფო კარის თამაშები, ოღონდ სერიალიდან, არა ქართული რეალობიდან, ან რომელიმე სხვა ქვეყნის სამეფო კარზე არ საუბრობთ, იქნება ისევ რიცხვებში და რა თქმა უნდა საქმიანად. ამას კი უზრუნველყოფენ ლევან თაღიაშვილი, ნინი ლონგურაშვილი და თათია ჩაფიჩაძე, რომლებიც აგერ უკვე რახანი არის ყოველ დღე დიდი ემოციებით ელოდებიან კვირის ბოლოსთვის მაინც კიდევ ახალ სერიას მოგესალმებით. მოკლედ, პირველ რიგში მეც ანასე არ იყოს დავამშვიდებ მაყურებელს და ვეთქვი, რომ ჩვენი რეპორტაჟის ყურების ნამდვილად არ უნდა შეგეშინდეთ. სერიალის ფინალური სერიის შინაარსის მოყოლას არ ვაპირებთ. დარწმუნებული ვარ თავადაც დატკბებით ამით, თუმცა არანაკლებ საინტერესო მიმოხილვა გაქვს თქვენთვის მომზადებული. მოკლედ, გავლენიანმა ამერიკულმა სააგენტო Bloomberg-მა, რომელიც ეკონომიკური სიახლეებისა და ფინანსური ბაზრების მიმოხილვაზეა ორიენტირებული, ამჯერად სამეფო კარის თამაშების ყველაზე მდიდარი ოჯახების რეიტინგი შეადგინა. მასში ძირითადად გათვალისწინებულია ოქროს, დრაკონების და ჯარის რაოდენობა. უფრო კონკრეტულად, პირველ საგვარეულოზე და მის სიმდიდრეზე კი უკვე თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებს საუბარს. თათია დილამშვიდობის კიდევ ერთხელ დიახ Bloomberg-ის შესაბამის პუბლიკაციაში აღნიშნულია, რომ ყველაზე მდიდარი ოჯახი სამეფო კარის თამაშების სამყაროში არის ტარგარიანების, რადგანაც დრაკონები, რომლებსაც ისინი ფლობენ, ყველაზე ძვირად ღირებული აქტივია. ექსპერტებმა ვერ შეძლეს განისაზღვრათ დრაკონების ღირებულების ზუსტი ფულადი ექვივალენტი, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ დრაკონები ამ სამყაროში შეუდარებელი ძალის წყაროა, მათი ღირებულება ყველა სხვა რესურსისას აღემატება. გარდა ამისა, Bloomberg-ი აღნიშნავს, რომ Daenerys-ი აკონტროლებს კასტერლოკის სიმაგრეს და მონებით მოვაჭრეთა ნავსადგომს. მის აქტივებში შედის დრაკონების კუნძულით, სადაც პოტენციურად ძვირფასი დრაკონის მინის მოპოვება შეიძლება. Bloomberg-ის რეიტინგის მიხედვით ეს ოჯახი სერიალის დასაწყისში ბოლო მე-9 ადგილს იკავებდა, თუმცა როგორც ვიცით, ვითარება ბოლო სეზონისთვის დასკვნით სერიებში განსაკუთრებით სრულად იცვლება. Მშვიდობის ათათია მივესალმები მაყურებელსაც, თუმცა შეიძლება ტარგარიენები ახლა რეიტინგში პირველ ადგილზე იმყოფებიან ძირითადად, ძვირად ღირებული დრაკონების წყალობით, თუმცა ამგვარი წარმომადგენლები ლანისტერებთან შედარებით დრაკონების დაბადებამდე სულაც არ იყვნენ ძლიერი ფინანსური და ძალისმიერი თვალსაზრისით. იმ სამი დრაკონის დაბადებამდე ყოველთვის პირველ ადგილს სხვათა შორის თეთია იკავებდა ლანისტერების გვარი, როგორც ყველაზე გავლენიანი და მდიდარი გვარი ვესტეროსში. სერიალის ფინალისთვის ლანისტერები უკვე მეორე ადგილზე არიან სიმდიდრით. ლანისტერების სიძლიერე სხვა გვარებისგან განსხვავებით ფინანსური და თავისუფალი სავაჭრო მიმოსვლით გამოირჩევა და სწორედ ეს გვარი აკონტროლებს გლობალურ ფინანსურ სისტემასაც ლანისტერების ხელში იყო. ასევე ოქროს მაღაროები იგივე კასტერლის მთაზეც, თუმცა ბოლო სეზონმა გამოაშკარავა, რომ წლების მანძილზე ისინი ოქროს ვერ მოიპოვებდნენ, მაგრამ ამას მათ ფინანსურ მდგომარეობაზე გავლენა არ მოუხდენია, რადგან სერსეი ლანისტერის დედოფლის მეუღლეს რობერტ ბარათეონს 3 მილიონის ღირებულების ოქრო ჰქონდა და ჰყავდა საუკეთესო აღჭურვილი ჯარი და ამასთან თავისუფალი ვაჭრობის პრივილეგიით მათ ჰქონდათ უფლება აიღოთ კრედიტები ბრავოსის რკინის ბანკიდან და ვისაც Game of Thrones-ი აქვს ნანახი, ყველამ ვიცით, რომ ლანისტერები ვალს ყოველთვის აბრუნებენ.
მოგლეთ, პირველიდან მერვე სეზონის ჩათვლით რეიტინგში ადგილი არ შეუცვლია არინების ოჯახს, რომლის ყველაზე დასამახსოვრებელი პერსონაჟიც გათამამებული რობინ არინი და მისი გამთამამებელი ლიზა არინი იყვნენ. ბლუმბერგის მიხედვით ვალის რეგიონის მთავარი სიმდიდრე მისი რელიეფია, რომელიც მთის ფერდობითაა შემოსაზღვრული და ფაქტობრივად არინების ციხესიმაგრეს აუღებელს ხდის. გამომდინარე მისი რელიეფიდან ამ მიწაზე დაპირისპირება ძალიან იშვიათად ხდებოდა, რის გამოც განვითარდა სოფლის მეურნეობა. ასევე აქვე მდებარეობდა ერთ-ერთი მთავარი პორტი ქალაქ ბრაავოსის მიმართულებით, რამაც წინ წასწია ვაჭრობის დარგი. რაც შეეხება ჯარს, ბლუმბერგის ინფორმაციით, უცნობია თუ რა რაოდენობის ჯარისკაცის გამოყვანა შეუძლია არინების გვარს სრული მობილიზების შემთხვევაში. თუმცა ფაქტია, მან რამდენიმე ეტაპზე სერიოზულად შეცვალა ბრძოლის მიმდინარეობა და მათი სამხედრო ძალებით საკმაოდ ჯანსაღად გამოიყურებოდნენ მე-7 სეზონის ბოლოს. სწორედ ამიტომ, როგორც ეკრანზე ხედავთ, მათ რეიტინგში მესამე ადგილი ხვდა წილად. ბლუმბერგის მიხედვით სერიალის ერთ-ერთი და ბევრისთვის ალბათ ყველაზე საყვარელი ოჯახი სტარკების ქონება უცვლელი დარჩა. მათი ქონება დასაწყისშიც ისევე როგორც ბოლოში მეოთხე ადგილს იკავებს და მას აქვს თავის ლოგიკური ახსნა, რომელსაც მისი მდებარეობა განსაზღვრავს მიუხედავად რკინაზე, ვერცხლზე და ხე-ტყეზე წვდომისა, შეზღუდული სამუშაო ძალა და მოახლოებული ზამთარი განვითარების ყველა მცდელობას პრობლემას უქმნის. გოთის მაყურებელმა კარგად იციან, რომ ჩრდილოეთში ზამთრის გატარება ისეთივე რთულია, როგორც ციმბირში. სტარკების შემდეგ გრეიჯოის სახლი მოდის რეიტინგით და ის ერთ-ერთი უძველესი გვარი არის ასევე ვესტეროსში, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ მათ შეეძლოთ მეტად ძლიერები ყოფილიყვნენ ფინანსურად, რისის სახსრებიც ფაქტობრივად მათ ჰქონდათ, ეს მთელი სეზონის განმავლობაში ნაკლებად ჩანდა და მათი სიძლიერე რეალურად ბოლო პერიოდში გამოჩნდა, როცა ეირონ გრეიჯოი მოახერხა და ათასობით გემისგან შემდგარი ფლოტი შექმნა, ეს კი თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობას იძლევა. დარწმუნებული ვარ გახსოვთ ობერინ მარტელის მოკლედ ეპიკური სიკვდილი, როდესაც ის სერ გრეგორ კლიგენმა ზედმეტსახელამ თამ დაამარცხა. როგორც ვიცი, ჩემი ჩათვლით ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავდა ამ პერსონაჟს და სწორედ მისი ოჯახი მოხვდა შემდეგ ადგილას. დორნში მდებარე ქვიშის რეგიონი გამორჩეული იყო ღვინის და ყურძნის ექსპორტით. გარდა ამისა, მარტელები არ უჩიოდნენ ჯარის და გემების რაოდენობასაც. თუმცა დეტალების და ზუსტი რიცხვების დასახელება სამწუხაროდ არ შეგვიძლია. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ გვარის ძირითადი წარმომადგენლები სერიალს მე-7 სეზონის ბოლოს დაემშვიდობდნენ. თუმცა მათი სრულად ალაგმა პირისაგან მიწისა არ მომხდარა, რადგან ობერინი მეოთხე სეზონში ამბობს, რომ მას სულ 8 ქალიშვილი ჰყავს. ამ გარემოებებიდან გამომდინარე, მარტელებმა ბლუმბერგის მიერ გამოქვეყნებულ რეიტინგში მე-6 ადგილი დაიკავეს. კიდევ ერთი გვარი, რომელიც ბლუმბერგის რეიტინგში მე-7 პოზიციაზე მოხვდა, არის ტულები. მათი საწყისი რეიტინგი სხვათა შორის 5 იყო, თუმცა სერიალის ბოლოს მათი მდგომარეობა ნაყოფიერი მიწისა და მდებარეობის მიუხედავად 2 საფეხურით გაუარესდა და მე-7 პოზიციაზე მოხვდა. ტულების ლოკაციაზე გაჩაღებული იყო ომები, რაც ბუნებრივია, ნაკლები შემოსავლის მომტანი აღმოჩნდა და ეს ყველაფერი დაეთყო იმ გადანაწილებას, ასე ვთქვათ, რომლის მიხედვითაც სერიალის ბოლოს უკვე მე-7 პოზიცია დაიკავა, როგორც გითხარით. კიდე თეთი აქ შეგვიძლია ვიფიქროთ ისიც, რომ ბარათიონები, რკინის ტახტის მემკვიდრეები იყვნენ, თუმცა მათგან გამონაკლისს რობერტ ბარათიონი აღმოჩნდა, ანუ სერსეი ლანისტერის მეუღლე. რკინის ბანკიდან ის იღებს 6 მილიონზე მეტს და აქედან 3 მილიონს ლანისტერების ოჯახს უტოვებს. მე-7 სეზონის ბოლოს ჩანს, რომ ძმები ბარათიონები გარდაიცვალნენ, თუმცა რობერტის უკანონო შვილი ცოცხალი აღმოჩნდა და რითიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს გვარი შესაძლოა რომ გაძლიერდეს და ბარათიონები ბოლო წინა ადგილზე, იმიტომ გავიდნენ, რომ ერთი მემკვიდრე მაინც დარჩა ტირელებისგან განსხვავებით. და ლევან, მოდი ახლა შენ გვითხარი ტირელების გვარის ქონებრივი დეკლარაცია. მოკლედ, ტირელები სერიალის დასაწყისში ლანისტერების შემდეგ ყველაზე მდიდარი ოჯახი იყო, თუმცა სამეფო კარის თამაშებმა მისი ყველა წარმომადგენელი შეიწირა, რის გამოც გვარი მე-9 ადგილზე ჩამოქვეითდა. ტირელები გამორჩეული არა მხოლოდ სიმდიდრით, არამედ გარეგნობითაც იყვნენ. დედოფალი მარჯერი, ლედი ოლენა და ლორას ტირელი ნამდვილად გამორჩეული გმირები იყვნენ და გულდაწყვეტით უნდა ვთქვათ, რომ მათი სიკვდილი მარტივად გადასატანი ნამდვილად არ იყო. მათი ქონება სერიალის დასაწყისში ლანისტერების შემდეგ ყველაზე დიდი იყო, გამომდინარე მიწების და მოსახლეობის რაოდენობიდან, რომლებიც დიდ გადასახადებს იხდიდნენ. მათი არმია საკმაოდ სერიოზულად გამოიყურებოდა 100,000 ესეთი რჩეული ჯარისკაცით, თუმცა ლანისტერების წყალობით გვარის ერთი წარმომადგენელიც აღარ დარჩა სერიალის ბოლოს და ამიტომ ტირელები მე-9 ადგილზე ჩამოქვეითდნენ. ცხადია, ჩვენი მიმოხილვა არასებულ ქვეყნებსა და გვარებზეა აგებული, თუმცა ჯორჯ მარტინის წყალობით ყველაფერი ძალიან რეალურად ჟღერს, განსაკუთრებით ხელშესახები და რეალისტური სერიალის და HBO-ს შემოსავლებია, რომლებიც დიდი ხანია გასცდა ასეულობით $1 მილიარდ.
ფაქტია გასცდა ყოველგვარ ზღვარს სამეფო კარის თამაშების გულშემატკივართა ფანების და ვინც არ უყურებთ უნდა დაიწყოს. მოყვარულთა ინტერესი ამ სერიალის მიმართ და რა ვიცი, მე მგონი სოციალური ქსელი ცოტა ხანი ამოისუნთქებს. მადლობა თქვენ ამ იმბოხილვისათვის, რომ ამ სერიალის განსხვავებულ ჭრილში დანახვის შესაძლებლობაც ჰქონდა საქმიანი დილის მაყურებლებისათვის. მადლობა ნინი ლონგურაშვილს, ლევან თაღაშვილს და თათია ჩაფჭიჩის. ჩვენ კი რეალურ სამყაროში ბრუნდებით და შედარებით ნაკლები შემოსავლებით. საქართველოს ყველაფერს აკეთებს, რომ ეკონომიკა შოკირისგან დაცული იყო, შეიქმნეს სამუშაო ადგილები და მოქალაქეთა ცხოვრების სტანდარტები ამაღლდეს. ასეთია საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელის შეფასება საქართველოსთან დაკავშირებით. თბილისის ბაღებს საკვები პროდუქტების შეძენა ჯერჯერობით თავად მოუწევთ და ქალაქის მთავრობაში ირწმუნებიან, რომ ბაღებში კვების პრობლემები არ შეიქმნება. გორის ქობულეთის და ჩაქვი მახინჯაურის გვირაბებში მოძრაობა 22 მაისიდან დროებით შეზღუდულია. საქართველოს ეკონომიკის გარეშოკების მიმართ სისუსტესთან დაკავშირებით ისაუბრა კრისტინ ლაგარდმა და აღნიშნა, რომ განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ვაჭრობის და ფინანსური რიყევების ფონდზე ზეწოლას ვხედავთ, ეს მნიშვნელოვანია. საერთაშორისო სავალუტო ფონდის დირექტორმა ისაუბრა ქართულ სტუდენტებთან შეხვედრისას. ამასთან დაკავშირებით ის მიიჩნევს, რომ საერთაშორისო სავალუტო რეზერვების გაზრდა და გამყარება მნიშვნელოვანი ფაქტორია იმისთვის, რომ ეკონომიკა სტაბილური და მდგრადი იყოს. კრისტინ ლაგარდის განმარტებით, უნდა განხორციელდეს გონივრული ფინანსური ფულად საკრედიტო პოლიტიკა. საქართველოს ეკონომიკა მოწყვლადია შოკების მიმართ. განსაკუთრებით ეს ეხება სავაჭრო მიმართულებასა და ბაზარზე ფინანსურ მერყეობებს. პოლიტიკის წარმმართველებს შეუძლიათ გადადგან ნაბიჯები ამ რისკების წინააღმდეგ. დაწყებული ვალუტის კურსის მერყეობიდან დასრულებული საგარეო რეზერვების შევსების მიმართულებით და გონივრული ეკონომიკური და საფინანსო პოლიტიკის გატარებით. მაგალითად, კიდევ არსებობს სივრცე დეპოზიტებსა და სესხებში დოლარიზაციის შემცირების კუთხით. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ, რომ დოლარიზაციის გამო უამრავი კომპანია და ფიზიკური პირი მოწყვლადია ვალუტის მკვეთრი რყევების გამო. ეს კი აზიანებს მათ ფინანსურ მდგრადობას. ლაგარდი ქართველი სტუდენტების წინაშე საქართველოს ეკონომიკის შესახებ მოხსენებითაც წარდგა, სადაც მან ქვეყნის მიერ დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ გზაზე და იმ გამოწვევებზე ისაუბრა, რომელთა გადალახვაც ქვეყანას დღევანდელი ეკონომიკური განვითარების მისაღწევად მოუწია. ლაგარდის აზრით, საქართველოსთვის როგორც ღია და გახსნილი ეკონომიკის მქონე ქვეყნისათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მისი სატრანსპორტო დერეფანის გამოყენება, რაც ქვეყნის გრძელვადიანი განვითარების ერთ-ერთ საწინდარს წარმოადგენს. როდესაც უცხოელ ინვესტორებს ვესაუბრები, ამბობენ, რომ საქართველოს შესანიშნავია ინვესტირებისათვის, თუმცა პრობლემა არის ის, რომ ინვესტორები მათთვის საჭირო პროფესიული უნარების მქონე კადრებს ვერ პოულობენ. ესეც საერთაშორისო სავალუტო ფონდის მმართველმა დირექტორმა თბილისში სტუდენტებთან შეხვედრისას თქვა. ის მიიჩნევს, რომ ქვეყანაში ინტელექტი სწორად უნდა განვითარდეს, საქართველოში თუ რაიმე უნდა გაკეთდეს პროფესიული განათლების მიმართულებით, უნდა გაკეთდეს და სწორედ ამიტომ არის გამართლებული საქართველოს მთავრობის აქცენტები პროფესიულ განათლებაზე. აქ მსახურების სტანდარტი უნდა ავწიოთ, ეს აბსოლუტურად განსხვავებული თამაშის წესები იქნება, რომელიც იქნება სრულყოფილი, ყოვლისმომცველი და ფისკალურად მდგრადი, ამბობს ლაგარდი. პროფესიული განათლება კი აუცილებელია იმისთვის, რომ შრომით ბაზარზე არსებული მოთხოვნა დაკმაყოფილდეს, განაცხადა IMF-ის ხელმძღვანელმა. საქართველოს საუბრისას სავალუტო ფონდის ხელმძღვანელმა პოზიტიურად აღნიშნა ის ცვლილება, რაც ეკონომიკაში ბოლო წლებში დაფიქსირდა. გასული წლების განმავლობაში საქართველოს ტრანსფორმაციის და გარდაქმნის შესანიშნავი ისტორია დაწერა. ქვეყნის ეკონომიკა სოფლის მეურნეობაზე დამოკიდებულიდან სერვისებზე დამოკიდებული გახდა. მათ შორის არის ტურიზმიც, ამიტომაც გავუსვი ხაზი თქვენი ქვეყნის დედაქალაქის სილამაზეს. გაზარდეთ მოსახლეობის შემოსავლები, გაზარდეთ ვაჭრობა და შექმნით ბიზნესისათვის ერთ-ერთი ყველაზე ღია და მისასალმებელი გარემო. ეს ტრანსფორმაცია საქართველოს მუხჩაუხრელმა შრომამ და ეკონომიკური რეფორმების განხორციელებისადმი დიდმა სწრაფვამ მოგვიტანა, ამბობს კრისტინ ლაგარდი. თბილისის მერიამ კომპანია ნილს, რომელიც დედაქალაქის ბაღებს კვების პროდუქტებით უზრუნველყოფს, ხელშეკრულება შეუწყვიტა. თბილისის მერის მოადგილე მილია ელოშვილმა გუშინ თბილისის მერიაში ბრიფინგზე განაცხადა, რომ ეს გადაწყვეტილება საბოლოოა და მისი ინფორმაციით კომპანია ბაღებს უხარისხო საკვებს და დაგვიანებით აწვდიდა, რაც მთავარი პრობლემა იყო. ამასთან დაკავშირებით სხვათა შორის კომპანია ნილის დირექტორი კახა გიორგაძე ამბობს, რომ მერისგან ხელშეკრულების შეწყვეტას მისი კომპანია არ ემსახურებდა, თუმცა გიორგაძე თავს იკავებს იმ დეტალებს საუბრისაგან, რეალურად რა პრობლემები არსებობდა საკვებით ბაღების მომარაგებაში.
აბასთუმანში ტურისტული სეზონი გაიხსნა, ადგილობრივები კი შიშობენ, რომ კურორტში მიმდინარე სამშენებლო და სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო წელს ცოტა დამსვენებელი ეყოლებათ. კურორტს ყველაზე მეტი დამსვენებელი მაისსა და ივნისში სტუმრობს ხოლმე. ადგილობრივები ფიქრობენ, რომ დამსვენებლების ჩამოსვლას მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა და სამშენებლო პროცესები შეაფერხებს. წელს პირველად ტურისტული სეზონი აბასთუმანში საზეიმო ღონისძიებით გაიხსნა 15 მაისს კურორტის ცენტრალურ პარკში როშაში გამართულ ღონისძიებას ადგილობრივებთან ერთად ადიგენის რეგიონის ხელმძღვანელი პირებიც დაესწრნენ. აბასთუმანში ერთი ღამის ბინის დაქირავება საშუალოდ 30-დან 100 ლარამდე მერყეობს. განსხვავებულია სასტუმროების ფასები, დაახლოებით 300 ლარს აღწევს რიგ შემთხვევაში ერთი ღამის ღირებულება. სხვათა შორის აბასთუმანში კურორტის ცენტრალურ ქუჩაზე 18 ისტორიული სახლის რეაბილიტაცია ჯერ კიდევ 2018 წლის გაზაფხულზე დაიწყო და მიმდინარეობს ახალი სასტუმროს მშენებლობაც. ომალოში კი 0.4 კილომეტრიან ელექტროგადამცემ ქსელზე სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. ქსელის რეაბილიტაციასთან ერთად ამავე სოფელში 250 აბონენტისათვის ინდივიდუალური გამრიცხვალიანების სამუშაოები და აღრიცხვის კვანძის მოწყობაა დაგეგმილი. ომალოში ქსელის რეაბილიტაციის სამუშაოები ივნისის ბოლოსთვის დასრულდება და პროექტის ფარგლებში ჯამში რეაბილიტაცია 2 სატრანსფორმატორო ჯიხურს, ავარიული ძველი ხის საყრდენების 60 ახალ კინებეტონის საყრდენს ჩაუტარდება და ასევე ამორტიზებულ ღია სადენს 8 კილომეტრზე ახალი იზოლირებული კაბელი შეცვლის, აღნიშნავენ ენერგოპროში კახეთის ფილიალში. ფოტოშორის ამინდი კახეთში საკმაოდ წვიმიანი, ნალექიანი და მკაცრი იყო. თბილისში წვიმება ალბათ გადაიღო, მაგრამ ახლა უნდა გადავხედოთ მთელი დღის განმავლობაში როგორი ამინდი გველოდება საქართველოს მასშტაბით. გარემოს ეროვნული სააგენტო კი აღნიშნავს, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დასავლეთ საქართველოში უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა, ზოგან შესაძლოა იყოს ძლიერი სიტყვა და ნისლი. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში მაგალითად 27 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ბათუმში, ქობულეთში 24 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ქუთაისში 32 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდები, ზუგდიდში 30, ანაკლიაში 28, ოზურგეთში 32 და ონში 28 გრადუსი. გორში ხანმოკლე წვიმა იქნება ელჭექით და 26 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ცხინვალში ასევე ხანმოკლე წვიმაა შესაძლებელი და 25 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, მარნეულში 23 გრადუსს მიაღწევს ჰაერის ტემპერატურული მაჩვენებლები და რუსთავში 22 გრადუსი დაფიქსირდება. ახალციხესა და ბორჯომში 25 გრადუსია ნავარაუდები, ბაკურიანში 24, ახალქალაქში 22 და სტეფანწმინდაში 18. თელავში დღის განმავლობაში მაქსიმუმ 23 გრადუსი დაფიქსირდება. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის ნავარაუდები, იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში 22 გრადუსი დაფიქსირდება, ანუ 7 გრადუსით მეტი ვიდრე ამ დროისთვის არის. ახლა ზუსტად 8 საათი და 33 წუთი არის 21 მაისის და გარეთ დედაქალაქში 15 გრადუსი სითბოა. მოგეთ ასეთი დღე გველოდება წინ და საქმიანი დილით ვიწყობთ, რა თქმა უნდა, ამ ძალიან საინტერესო მნიშვნელოვან სამშაბათ დღეს. პირველ სტუმრებს კი პირველი რეკლამის შემდეგ უმასპინძლებთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით.
აჭარაბეთი მთელი საქართველოს მასშტაბით ჩემპიონებს ეძებს. ნარდი, დომინო, ბურა, სეკა. ჩემპიონატისთვის მოსამზადებლად გართობის ექსპრესი შენს ქალაქს უამრავი საჩუქრითა და სიახლით ეწვევა. ზესტაფონი 21 მაისი, 9 აპრილის სახელობის სკვერი. ქუთაისი 22 მაისი, გასართობი ცენტრი კინო საქართველო. ზუგდიდი 23 მაისი, სკეით პარკი. მოდი ვითამაშოთ. აჭარაბეთ.com შენს გახდი ჩვენი ბინადარი. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი ბრენდი, რომელსაც ვენდობი. ამის ყურება მთელი დღე შემიძლია. სამწუხაროდ ეს რეკლამა მთელი დღე ვერ იქნება, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, 10 წამიც კი საკმარისია. ჰარპი, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video-ი. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. სლოტ კლუბების ქსელი 3-7-იანი გთავაზობთ საუკეთესო აპარატებს. ყველაზე მაღალ 20%-იან кэшბექს კლუბის VIP წევრებისთვის. ყოველ სამშაბათს და პარასკევს იმართება 7-იანების ტურნირი. ყოველ 4 შაბათს თამაშდება ფულადი პრიზები, 7 ახალი ავტომობილი და სუპერ პრიზი Toyota Prado. სრული საპრიზო ფონდი შეადგენს 1.221.000 ლარს. სლოტ კლუბების ქსელი 3-7-იანი. უნიკალური ბუნება, ფირუზის ფერისხვა და 300 კილომეტრზე გადაჭიმული ხავერდოვანი ქვიშის სანაპიროები. ჰალკიდიკი, ადგილი, სადაც თავს ნამდვილ ღმერთად იგრძნობთ. სასტუმროები, როგორც ოჯახური, ასევე რომანტიული დასვენებისთვის. 21 მაისიდან პირდაპირი რეისები თბილისიდან ავიაკომპანია ელინეარით 840 ლარიდან. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი, მხოლოდ თქვენთვის. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. რატომ ვერ აბარებენ აბიტურიენტები გამოცდებს სკოლაში მიღებული ცოდნის საფუძველზე და რა გამოწვევების წინაშე დგას საგამოცდო სისტემა? განათლების სისტემა საერთოდ შესაძლებელია მიდგომები. ასე თუ ისე საკმარისია, მომზადების გარეშე შეიძლება გრანტი აიღო. საკმაოდ დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული კერძო რეპეტიტორებთან მომზადება. ინსტიტუცია, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ათეული წლებია არ კარგავს აქტუალობას. რეპეტიტორი, საშვი უმაღლეს სასწავლებლებში. ერთად განვიხილოთ თემა პირველამდე. საქართველოს ფარგლებს გარეთ აღმოჩენილი უცნობი ქართული ხელნაწერები მკვლევარმა მაგდა სუხიაშვილმა უნიკალურ საგალობლებს მიაგნო. სად ინახებოდა ათწლეულების განმავლობაში ხელით გადაწერილი ნოტები და სად სრულდებოდა დაკარგული ქართული საგალობლები? იცვლება თუ არა ცხოვრება, როდესაც სახლში ერთდროულად 3 ძაღლი ყავს. ამად გამო გაკეთებულ საქმეზე არასოდეს არ ვწდება გული. როგორ მოირგო ლოიალური პატრონის როლი მსახიობმა დათუნა გელაძემ იგივე ჩელემ. 3 უსიმპათიურესი ტაქსა რუბრიკაში ჩვენი 4 ფეხა მეგობრები.
გამარჯვებას მით უმეტეს მათ არჩევნებს. ეს არის ხო არჩევნები? მადლობას ვუხდით ზუგდიდელს ჩვენ კიდევ ერთხელ ვზეიმობ მნიშვნელოვან გამარჯვებას ზუგდიდებმა კიდევ ერთხელ დაამტკიცეს რომ მათ მშვიდობა განვითარება საპროტესტო ტალღა უნდა დაიწყოს ზუგდიდიდან გადაიდება მთელს ქვეყანაზე და დამთავრდება შუშის სასახლესთან ჩვენ ივანიშვილს აღარ უნდა ჩავატარებინო არჩევნები ვისა იყო სანდრა იყო ამას თუ გრიგოლ ვაშაძე იყო ნებისმიერი ადამიანი მათ შორის მეც არ მაქვს უფლება გავაკეთო ის განცხადება რომელიც არ არის კარგად ასე თქვა გათვლილი მნიშვნელოვანია რომ ყველა მნიშვნელოვანი განცხადება ჯერ გახდეს გუნდის შიგნით მსჯელობის საგანი ნომერი 13 შალვა შავგულიძე მან მიიღო ხმების 36.83%. ნომერი 41 ვლადიმერ კახაძე 41%. აღნიშნულ ოლქში გაიმართება არჩევნების მეორე ტური. სულ ცოტა დაგვაკლდა პირველივე ტურში გამარჯვების. ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული შანსი მეორე ტურში. მეორე ტურიც ასეთივე იქნება, აქტიურობა იქნება მაღალი ჩვენი მხრიდან. იქნება მის შედეგი, რომელსაც ველოდით, და იქნება მისაღები. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. პარასკევს საქსტატმა გასული წლის დასაქმების სტატისტიკური მონაცემები გაგვიახლა და დეტალურად ამაზე საუბარი გუშინვე მოვასწარეთ, თუმცა ვინდრე გოგი თეოდორაძეს წარუდგენს სტუდიაში, გუშინ გამოქვეყნებული 2019 წლის პირველი კვარტლის უმუშევრობის სტატისტიკას უნდა გადავხედოთ. 2019 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით უმუშევრობის დონე წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 1.2% პუნქტით შემცირდა და ის 12.8%-ია. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით მოსახლეობის აქტიურობის დონე უცვლელია დარჩენილი, დასაქმების დონე კი გაზრდილი არის 8.1% პუნქტით. ქალაქებში დასაქმების დონე წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით გაზრდილია 2% პუნქტით და სოფლად შემცირებულია 1.1% პუნქტით. აქტიურობის დონე ქალაქის ტიპის დასახლებებში 6.1% პუნქტით და სოფლად 1% პუნქტით შემცირდა. პირველ კვარტალში დაქირავებულთა წილი დასაქმებულთა საერთო რაოდენობის იყო 50.3%, რაც 0.9% პუნქტით არის გაზრდილი წინა წლის იგივე პერიოდს თუ შევადარებთ მონაცემებს. უმუშევრობის დონე გაცილებით დაბალია სოფლად, ქალაქებთან შედარებით. უმუშევრობის დონე ტრადიციულად მაღალია კაცებში, ქალებთან შედარებით. მაჩვენებელი კაცებში 3.9% პუნქტით აღემატება ქალების შესაბამის მაჩვენებელს და ამასთან უმუშევრობის დონე წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ქალებში შემცირდა 1.6% პუნქტით, კაცების შემთხვევაში კი იყო 0.9% პუნქტის შემცირება. აქტიურობის დონე ქალებთან შედარებით მაღალი არის სამაგიეროდ კაცებში. მაჩვენებლები ქალებში არის 45.9% და კაცებში 63.9%. წინა წლის შესაბამის პერიოდს თუ შევადარებთ, აქტიურობის დონის ნაწილში ქალებში გაზრდილი არის 6.1% პუნქტით და კაცებში პირიქით შემცირება გვაქვს 6.1% პუნქტით. პირველ კვარტალში ქალების დასაქმების დონე წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 1.4% პუნქტით, ხოლო კაცებში 0.2% პუნქტით არის გაზრდილი. ეს ძალიან მოკლედი მონაცემების შესახებ, რომელიც საქსტატმა გუშინ განაახლა პირველ კვარტალთან დაკავშირებით, რომელიც ჯერ კიდევ იმ მეთოდოლოგიით ითვლება, რომელიც მომავალ წლისთვის უნდა შეიცვალოს. რას შეცვლის მეთოდოლოგიის ცვლილება არსებულ რიცხვებში და რეალურად რამდენი არის დღეს უმუშევრობა საქართველოში? იუბილარი საქსტატის აღმასრულებელი დირექტორი გოგიტა თოდორაძეა ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ბატონ გოგიტა. პირველ რიგში 100 წელი უსრულდება საქსტატს და გილოცავთ ამ საიუბილეო თარიღს. მინდა გითხრათ, რომ განახლებული ვებგვერდით საერთაშორისო აითვის BMG და დარწმუნებული ვარ მომხმარებლები არც მას მოაკლდება, მაგრამ დღეს აქცენტი მინდა
გავაკეთოთ იმ მონაცემებზე, რომელიც უმუშევრობას ასახავს. ჯერ იყო და პარასკევს გამოქვეყნებულმა სტატისტიკამ გამოიწვია აზრთა სხვადასხვაობა. მათ შორის იმასთან დაკავშირებით, რამდენად რეალურია ის მონაცემები, რომელიც დღეს გვაქვს უმუშევრობასთან დაკავშირებით და მოდი დავიწყოთ ამით. რამდენად ასახავს თუნდაც გუშინ გამოქვეყნებული მონაცემი 2019 წლის პირველი კვარტლის 12.7% მე მგონი უმუშევრობის დონეს ქვეყანაში. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის, მოლოცისთვის. მოკლედ თქვენს კითხვასთან დაკავშირებით თუ რამდენად ასახავს, გეტყვით იმას, რომ ასახავს იმდენად, რამდენადაც ამ მეთოდოლოგიას ვიყენებთ. შესაბამისად, ცნობილია ეს საზოგადოებისთვის და ამ მეთოდოლოგიის გადასინჯვა და გადახედვა დაგეგმილია, ამასთან დაკავშირებით ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს მოსამზადებელი სამუშაოები და მომდევნო წლიდან აქტიურ ფაზაში შევა აღნიშნული მეთოდოლოგიით, აღნიშნული გამოკვლევის ჩატარება და შედეგებიც ვიმედოვნებთ, რომ მომდევნო წლის ბოლოსთვის უკვე გასაჯაროებული იქნება. რაც გულისხმობს იმას, რომ თვით დასაქმებულები, რომლებიც წარმოებას არ ქმნიან, რეალურად მხოლოდ საკუთარი თავის საკმარ პროდუქტს აწარმოებენ, ან ყავთ საკუთარი თავისთვის და ოჯახისთვის საკმარი თქვათ ცხოველები სახლში, ისინი აღარ იქნებიან ამ სტატისტიკაში გათვალისწინებლები. ანუ განმარტავ, დღეს მდგომარეობით მოქმედი მეთოდოლოგიის მიხედვით დასაქმებულად ითვლება თუნდაც ის თვით დასაქმებული, რომელიც მუშაობს საკუთარ მამულში, გარკვეული სახის შემოსავლის, მოგების ან საოჯახო რაღაც ნებისმიერი სახის შემოსავლის მიღების მიზნით, მიუხედავად იმისა, ის მას საკუთარ მოწვეულ პროდუქციას ყიდის თუ არა ბაზარზე. შესაბამისად, ახალი მეთოდოლოგიის მიხედვით პირველ რიგში განხორციელდება თვითდასაქმებულთა გადაკვალიფიცირება და ის კატეგორია, რომელიც საკუთარ მოწვეულ პროდუქციას იყენებს მხოლოდ ან უმთავრესად საკუთარი მოხმარებისთვის, გამოირიცხებიან თვითდასაქმებულებიდან და აქედან გამომდინარე დასაქმებულთა კატეგორიიდან. როგორც მოგეხსენება სტრუქტურას თუ შევხედავთ, დაახლოებით 50-50-ზეა, ოდნავ მეტია ბოლო პერიოდის მონაცემებით დაქირავებულები თვითდასაქმებულთა რაოდენობასთან შედარებით. შესაბამისად, აღნიშნული გამოიწვევს თვითდასაქმებულთა, ანუ დასაქმებულთა რაოდენობის შემცირებას, რაც დიდი ალბათობით შეცვლის უმუშევრობის დონეს. თუმცა აღსანიშნავია ერთი უმუშევრობის დონეს გაზრდის აქედან გამომდინარე. თუმცა აღსანიშნავია ერთი გარემოება. ILO-მ, შრომის საერთაშორისო ორგანიზაციამ პილოტური კვლევები ჩაატარა სხვადასხვა ქვეყნებში და გამოვლინდა ამ პილოტური კვლევების შედეგად საკმაოდ საინტერესო სურათი. რიგ ქვეყნებში ამ ცვლილებების შედეგად არ მნიშვნელოვნად არ გაზრდილა უმუშევრობის დონე, არამედ გაიზარდა ეკონომიკურად აქტიური, არააქტიური მოსახლეობის რაოდენობა, რამაც გამოიწვია დასაქმების დონის შემცირება. ანუ ის პირები, რომლებიც ადრე ითვლებოდნენ თვითდასაქმებულად, გამომდინარე იქიდან, რომ არ ეძებენ სამუშაოს, უმუშევრად კი არ გადაკვალიფიცირდა, არამედ ეკონომიკურად არააქტიურ მოსახლეობად გადაკვალიფიცირდა. ის მონაცემები, რაც დღეს საქსტატს აქვს, ვიდრე ჩვენამდე მოვა ინფორმით, რა ფორმითაც არის, ამ ჩაშლად ბევრად მეტი ინფორმაციის თქვათ მოცემის საშუალება აქვს. დღეს დაახლოებით 49.7 გამოდის მე მგონი თვითდასაქმებულთა წილი იმ მონაცემებით, რაც არის დაქირავებით დასაქმებულთა გამოკლებით 100%-ს თუ გამოვაკეთეთ. აი ეს 47% ვთქვათ, დაახლოებით ან 48% როგორიც არის, მასში რა წილი უკავია ისეთ დასაქმებულს იმ მონაცემებით, რომელიც გვაქვს, რომელიც ქვეყნის ეკონომიკას გადასახადებით ავსებს. აი ამ ასეთი მსგავსი მონაცემები თუ აქვს დღეს სტატისტიკას, რომელიც თქვათ შეგვიძლიათ რაღაც ინდიკატორი მაინც იყოს ეს ადამიანები რამდენად არიან ან მეწარმეები, ან თქვათ მეცხოველეები, ან თუნდაც რა ვიცი, მცირე ბიზნესის წარმომადგენლები. ამ სტატისტიკის მოყვანა გამიჭირდება გამომდინარე იქიდან, რომ ზუსტად ამ კატეგორიას ამ მიმართულებით არ ვაკვირდებით, თან გამომდინარე იქიდან, რომ თვითდასაქმებულთა გარკვეული ნაწილი, საკმაოდ დიდი ნაწილი არ არის ვალდებული გადაიხადოს გადასახადი, ხო? შესაბამისად, საკუთარ მამულში როცა აწარმოებს პიროვნება გარკვეულ პროდუქციას და ეს თუნდაც მოიხმართ საკუთარი მოხმარებისთვის, მას არავითარი ვალდებულება არ აქვს ამ მიმართულებით გადაიხადოს რაიმე სახის გადასახადი. ხო, დაცდენა იქნება თავად, მაგრამ ინფორმაცია თუ არის. მაგრამ საკმაოდ საინტერესო რამეს გეტყვით, ჩვენ დავიწყეთ მიმდინარე წლიდან იმის პროპორციის დადგენაზე კვლევა, რომელიც ამ თვითდასაქმებულთა კატეგორიიდან გამიჯნავს იმ პირებს, რომლებიც
თავის პროდუქციას ყიდიან ბაზარზე. შესაბამისად, უახლოესი თვეების განმავლობაში ეს პროპორცია გვექნება ჩვენ. ანუ დაახლოებით ის კატეგორია, რამდენიც გამოაკლდება ამ თვითდასაქმებულთა არმიას, ეს გვეცოდინება უახლოესი თვეების განმავლობაში. თუმცა მოგეხსენებათ, მაგალითად ჩვენ ჩავატარეთ 2014 წელს სოფლის მეურნეობის აღწერა, რომლის მიხედვითაც გარკვეული მონაცემები გვაქვს ამის შესახებ. დაახლოებით თვითდასაქმებულთა 80% სოფლის მეურნეობის დარგში თვითდასაქმებულთა 80% ძირითადად ან უმთავრესად ამ მოწვეულ პროდუქციას იყენებდა საკუთარი მოხმარებისთვის. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი ცვლილება შესაძლოა იყოს. საინტერესო ნაწილი არის ამ სტატისტიკაში, მათ შორის ქალაქად და სოფლად დასაქმებულთა მაჩვენებლები. ჩვენ შეგვეძლება რომ ასე მაყურებელს ვაჩვენოთ დაახლოებითი რუქა იმისა, როგორ ნაწილდება დასაქმებულების წილი მთელი ქვეყნის მასშტაბით მთლიან ტერიტორიებზე. მიუხედავად იმისა, რომ ქალაქად უფრო მაღალი არის უმუშევრობის მაჩვენებელი ვიდრე სოფლად, რა აი ესეც იწვევს ხოლმე იგივე გამოკითხვებს, როცა ატარებენ საერთაშორისო ორგანიზაციები ან სხვა მხრივ. ეს უკავშირდება თუ არა და როგორ თქვა შეგვიძლია ავხსნათ ეს არის მათ შორის იმ ადამიანების წილი, ვინც აქტიური არ არის დასაქმების ნაწილში და ეს რუქაც შეიძლება რომ მთლიანად შეიცვალოს მაშინ რაც ახალ მეთოდოლოგიაზე გადავალთ? რა თქმა უნდა, ეს რუკა აბსოლუტურად შეიცვლება. ამის გარანტიას გაძლევთ, გამომდინარე იქედან რომ სოფლად უმუშევრობის დაბალ მაჩვენებელს განაპირობებს თვითდასაქმებულთა მაღალი წილი. განსაკუთრებით სოფლის მეურნეობაში. შესაბამისად, თუ თვითდასაქმებულებიდან იმ კატეგორიას გამორიცხავთ, რომელიც საკუთარი მოხმარებისთვის აწარმოებენ პროდუქციას, მაშინ ბუნებრივია დასაქმებულთა რაოდენობა აქედან გამომდინარე შემცირდება, იქ და უმუშევრობის მაჩვენებელი გაიზრდება. დღეს როგორც მოგეხსენებათ, როგორც უკვე აღნიშნეთ, დაახლოებით 19.9%-ის ფარგლებშია უმუშევრობა ქალაქად. სოფლად 5.8-დან 6%-ის ფარგლებშია და ეს განპირობებულია ზუსტად იმით, რომ თვითდასაქმებულთა შედარებით მაღალი წილი არის წარმოდგენილი სოფლად. ჩემი გადმოსახედიდან ცალსახად კარგია, როდესაც განახლებული მეთოდოლოგიით დავეთვლით უკვე და უფრო რეალობასთან მიახლოებული მონაცემები გვეცოდინება უმუშევრობის დონის თუ დასაქმების რაოდენობის, მაგრამ ჩვენ არ გვექნება შესაძლებლობა რომ უკვე წინა წლების სტატისტიკას შევადაროთ, ანუ შესადარისი ბაზა აღარ არსებობს. ამ მხრივ რა თქვათ გამოსავალი შეიძლება საქმეც გქონდეს იმისათვის, რომ თუნდაც ტენდენციის საჩვენებლად რაიმე ფორმით რაღაც რიცხვები საერთოდ მინდა გითხრათ, რომ მეთოდოლოგიური ცვლილება და ახალი მეთოდოლოგიის შემოტანა თავის თავში მოიცავს წინა ისტორიული მწკრივების გადასინჯვას და ჰარმონიზებას ახალ მეთოდოლოგიასთან. შესაბამისად, ჩვენი ქმედებებიც მიმართული იქნება იქეთკენ, რომ წინა პერიოდის ისტორიული მწკრივებიც ახალი მეთოდოლოგიის ყოველი შემთხვევაში საკმარის მონაცემები ამ ეტაპზე ნამდვილად არ გვაქვს, მაგრამ ესეთი პრაქტიკა გვქონდა და ვაჩვენეთ ჩვენ გასულ წელს, როცა მაგალითად გადავიანგარიშეთ მოსახლეობის რიცხოვნობა, გადავიანგარიშეთ სიღარიბის მაჩვენებლები, გადავიანგარიშეთ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები და ასე შემდეგ. როდესაც ახალ მეთოდოლოგია შემოგვაქვს, მასთან წინა ისტორიული მწკრივთან ჰარმონიზება აუცილებლად უნდა მოვახდინოთ, რომ დავინახოთ მწკრივში, დინამიკურ მწკრივში აბსოლუტურად შესადარი სურათი. დღეს არსებული მონაცემების ტენდენციებზეც აუცილებლად ნაკითხოთ. თქვენ რას ხედავთ ბოლო წლების ტენდენციის ნაწილში? გარდა იმისა, რომ თქვათ რამდენიმე პროცენტული პუნქტით გაუმჯობესებაზე ვსაუბრობთ არსებული მეთოდოლოგიით დასაქმების წილისა. იმის გათვალისწინებითაც, რომ იგივე სოფლად და ქალაქად განსხვავებულ რეალობას აჩვენებს მონაცემები. რამდენად არის სახელმწიფო კერძო, ანუ დაქირავებით დასაქმებულთა ზრდა დაფიქსირებული? ესე იგი, საკმაოდ საინტერესო ტენდენცია გამოიკვეთა ბოლო პერიოდში. ეს გახლავთ უმუშევრთა რაოდენობის შემცირება და შესაბამისად აქედან გამომდინარე უმუშევრობის მაჩვენებელი მცირდება, რატომ? იმიტომ რომ უმუშევრობის დონე არის უმუშევრთა პროცენტული წილი ეკონომიკურად აქტიურ მოსახლეობაში. ესე იგი, უმუშევრობის დონე შემცირდა, დაქირავებულთა რაოდენობა გაიზარდა, მცირდება თვით დასაქმებულთა რაოდენობა და აქედან დიდი ნაწილი გადადის ეკონომიკურად არააქტიურ მოსახლეობაში. შესაძლოა გამომდინარე იქედან, რომ დაკარგა ვიღაცამ სამუშაოს პოვნის იმედი, თუნდაც და აქედან გამომდინარე გადაკვალიფიცირდა ესენი არასამუშაო ძალის კატეგორიაზე.
კატეგორიაში. რამდენად კრიტიკულია დღეს სწორედ არასამუშაო ძალის კატეგორიაში მყოფი მოსახლეობის რაოდენობა? საკმაოდ კრიტიკულია, მე შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ მაგალითად 15 წლისა და უფროსი ასაკის მოსახლეობა დღეს დაახლოებით 3 მილიონის ფარგლებშია და აქედან საკმაოდ მნიშვნელოვანი წილით არის წარმოდგენილი ეკონომიკურად არააქტიური მოსახლეობა, ანუ სამუშაო ძალის გარეთ არსებული მოსახლეობა. დაახლოებით 1 მილიონის ფარგლებშია აღნიშნული კატეგორია. უცვლელი რჩება მათ შორის ის ტენდენცია, როდესაც არააქტიური მოსახლეობის წილი არის 65 წელს ზევით მოსახლეობაში ყველაზე დიდი და უმუშევრობის ყველაზე მაღალი დონე არის 24 წლამდე ახალგაზრდა 25 წლამდე ახალგაზრდა. რატომ? იმიტომ რომ ეს ადამიანები უფრო მეტად ეძებენ სამუშაოს და უმუშევრობის დონის და უმუშევრობის კატეგორიის განმარტება თქვენთვის ცნობილია. ესე იგი არ უნდა მუშაობდეს გასული კვირის განმავლობაში თუნდაც 1 საათითაც კი, უნდა ეძებდეს გასული თვის განმავლობაში და იმავდროულად მზად იყოს მომდევნო 2 კვირის განმავლობაში მუშაობის დასაწყებად. ანუ ალბათ დამეთანხმებით, ახალგაზრდები, განსაკუთრებით 20-დან 24 წლის ასაკში მყოფი მოსახლეობა უფრო მეტად ეძებს, უფრო მეტად არის მოტივირებული სამუშაოს ძებნის თვალსაზრისით, ვიდრე 60 და 70 წლის შემდგომ მყოფი ასაკში მყოფი მოსახლეობა. შესაბამისად, ამ კატეგორიის ამ ასაკობრივ ჯგუფში 20-24 წლის ასაკში უმუშევრობის დონე დაახლოებით 20-31%-ია, მაშინ როდესაც სადღაც 5-6%-ის ფარგლებშია ხოლმე მაღალ ასაკობრივ ჯგუფში. ძალიან დიდი მადლობა იმის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. დარწმუნებული რომ ძალიან საინტერესო იქნება განახლებული მონაცემები და განახლებული მეთოდოლოგიით დათვლილი სტატისტიკა, მათ შორის უმუშევრობის ნაწილში. მადლობა იმისათვის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. გოგიტა თოდრაძე, საქსტატის აღმასრულებელ დირექტორის მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ კი ახლა მარიამ ადამია უნდა შემოგვიერთდეს. გამოცემა Bloomberg-ის ექსპერტები ვარაუდობენ, რომ უახლოეს მომავალში შესაძლოა ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტის პოსტი ქალბა დაიკავოს. ვარაუდი განსაკუთრებით იმ შემთხვევაში გამართლდება, თუ კი მთავრობის წარმომადგენლები მეტ ყურადღებას პროფესიონალ და განათლებულ ქალებს დაუთმობენ. გენდერული დისბალანსი მთელი მსოფლიოს მასშტაბით ყველა ქვეყნის ცენტრალურ ბანკში ფიქსირდება, ამიტომ ექსპერტებმა შეადგინეს იმ ქალთა სია, რომლებსაც აქვთ შესაბამისი კვალიფიკაცია, ნიჭი და უნარი, რომ მოიაზრებოდნენ ევროპის ცენტრალური ბანკის მმართველი საბჭოს წევრად. თუ ვინ მოიაზრება ამ სიაში, რომელსაც გამოცემა Bloomberg-ი აქვეყნებს, მარიამ ადამია გაგოცნობს. მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ანა, თუ კი ბოლო 1 წლის სტატისტიკას გადავხედავთ, ჩანს, რომ ევროპის ცენტრალური ბანკის საბჭოს წლის განმავლობაში 13 ადამიანი დაემატა და აქედან ყველა მამაკაცი იყო. დღევანდელი მდგომარეობით კი საბჭოს 25 წევრი ყავს, აქედან 24 მამაკაცია და მხოლოდ 1 ქალბატონი. თუმცა მიუხედავად არსებული გენდერული დისბალანსისა, ექსპერტები არ გამორიცხავენ ქალთა როლის ზრდას ცენტრალურ ბანკებში და ვარაუდობენ, რომ დადგება დრო, როდესაც ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტი ქალი გახდება. რაც შეეხება Bloomberg-ის მიერ შედგენილ სიას, ქალი ბანკირებისა, რომლებიც ჰიპოთეტურად ევროპის ცენტრალური ბანკის საბჭოს წევრები გახდებიან, ასე გამოიყურება. პირველი თქვენი ყურადღება მარგარიტა დელგადოზე მინდა გავამახვილო ქალზე, რომელიც 20 წელზე მეტია ესპანეთში ეროვნული ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილის პოზიციაზე მუშაობს. მისი მთავარი ამოცანა კრედიტორების კონტროლია, განათლება კი მადრიდის უნივერსიტეტში აქვს, მიღებული ეკონომიკისა და ბიზნესის მიმართულებით. უნდა აღინიშნოს მარიამ ის, რომ მარგარიტა არის პირველი ქალი, ვისაც ბანკში ასეთი მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლო პოზიცია და საქმე ანდეს. ასეა, შეიძლება ითქვას, რომ მისი დანიშვნა პირველი ნაბიჯი იყო სტერეოტიპების დამსხვრევის თვალსაზრისით, თუმცა პრობლემა გენდერული თვალსაზრისით დღემდე გადაუჭრელია და აქტუალურია. რაც შეეხება რიგით მეორე ჭკვიან და ძლიერ ქალს სილვია გულარია. ის დღეს საფრანგეთის ეროვნული ბანკის დირექტორის მოადგილეა, თუმცა სამომავლოდ ევროპის ცენტრალური ბანკის დირექტორის პოზიციაზეც მოიაზრება. რაც შეეხება მის კარიერულ ბიოგრაფიას, 8 წელი იმუშავა ევროპარლამენტში, 2017 წელს კი საფრანგეთის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატიც იყო, საბოლოოდ თავდაცვის მინისტრად დაინიშნა და მალევე სკანდალების გამო გადადგა. ასეთია სილვია გულარის მოკლე კარიერული ბიოგრაფია, რაც შეეხება კიდევ ერთ საქმიან ქალს, კლაუდია ბუხია. იმ შემთხვევაში, თუ კი ბუნდესბანკის ხელმძღვანელი იენს ვაიდმანი ევროპის ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელად დაინიშნება, კლაუდია ბუხი ბუნდესბანკის დირექტორის პოზიციაზე დაწინაურდება, სადაც 2014 წლიდან მუშაობს, თუმცა სხვადასხვა პოზიციებზე. მოხვედრილი ქალბატონები, როგორც მივხვდი, ყველა არის ცენტრალურ ბანკებში დირექტორის მოადგილის პოსტზე ამ დროისათვის და მხოლოდ იმ შემთხვევაში დაწინაურდებიან, თუ კი მათი წინამორბედები ამ თანამდებობას დატოვებენ ან სხვა პოსტებს დაიკავებენ, რომლებიც მამაკაცები არიან. გეთანხმები, ანა, დირექტორად ჯერ არც ერთი არ არის დანიშნული, თუმცა სამომავლოდ ყველა მოიაზრება, მათ შორის პორტუგალიელი ელიზა ფერეირაც, რომელიც პორტუგალიის ეროვნული ბანკის დირექტორის მოადგილეა, მას მოსდევს სიაში შერონ დონერი, ასევე დირექტორის მოადგილე, თუმცა ამჯერად ირლანდიის ეროვნული ბანკის
ბანკის. ის კიდევ ერთი კანდიდატი ემა ნავაროა, რომელიც წინა წელს დაინიშნა ევროპის საინვესტიციო ბანკის ვიცე-პრეზიდენტად. მანამდე კი ესპანეთის პოლიტიკის ერთ-ერთი წამყვანი ფიგურა იყო. სიაში ნატაშა ვალაც მოხდა ევროპის ცენტრალური ბანკის მონეტარული პოლიტიკის დირექტორის მოადგილე. 53 წლის ბანკერის საქმიანობა ეკონომიკურ დაგეგმვას გულისხმობს. მანამდე კი ის მუშაობდა Goldman Sachs-ში, შემდეგ კი ევროპის საინვესტიციო ბანკში. ბოლოს ამ პოზიციას კი სიაში ლორენ ბუნი, OECD-ის მთავარი ეკონომისტი ლუკრეცია რაიხლინი, Unicredit ბანკინგის დირექტორი და პინელოპა გოლდბერგი იკავებენ. ეს არის პირველი ქალი, რომელმაც ჟურნალის The American Economist Review-ის მთავარი რედაქტორის პოზიცია მოიპოვა. მადლობა მარიამ, ძალიან საინტერესო მიმოხილვისათვის და Bloomberg-ის ამარაჩვეულებრივი მასალის საქმიანობის მაყურებლებისთვის წარდგენისათვის ჩვენ კი ვიდრე ბიზნეს სიახლეების მორიგ ბლოგს გაგაცნობთ, მცირე სარეკლამო პაუზა გვაქვს. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. Online ყიდვა გაყიდვის სრულყოფილი გამოცდილება. დავიწყოთ იმით, რომ აქ ბევრ საინტერესო პროდუქტს იპოვეთ. Ventus-ზე შოპინგი ნებისმიერ თქვენთვის მოსახერხებელ დროს შეგიძლიათ. და რაც მთავარია, თითის მარტივი მოძრაობაც კი საკმარისია, რომ სასურველი ნივთი თქვენთან გაჩნდეს. თქვენთან სურვილის სისხლით. Ventus. თბილისი Open Air 2019. მოგვარ. Uncle. David August, Michelle Gurevich, Saliu. ბილეთები იყიდება Ticket.G Open Air. მედია პარტნიორები: რუსთავი 2, TV1, რადიო ჰოლდინგი Fortuna. ეწვიეთ ევროპული ცივილიზაციის აკვანს, მზის, ზღვის და სიყვარულის კუნძულ კრეტას. აქ თქვენგელით დაუვიწყარი ემოციები, ულამაზესი სანაპიროები და აქტიური ღამის ცხოვრება. გეძლევათ უნიკალური შანსი ერთდღიანი ექსკურსიით მოინახულოთ კუნძული სანტორინი, 64 დედამიწაზე, თეთრი შენობებით, ლურჯი გუმბათებითა და ფირუზის ფერისხმით. დაუვიწყარი 10 დღე კუნძულ კრეტაზე, 995 ლარიდან. პირდაპირი რეისები 17 ივნისიდან თბილისი ჰერაკლი ავიაკომპანია ელინეარით. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. 31 მაისი თბილისის საკონცერტო დარბაზი ფონდი კეთილსოფელი წარმოგიდგენთ საქველმოქმედო კონცერტს პირველად საქართველოში ბრიტანული ჯგუფი აბბა მანია, რომლის რეპერტუარშია ლეგენდარული აბბას დაუვიწყარი ჰიტები. შემოსული თანხა მოხმარდება ბათუმში სიკეთის სახლის მშენებლობას. ოქროს სპონსორი ტურისტული კომპანია ვანდერლენდი. საინფორმაციო მხარდამჭერები: TV1, რადიო Fortuna Plus-ი, ავტორადიო. ბილეთები იყიდება Ticket.G-ზე და Ventikაზე 31 მაისი თბილისის საკონცერტო დარბაზი ჯგუფი აბბა მანია. კალცემენი ადონსი აკავებს კალციუმს და უნარჩუნებს ძვლების სიმტკიცეს. კალცემენი ადონსი თქვენი ძვლების სიმტკიცისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. Bayer. წარმოიდგინეთ, მაცოცხლებელი შავი ჩაის, უგემრიელესი ხილის და დამამშვიდებელი მცენარეების გემო და იდეალური შერწყმა. ეს არის ფიუს ჩაი. ეს გასაოცარი ნაზავი, გაგრილებისა და განახლების საუკეთესო კომბინაციაა. ეს არის ამაღელვებელი შეხება, შენი გრძნობების გამოსახვიწყებლად. დააგემოვნე ფიუს ჩაის საამური მიქსი. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. თუ შუალედურებს უკვე მორჩი, მაგრამ ფინალურები ჯერ კიდევ წინ არის, მაშინ დროა მიირთვა Coca-Cola Plus ხავა. Coca-Cola Plus ხავა, ცივი Coca-Cola-ს და ბრაზილიური ხავის ჰარმონიული ნაზავი, შენი მხნეობისთვის.
Coca-Cola Plus ყავა. მატონიზირებელი გამამხნევებელი გემო. ეგზოტიკური ინდონეზია, ბალის ზღაპრული კუნძული, საბერძნეთი, ლეგენდარული კუნძულები კრეტა და მიკონოსი, დაუწყარი კრუიზი ხმელთაშუა ზღვაზე, სტუმართ მოყვარე სიცილია, ანტალიის ფირუზისფერი ზღვის სანაპირო, იტალიის მარგალიტი, ჯადოსნური რიმინი, თუმოროულენდის მუსიკალური ფესტივალი. მოგზაურობა იწყება აქ. ტუროპერატორი კაპიტან ბლუსი, მარი ბროსესორი. ეს სკუპია ვანილის ნაყინი, შოკოლადის გრანულებით. სკუპი გოგოებისთვის და ბიჭებისთვის. სკუპი განსაკუთრებულია. მისი ჭიქის ქვედა ნაწილში სათამაშო და კოვზი გელოდებათ. სკუპი ნაყინი სათამაშოთი. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენ გემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჩი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად, ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. რატომ ვერ აბარებენ აბიტურიენტები გამოცდებს სკოლაში მიღებული ცოდნის საფუძველზე და რა გამოწვევების წინაშე დგას საგამოცდო სისტემა? განათლების სისტემა საერთოდ შესაძლებელია მიდგომები. ასე თუ ისე საკმარისია, მომზადების გარეშე შეიძლება გრანტი აიღო. საკმაოდ დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული კერძო რეპეტიტორებთან მომზადება. ინსტიტუცია, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ათეული წლებია არ კარგავს აქტუალობას, რეპეტიტორი, საშვი უმაღლეს სასწავლებლებში. ერთად განვიხილოთ თემა პირველამდე. საქართველოს ფარგლებს გარეთ აღმოჩენილი უცნობი ქართული ხელნაწერები მკვლევარმა მაგდა სუხიაშვილმა უნიკალურ საგალობლებს მიაგნო. სად ინახებოდა ათწლეულების განმავლობაში ხელით გადაწერილი ნოტები და სად სრულდებოდა დაკარგული ქართული საგალობლები? იცვლება თუ არა ცხოვრება, როდესაც სახლში ერთდროულად 3 ძაღლი ყავს. ამად გამო გაკეთებულ საქმეზე არასოდეს არ ვტყდება გული. როგორ მოირგო ლოიალური პატრონის როლი მსახიობმა დათუნა გელაძემ იგივე ჩელემ 3 უსიმპათიურესი ტაქსა რუბრიკაში ჩვენი 4 ფეხა მეგობრები. გამარჯვებას, მით უმეტეს მათ არჩევნებს. ეს არის ხო არჩევნები? მე მადლობას ვუხდით ზუგდიდელს ჩვენ კიდევ ერთხელ ზეიმობ მნიშვნელოვან გამარჯვებას ზუგდიდებმა კიდევ ერთხელ დაამტკიცეს რომ მათ მშვიდობა განვითარება. საპროტესტო ტალღა უნდა დაიწყოს ზუგდიდიდან, გადაიდება მთელს ქვეყანაზე და დამთავრდება შუშის სასახლესთან. ჩვენ ივანიშვილს აღარ უნდა ჩავატარებინო არჩევნები. ვისა იტყვის, სანდრა იტყვის ამას თუ გრიგოლ ვაშაძე იტყვის, ნებისმიერი ადამიანი. მათ შორის მეც არ მაქვს უფლება გავაკეთო ის განცხადება, რომელიც არ არის კარგად, ასე თქვათ, გათვლილი. მნიშვნელოვანია, რომ ყველა მნიშვნელოვანი განცხადება ჯერ გახდეს გუნდის შიგნით მსჯელობის საგანი. ნომერი 13 შალვა შავგულიძე მან მიიღო ხმების 36.83%. ნომერი 41 ვლადიმერ კახაძე 41%. აღნიშნულ ოლქში გაიმართება არჩევნების მეორე ტური. სულ ცოტა დაგვაკლდა პირველივე ტურში გამარჯვებისთვის. ჩვენ გვაქვს
ძალიან სერიოზული შანსი მეორე ტურში. მეორე ტურიც ასეთივე იქნება, აქტიურობა იქნება მაღალი ჩვენი მხრიდან. იქნება მის შედეგი, რომელსაც ველოდით, იქნება მისაღები. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. იანვარ-აპრილის მონაცემებით 10 უმსხვილესი საიმპორტო პარტნიორი ქვეყნის წილმა საქართველოს მთლიან იმპორტში 64.4% შეადგინა. საქართველოსა და თურქმენეთს შორის რეგულარული საჰაერო მიმოსვლის დაწყება განიხილება. ათომის მერიამ მონაწილეობითი ბიუჯეტის პროექტის განხორციელება დაიწყო. პირველ ეტაპზე პროექტის ბიუჯეტი 100.000 ლარია, მოქალაქეების მონაწილეობით დაგეგმილი ბიუჯეტის წილი კი ეტაპობრივად გაიზრდება. გაფართოებული დაფინანსების შესახებ პროგრამის დასრულების შემდეგ ვაპირებთ კიდევ უფრო მეტად აქტიურ თანამშრომლობას, უფრო ამბიციურ პროგრამაზე და ჩვენ ამისთვის ვართ მოტივირებული. ეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მმართველ დირექტორთან კრისტინ ლაგარდთან ერთად გამართულ ბრიფინგზე თქვა. პრემიერმა აღნიშნა, რომ არსებული პროგრამა, რომელიც 3 წლიანია, ქვეყანამ წინ წრებით დაასრულა და 1 წლით ადრე პროგრამის დასრულებამდე პროგრამით გათვალისწინებული მიზნები უკვე შესრულებულია. ამ 3 წლიანი პროგრამით გათვალისწინებული მიზნები მინდა გითხრათ, რომ უკვე არის შესრულებული 1 წლის წინსწრებით. ეს გახლავთ მიმდინარე ხარჯების შემცირება, კაპიტალური ხარჯების დაჩქარება და დეფიციტის ნორმალიზაცია. მე ძალიან კარგად მახსოვს ჩემი შეხვედრა რამდენიმე წლის წინ საერთაშორისო სავალუტო ფონდში, როდესაც გემახსოვრებათ ძალიან ძიმე ციფრები ჰქონდა ჩვენ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის, ის თითქმის 13%-ს უახლოვდებოდა, სადაც მე ვთქვი და ჩვენ ავიღეთ ვალდებულება, რომ ჩვენ გავატარებდით ისეთ რეფორმებს, რომელიც საშუალებას მოგვცემდა საქართველოში ჩაგვენაცვლებია მეტი იმპორტი, გქონოდა უფრო მეტი ექსპორტი და შეგვემცირებინა მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, რომელიც გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული ადგილი საქართველოსთვის, ჩვენს ეკონომიკისთვის. და ჩვენ ეს შევძელით, ჩვენის თითქმის შევამცირეთ ორჯერ და აქაც საერთაშორისო სავალუტო ფონდის მხარდაჭერა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მამუკა ბახტაძემ გუშინ სავალუტო ფონდის წვლილზეც ისაუბრა, რომელიც მას საქართველოს განვითარებაში აქვს. როდესაც ვსაუბრობთ ინკლუზიურ ეკონომიკურ ზრდაზე, ბიზნესის განვითარებაზე, ინოვაციაზე, ადამიანური კაპიტალის განვითარებაზე, რაც შეიძლება მეტი ქალის ჩართვაზე სამეწარმეო საქმიანობაში, ნებისმიერ საზოგადოებრივ საქმიანობაში, ეს არის სწორედ ის წესრიგი, რომელსაც ქალბატონი ლაგარდი ამკვიდრებს ყველგან. ესეც მამუკა ბახტაძის სიტყვებია საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელთან ერთად გამართულ ბრიფინგზე. მან აღნიშნა, რომ იმ წარმატებაში, რასაც ქვეყანა მიაღწია, ფონდის წვლილი ძალიან მნიშვნელოვანია. დღესაც გავუსვა ხაზი, მას შემდეგ რაც ქალბატონი ლაგარდი გახდა საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელი, სწორედ ამ პერიოდში გახდა ჩვენს და საერთაშორისო სავალუტო ფონდს შორის ურთიერთობა განსაკუთრებით ნაყოფიერი და პროდუქტიული. მას მე მსურს მადლობა გადაუხადო ჩვენი მხარდაჭერისთვის. მე ჯერ კიდევ ფინანსთა მინისტრად მუშაობის პერიოდში ჩავამიყალიბ და ძალიან კონსტრუქციული და შედეგზე ორიენტირებული ურთიერთობები და დღევანდელი მისი ვიზიტიც გახლავთ მკაფიო გამოხატულება იმ მხარდაჭერისა, რომელიც აქვს საერთაშორისო სავალუტო ფონდს იმ რეფორმების მიმართ, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ და ჩვენ ვახორციელებთ ერთობლივად. იმ წარმატებას, რასაც საქართველოს მიაღწია სხვადასხვა ტიპის რეფორმებით, იმ ტრანსფორმაციას, რასაც ჩვენი ქვეყანა განიცდის, მე სურს განვაცხადო, რომ ამაში საერთაშორისო სავალუტო ფონდის წვლილი არის ძალიან მაღალი. იქამდე კობაგონიდაძემ თქვა, რომ რა თქმა უნდა კონკრეტული რეკომენდაციები საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან არსებობს და ეს საკითხი განიხილება სავალუტო ფონდის მისიის დონეზეც. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ასევე აღნიშნა, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდი დადებითად აფასებს ქვეყანაში მიმდინარე რეფორმებს, რეკომენდაციებზე მსჯელობა კი ფონდის მისიის დონეზე გაგრძელდება.
სასამართლო სისტემის გამართულ მუშაობაზე საავტო ფონდის ხელმძღვანელმა გუშინ ყურადღება პრემიერ-მინისტრთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზეც გაამახვილა და ჟურნალისტებთან შეხვედრის დროსაც ინვესტორებს არ უყვართ სიურპრიზები, მათ პროგნოზირებადი გარემო სურთ, თქვა კრისტინ ლაგარდმა სტუდენტებთან შეხვედრის შემდეგ პრემიერთან ერთად მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ პრესკონფერენციაზე. ჟურნალისტის მიერ დასმულ კითხვაზე საპასუხო დღევანდელი სასამართლო სისტემა არის თუ არა შემოფერხებელი ფაქტორი ინვესტორებისათვის, ლაგარდი ამბობს, რომ ინვესტორებს არაპროგნოზირებადი გარემო არ უყვართ. ინვესტორებს სურთ პროგნოზირებადი გარემო. მათ არ უყვართ სიურპრიზები, როდესაც ინვესტიციებს ახორციელებენ. მათ შორის არც საგადასახადო, არც საკანონმდებლო და არც სასამართლო სისტემებში. ამიტომაა მნიშვნელოვანი ნებისმიერ ქვეყანაში საქართველოს იქნება თუ ნებისმიერი სხვა საინვესტიციო გარემო პროგნოზირებადი იყოს და ინვესტორები შემოვიდნენ ქვეყანაში. მეორე ასპექტი ესაა ნდობა. ნდობა კი ყველა უწყების მიმართ შედარებით დაბალია მთელ მსოფლიოში, არა მხოლოდ საქართველოში. პოლიტიკური პარტიების მიმართ, ისევე როგორც სასამართლო სისტემის მიმართ ნდობის ნაკლებობა აშკარაა. ეს ორივე მნიშვნელოვანი კომპონენტია. დავების გადაწყვეტის ეფექტური მექანიზმი უნდა არსებობდეს ნებისმიერ ქვეყანაში. იმედი მაქვს ამ მიმართულებით მუშაობა გაგრძელდება საქართველოში. დედაქალაქს მალე 15 წლიან პერსპექტივაზე გათვლილი ტრანსპორტის განვითარების გენერალური გეგმა იქნება, რომელიც საშუალებას მოგცემს დააგვეგმოთ სად რა აშენდეს და თუ აშენდება ეს ტრანსპორტის მიმართულებით დამატებით რა საჭიროებებს გააჩენს. ამასთან დაკავშირებით თბილისის მერიის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროსმა განაცხადა. მამუკა მუმლაძე ამბობს, რომ დიდი დიღმის მაგალითზე კონკრეტულად ტრანსპორტის მოწესრიგებისათვის ახლა დიღომში 18-დან 24 მეტრიანი ავტობუსებია გათვალისწინებული, თუმცა ბევრი ახალი მშენებლობის გამო შესაძლოა მომავალში დიდი ღომში მეტროს გაყვანაც საჭიროდ გახდეს. დაუშვებელია ბიზნესი განავითარო არასამართლიანი და არაჯანსაღი კონკურენციის პირობებში. ბანკის მონაწილეობა კი ამ ორივე პირობას უშვებს, კერძოდ სახეზე არის არაჯანსაღი კონკურენცია და არასამართლიანი პირობები. ეს განცხადება PSP დაზღვევის გენერალურმა დირექტორმა სოფიო ლებანიძემ გააკეთა და ის ამბობს, რომ ბანკების მიერ დაარსებულ ან მათთან დაკავშირებულ სხვადასხვა კომპანიებს აქვთ შეუზღუდავი წვდომა ბანკში აკუმულირებულ ინფორმაციაზე, როგორც არის ფიზიკური პირების ინფორმაცია სხვადასხვა იურიდიული პირების და კომპანიების შესახებ, საკრედიტო ან და სასესხო ხელშეკრულებების გაფორმებისას კომპანიას ან ფიზიკურ პირს არ აძლევს ეს საშუალებას თავად აერჩიონ სადაზღვევო კომპანია. ბანკთან კავშირში არის უამრავი ბიზნეს სუბიექტი, რომელ ბიზნეს სუბიექტსაც აქვს გარკვეული ფინანსური ვალდებულებები ბანკთან და ეს საკრედიტო სასესხო ხელშეკრულებები, რომელიც ასე ვთქვათ, ნებისმიერ კომპანიასა და ბანკს შორის არსებობს, პრაქტიკულად ეს არის გავლენის მოხდენის ყველაზე კარგი შესაძლებლობა, რომ შესაბამისმა კომპანიამ გააფორმოს არა მისთვის სასურველ სადაზღვევო კომპანიასთან ხელშეკრულება, არამედ ბანკთან აფილირებულთან. უფრო რომ გავამარტივოთ ეს ყველაფერი, წარმოვიდგინოთ ის, რომ ბანკს აქვს ძალიან კარგი მონაცემთა ბაზა ფიზიკური პირების შესახებ, რომლებიც არიან დაზღვევის, ასე ვთქვათ, ბიზნესისთვის ძალიან კარგი სეგმენტის საცალო პროდუქტებისთვის, როგორც არის მაგალითად ავტოდაზღვევა. Galfis ბენზინგასამართ სადგურებზე კი ყველა სალპეთ შეგვიმჩნევია Galfstore-ები, რომელიც მომხმარებლების კიდევ უფრო კომფორტული გარემოსათვის გაახლდება. ინტერიერის დიზაინი იცვლება და Galfis მომხმარებლებს განახლებული მაღაზიები დახვდებათ ადგილზე. საქართველოს მასშტაბით სულ 61 Galfstore-ია, აქედან ნაწილი უკვე სახეშეცვლილია და თან ძალიან საინტერესო სახეშეცვლილი ნაწილს კი უკვე 2020 წლამდე გაახლებენ. მოდით ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტით ვნახოთ პირველი განახლებული Galfstore. აღმაშენებლის ხეივანზე არსებულ Galfis ბენზინგასამართ სადგურზე Galfstore-ის განახლებული მაღაზია გაიხსნა. რიგით 61 მაღაზია დასავლური convenience store-ის ბიზნეს მოდელის პრინციპზე არის აგებული და ცხადია, ამას მხოლოდ კომპანია Galfi გვთავაზობს. ჩვენ გვაქვს 61 ობიექტი Galfis ავტოგასამართ სადგურებზე, სადაც ჩვენ მომხმარებლებს შეუძლიათ ისარგებლონ უფასო Wi-Fi-ით 24 საათიანი მომსახურება არის. სველი წერტილები კომფორტული, დავამატეთ ქსელში საკმაოდ განსხვავებული და გამორჩეული გემოს მქონე ჰოთ-დოგები, ყავა განსხვავებული და გემრიელი.
Galfstory მომხმარებლებისთვის 24 საათიან რეჟიმში მუშაობს და ყველა Galf-ის მომხმარებელს საჭირო სერვისი თავაზობს. აქ ყველა პირობა არის შექმნილი იმისთვის, რომ დაისვენოთ საუკეთესო გარემოში მიირთვათ ყავა და რაც მთავარია, დააგემოვნოთ ნამდვილი ამერიკული hot-dog-ი, რომელიც მხოლოდ Galfstory-ის მაღაზიებში არის ხელმისაწვდომი. Klient არის კონცეფცია შეცვლილი, მორგებული დასავლურ კულტურაზე, დასავლურ კონცეფციაზე, რომელიც მოიცავს ერთი შემოსვლით ბევრი სერვისის მიღებას. ეს მაღაზია თავად ძალიან ლამაზია ინტერიერით, უფრო ვინტაჟის სტილის არის, ჩვენი ბრენდი მოგეხსენებათ არის უძველესი ბრენდი და გამოვიყენეთ მოძველებული ვერსია ჩვენი ლოგოსი. Galfstory-ის რედიზაინის პროცესი კომპანიამ 2018 წელს დაიწყო და ამ ეტაპზე საქართველოს მასშტაბით სულ 61 Galfstory-ია. ყველა მაღაზიის ინტერიერის განახლება და შეცვლა Galf-ის ბენზინ გასამართ სადგურებზე 2020 წლამდე დასრულდება. Apple-ი კი 5 წლის გახდა, კომპანია იუბილარია და ამ საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით მომხმარებლებს განსაკუთრებული შეთავაზებები მოუმზადეს. გარდა ფასდაკრებებისა, დღეიდან უკვე შემოსავლის დადასტურების გარეშე განვადების მიღებასაც სთავაზობენ დაინტერესებულ ადამიანებს. დეტალებში ლევან თაღიაშვილი გაგვარკვევს. Apple City 5 წლის გახდა და ამ პერიოდის განმავლობაში უკვე შეძლო ბაზარზე ერთ-ერთი ლიდერის სტატუსის მოპოვება, რაც მისაღებმა ფასმა და Apple-ის ოფიციალური პროდუქციის მიწოდებამ განაპირობა. ის მომხმარებლებს მრავალფეროვან მომსახურებას და პირობებს თავაზობს, მათ შორის ყველაზე ხანგრძლივ განვადებას და დაზღვევას. კომპანიის 5 წლის იუბილესთან დაკავშირებით მოქმედებს დაუჯერებელი აქციები. ეს იმას ნიშნავს, რომ 3 ივნისის ჩათვლით ნებისმიერ ნივთი შეიძლება მომხმარებელს შეიძინოს მხოლოდ თვითღირებულებით. მხოლოდ Apple City-ში მოქმედებს 18 თვიანი ოფიციალური გარანტია. აქედან 1 წლის განმავლობაში მომხმარებელს შეიძლება ნივთი შეცვალოს, თუ მას რაიმე ქარხნული ხარვეზი აღმოაჩნდება. ხოლო დანარჩენი 6 თვის განმავლობაში კომპანია საკუთარი რესურსებით შეუცვლებს ან შეუკეთებს ნივთს. გარდა ამისა, Apple City-ში მომხმარებელს შეუძლია ნივთი დააზღვიოს, რაც იმას ნიშნავს, რომ თვითნებურად მიყენებული ზიანის შემთხვევაში სადაზღვეო მას აუნაზღაურებს შეკეთების 75%-ს. ეროვნული ბანკის რეგულაციების გამო კომპანიამ ერთგულ მომხმარებლებს განსხვავებული სერვისით შესთავაზა და დღეიდან Apple City-ში პროდუქციის შეძენა განვადებით შემოსავლის დადასტურების გარეშე შეგეძლებათ. ექსკლუზიურად მხოლოდ Apple City-ში დღეიდან დაიწყო განვადების ახალი აქცია. ყოველგვარი სახელფასო ამონაწერის წარსდგენის გარეშე მომხმარებელს შეუძლია ისარგებლოს განვადებით. საკმარისია მხოლოდ ის, რომ მოვიდეს ჩვენთან კომპანიაში და გააკეთოს განაცხადი განვადებაზე. შეუძლია 3-დან 48 თვემდე სასურველი ვადით ისარგებლოს. Apple City ივნისიდან ახალი ტექნოლოგიის დანერგვას გეგმავს, რის შემდეგაც დაზიანებული ეკრანის ნაცვლად მხოლოდ მის შუშას შეცვლით, რაც წინა ფასთან შედარებით ორჯერ უფრო იაფი დაგიჯდებათ.
გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. თუ თქვენ კვლავ გინდათ ბევრი ნივთები, მთაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები, იქნებ მოგინდეთ წინ რომ სახლი დგას. ფიქრობთ, ვინმე რომ ძეგლი დამიდგას. ხომ შეიძლება ერთხელ მოგინდეთ სადმე გაფრინდეთ, მერე მოფრინდეთ, იქნებ ის გინდათ სხვას რაც არ აქვს. სურვილებსაც ხომ ბოლო არ აქვს. 1000 ლარსაც თუ სურვილებში თვლით ყოველ თვის ბოლოს, 25 წლით მიდით ინატრეთ რაც გულსწადია ეს ხომ მოგების წელიწადია. და თუ არ გინდათ რომ სურვილი დარჩეს სურვილად, ჩაერთეთ ავერსის მტრედი ბარათის გათამაშებაში, რომელშიც თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 5-ჯერ 10000, 25000, 50,000 ლარი და ერთგულების ჯილდო 1000 ლარი ყოველთვე 25 წლის მანძილზე, ანუ 300,000 ლარი. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. ფრჩხილისა და კანის სოკოს სერიოზული პრობლემა. სტიბერილის ხსნარი ღრმად აღწევს ფრჩხილსა და კანში, ანადგურებს სოკოს, ამცირებს ანთებას, ხსნის ქავილს. სტიბერილი ჯანმრთელი ფრჩხილებისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. თქვენს კარგ განწყობას ალერგია აფერხებს, ცემინება, ქავილი, სურდო, ცრემლდენა. PSP-სთან ერთად ალერგიის დამარცხება მარტივია. მხოლოდ PSP-ში ალერგიის საწინააღმდეგო მედიკამენტები ყველაზე დაბალ ფასად. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი. ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი, ყველა საერთაშორისო ბრენდი და შიდა წარმოების სამშენებლო, სარემონტო მასალები ერთ სივრცეში, სრული ასორტიმენტი ავეჯის, შპალერის, საღებავების, სველი წერტილების, ჭურჭლის და სხვა უამრავი პროდუქტის კატეგორიიდან. ჩვენ გაძლევთ ფასისა და ხარისხის გარანტიას. დაგვიკავშირდით 2060101 modus.com.g. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. Inkco, შექმენი სამყარო შენივე ხელით. კაპიპალპი, ფორთოხლის და მხიარულების გემო. მე და დაიკოს გვიყვარს ბებიასთან სტუმრობა. იქ სუფთა ჰაერია და ბევრი მდელოა ხასხასა ბალახით, რომლებზეც ძროხები ბალახობენ. ბებია ამბობს, ასე ვიღებთ საუკეთესო რძეს, რომელიც სასარგებლოა ბავშვებისთვის. და კიდევ ამ რძისგან ბებია მაწონს გვიმზადებს მე და დაიკოს, რომელიც გვეხმარება გავიზარდო ჯანმრთელები და ძლიერები. სოფლის ნობათის რძე და მაწონი ჩემი ბავშვებისთვის. დამზადებულია საღირძისგან სპეციალურად ბავშვებისთვის 1 წლიდან. სოფლის ნობათი საბავშვო, ბუნებრივი სარგებელი ყველაზე პატარებისთვის. პირველი ლიცენზირებული ქართული პროდუქტი ბავშვებისთვის. რაც თავი მახსოვს, გამოწვევები არ მთავრდება და მეც მათთან ერთად ვიზრდები. თუ ქერტლი კვლავ ჩნდება, ახალი ქლიარმენი მას ყოველთვის ერთი ნაბიჯით უსრებს წინ. ქერტლისაგან სამაგი დაცვის ტექნოლოგია აძლიერებს თავის განს და საბოლოოდ დამარცხებს ქერტლს. არაფერი მაქვს დასამალი. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. ცე ფანტაცე გავსებს ცხოვრების ხალისით სიმშვიდეც ხრება თავისით ცოცხალი გემო მისი ხიბლია ფანტასტარტიც კი ხიარულია ყველამ ერთად ახალი ფანტაცე ვიტამინი ჩვენ დღეს უკვე დავიმუხტეთ C ვიტამინით და არაჩვეულებრივი გემოთი ახლა თქვენი ჯერია მიდი გახსენი ფანტა გჭირდება სახურავი გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი. კაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ.
რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჩი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად, ეფექტური 8,77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. რატომ ვერ აბარებენ აბიტურიენტები გამოცდებს სკოლაში მიღებული ცოდნის საფუძველზე და რა გამოწვევების წინაშე დგას საგამოცდო სისტემა? განათლების სისტემა საერთოდ შესაძლებელია მიდგომები. ასე თუ ისე საკმარისია, მომზადების გარეშე შეიძლება გრანტი აიღო. საკმაოდ დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული კერძო რეპეტიტორებთან მომზადება. ინსტიტუცია, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ათეული წლებია არ კარგავს აქტუალობას. რეპეტიტორი, საშვი უმაღლეს სასწავლებლებში. ერთად განვიხილოთ თემა პირველამდე. საქართველოს ფარგლებს გარეთ აღმოჩენილი უცნობი ქართული ხელნაწერები მკვლევარმა მაგდა სუხიაშვილმა უნიკალურ საგალობლებს მიაგნო. სად ინახებოდა ათწლეულების განმავლობაში ხელით გადაწერილი ნოტები და სად სრულდებოდა დაკარგული ქართული საგალობლები? იცვლება თუ არა ცხოვრება, როდესაც სახლში ერთდროულად 3 ძაღლი ყავს. ამად გამო გაკეთებულ საქმეზე არასოდეს არ ვწდება გული. როგორ მოირგო ლოიალური პატრონის როლი მსახიობმა დათუნა გელაძემ იგივე ჩელემ, 3 უსიმპათიურესი ტაქსა რუბრიკაში ჩვენი 4 ფეხა მეგობრები. გამარჯვებას, მით უმეტეს მათ არჩევნებს. ეს არ იყო არჩევნები. მე მადლობას ვუხდით მთელ ზუგდიდელს, ჩვენ კიდევ ერთხელ ვზეიმობ მნიშვნელოვან გამარჯვებას. ზუგდიდებმა კიდევ ერთხელ დაამტკიცეს, რომ მათ სულ მშვიდობა, განვითარება. საპროტესტო ტალღა უნდა დაიწყოს ზუგდიდიდან, გადაიდება მთელს ქვეყანაზე და დამთავრდება შუშის სასახლესთან. ჩვენ ივანიშვილს აღარ უნდა ჩავატარებინო არჩევნები. ვისა იტყვის, სანდრა იტყვის ამას თუ გრიგოლ ვაშაძე იტყვის, ნებისმიერი ადამიანი. მათ შორის მეც არ მაქვს უფლება გავაკეთო ის განცხადება, რომელიც არ არის კარგად, ასე თქვათ, გათვლილი. მნიშვნელოვანია, რომ ყველა მნიშვნელოვანი განცხადება ჯერ გახდეს გუნდის შიგნით ჟელობის საგანი. ნომერი 13 შალვა შავგულიძე მან მიიღო ხმების 36.83%. ნომერი 41 ვლადიმერ კახაძე 41%. აღნიშნულ ოლქში გაიმართება არჩევნების მეორე ტური. სულ ცოტა დაგვაკლდა პირველივე ტურში გამარჯვების. ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული შანსი მეორე ტურში. მეორე ტურიც ასეთივე იქნება, აქტიურობა იქნება მაღალი ჩვენი მხრიდან. იქნება მის შედეგი, რომელსაც ველოდით, და იქნება მისაღები. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით.
საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ რამდენიმე დღის წინ ბათუმში განათლებისა და მეცნიერების ქალაქის პროექტის პრეზენტაცია გამართა. ეს იყო ერთი თვის წინ დაანონსებული მშენებლობის გაგრძელება, რომელზეც პრემიერის შემდეგ აჭარის მთავრობის თავმჯდომარემაც არაერთხელ ისაუბრა. მამუკა ბახტაძე კვი ანონსებს, რომ ერთ სივრცეში გაიხსნება თანამედროვე ბიბლიოთეკები და ლაბორატორიები, საერთო საცხოვრებელი, სხვადასხვა მიმართულების ხელოვნების სკოლა, სპორტული მოედნები და ტექნოლოგიური ცენტრები. განათლების ქალაქის მშენებლობაზე რამდენიმე თვის წინ განაცხადა მიხეილ ბატიაშვილმაც, როდიდან და რის მშენებლობას გეგმავს სამინისტრო, ამ თემით უნდა გავაგრძელოთ სტუდიაში თემაზე საუბარი. ნათია ზედგენიძე, განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე სტუმრობს საქმიანი დილის ეთერში და მასთან ერთად თათია ჩაფიჩაძე იქნება ჩვენი წამყვანი. თათია, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ჩვენს მოყოლებას. ფაქტობრივად 4 თვეში ორი ქალაქის შესახებ გააკეთა განაცხადი უწყების მხრიდან თბილისი და ბათუმი ორ ქალაქში უნდა აშენდეს ეგრეთ წოდებული განათლების ქალაქი. მოდით ბათუმიდან დავიწყოთ, რა იგეგმება, როდიდან დაიწყება უშუალოდ მშენებლობა და რა იქნება ამ სივრცეში თავმოყრილი კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს დეტალურად მიაწყდოთ. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. დავიწყებ თავად იდეიდან. მოგეხსენებათ, რომ საქართველოში არ არის ისეთი ადგილი, სადაც ერთ სივრცეში იქნება განთავსებული ტექნოლოგიური ანუ ინოვაციების ცენტრი, არ არის სკოლა, ბაღი, კომაროვის ანუ ტექნიკური სკოლა, პანსიონი, პროფსასწავლებელი, საბიბლიოთეკო სივრცე, რეკრეაცია, ბუნებრივია, ანუ ყველაფერი ის, რაც ახალგაზრდას და ბავშვს ჭირდება სრულფასოვანი ხარისხიანი ძალიან კარგი განათლების მისაღებად. აი ამ იდეიდან გამომდინარე, საქართველოში იქნება ესეთი ცენტრები და როგორც თქვენ ძალიან დავიწყოთ მაშინ ბათუმიდან, ეს ქალაქი სულ ეხლახან დაანონსდა. იდეა გულისხმობს, რომ გარკვეულ ტერიტორიაზე აშენდება ხელოვნების სახელოვნებო სკოლა, იქნება კომაროვის ეგრეთ წოდებული ფილიალი, თავის საცხოვრებლით, იქნება პროფესიული სასწავლებელი, 7 სტუდენტზე გათვლილი, იქნება ასევე ინოვაციების ცენტრი, ფაბლაბი, შესაბამისი ლაბორატორიებთან და საბიბლიოთეკო სივრცეებით და სპორტული მოედნები, რაც შესაძლებლობას მისცემს მოქალაქეებს, ახალგაზრდებს, რომ აი საგანმანათლებლო სივრცეში ერთ სივრცეში მიიღონ ყველა ის სერვისი და ყველა ის მომსახურება, რაც ხარისხიან განათლებას უკავშირდება. როდიდან დაიწყება მშენებლობა და სრულად ამ ყველაფერს ბიუჯეტი და სახელმწიფო გაწევს, ასე ვთქვათ, დაიღებს საკუთარ თავზე თუ იქნება რაიმე სხვა პრემიერ? ბათუმის შემთხვევაში აქ ასე ვთქვათ, ჩვენ თანამშრომლობთ აჭარის განათლების სამინისტროსთან, გარკვეული ტიპის ხარჯები არის გადანაწილებული, მაგალითად, სახელოვნებო სკოლას აჭარის განათლების სამინისტრო საკუთარი ბიუჯეტური სახსრებით უზრუნველყოფს, ხოლო რაც შეეხება ყველა იმ სივრცეს, რომელიც ჩამოთვალე, ამას უზრუნველყოფს განათლების სამინისტრო, კერძოდ ინფრასტრუქტურის შესაბამისი სააგენტო და ბუნებრივია ჩვენი ცენტრალური ბიუჯეტიდან წამოვა. ბიუჯეტი ეს არის მრავალწლიანი პროექტი, რაც გულისხმობს, რომ მშენებლობა უნდა დავიწყოთ ჩვენ 2019 წლის სექტემბრიდან, მანამდე მზადება უკვე გამზადებული არის პროექტები და კონცეფციები, საპროექტო კონცეფციები და უნდა მოხდეს მათი სატენდერო სახით განთავსება, უკვე ამას თავისი ვადები, პროცედურები სჭირდება და 2019 წლის სექტემბრიდან უკვე დავიწყებთ ეტაპობრივად ცალკეული შენობების და ცალკეული ფუნქციური არეების მშენებლობას. აქამდე ასევე ბუნებრივია სატენდერო განცხადებასთან წინ უსწრებს ფასთა მოკვლევა, რაც იმას ნიშნავს, რომ უნდა დადგინდეს შესაბამისი ფასი, რა დაჯდება გარკვეული სივრცე და ამის მიხედვით ცხადდება ტენდერი. რა თქმა უნდა, აქ არის საუბარი მილიონობით ლარზე და ასეთივე მაგალითად თბილისის შემთხვევაში მოგეხსენებათ დიდი ღომში ასევე დავიწყეთ უკვე განათლების და მეცნიერების ქალაქის მშენებლობა იგივე კონცეფციით, განსხვავებით იმით, რომ აქ 1500 ბავშვიანი სკოლა ბაღი იქნება, თანამედროვე სტანდარტების საჯარო სკოლა ბაღი იქნება, უკვე ტენდერი დასრულებულია, სამშენებლო პროცესები დაწყებულია და სკოლა, საჯარო სკოლა ჩვენ დავამთავროთ 2019 წლის სექტემბრისთვის. საუბარი კომაროვის მეორე აქ საუბარი არის ჩვეულებრივ საჯარო სკოლაზე, ხოლო რაც შეეხება კომაროვის ფილიალზე, დიახ, კომაროვის ფილიალი კიდევ ცალკე შენობა, თავისი პანსიონით, თუ არ მინდა შემიშალოს დაახლოებით 100-მდე მოსწავლის თვის იქნება განყოფილი საერთო საცხოვრებელი და კომაროვის სკოლა 2019 წლის ბოლოს უნდა დასრულდეს, ეს მეორე შენობა, რომელიც ამავე ტერიტორიაზე იდგება. თავად თბილისის პროექტის დასრულების ვადა გახლავთ 2020 წლის დასასრულს, სრული დასრულება და რაც შეეხება ბათუმს 2019 წლის სექტემბერში დაიწყება, ბუნებრივად 19 წლის ბოლოს ჩადოსნური ჯოხით ვერ დასრულდება, შესაბამისად 2020 წლის დასასრული ეს არის აი ყველა ძირითადი
საქმიანობის დასრულება, რომელიც პროექტი თქვა განსაზღვრული. ეს არის საკმაოდ ესეთი დიდი ჟესტი მთავრობისგან, სახელმწიფოსგან, რამე თუ მასში იხარჯება ძალიან დიდი თანხები იმისთვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს არა მხოლოდ თანამედროვე სტანდარტებით მოდერნიზირებული და აშენებული შენობები, არამედ ტექნოლოგიურად, ლაბორატორიულად, ინოვაციებზე და თანამედროვე ტენდენციებზე აგებული სასწავლო საგანმანათლებლო გარემო. ბუნებრივია, ამას ემატება ის ადამიანური კაპიტალი, ანუ ადამიანური რესურსები, პედაგოგები, მასწავლებლები, რომლებიც უზრუნველყოფენ ხარისხიან სასწავლო საგანმანათლებლო სივრცეს. სტრუქტურას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, შეიქმნება და იარსებებს, რა გაძლევთ იმის ვარაუდის საფუძველს, რომ იქნება მაღალხარისხიანი, იქნება ვთქვათ საერთაშორისო სტანდარტების და ის ხარჯი, რომელიც გაიწევა, იქნება რაღაცაში დადებითად ასახული და არ მივიღეთ მხოლოდ დაშენებულ შენობებს. რას გააკეთებს სამინისტრო იმისთვის, რომ მაღალ ტექნოლოგიები შევიდანოთ, პედაგოგები იყვნენ მაღალი ხარისხის და ეს ყველაფერი მე ეს სიკეთე გავრცელდეს მთელ ქალაქებზე, მათ შორის თბილისსა და ბათუმზე, რასაც ახლა საუბრობთ. თუ გეგმავთ მსგავსი ქალაქების აშენებას სხვა საქართველოს სხვა ლოკაციებზე. მეორე კითხვიდან დავიწყებ. დიახ, მოაზრებული არის ასევე სხვა ლოკაციებზე მსგავსი ტიპის შედარებით ქალაქის ზომიდან და მასშტაბიდან გამომდინარე შედარებით მცირე მასშტაბის ქალაქების მშენებლობაც მსგავსი კონცეფციებით შეიძლება ყველგან საჯარო სკოლა არ იყოს, მაგრამ იყოს პირობითად ბაღი ან სხვა ტიპის დაწესებულება. რაც შეეხება თქვენს კითხვას, რას აკეთებს სამინისტრო იმისთვის, რომ ხარისხიანი სასწავლო პროცესი იყოს, მოდით ამ პროცესს დავყოფთ სამ კომპონენტად. ერთი ეს არის თავისთავად შენობა, ნაგებობა და მას გააჩნია თავისი სტანდარტები. საქართველოს ჩვენ ხელმძღვანელობთ მთავრობის 51 დადგენილებით, რომელიც განსაზღვრავს იმ მინიმალურ სტანდარტს, რომელსაც სკოლის შენობა, ინფრასტრუქტურა უნდა აკმაყოფილებდეს, მაგრამ ჩვენ მხოლოდ ამ სტანდარტებით არ ჯერდებით, და გვსურს ამაზე მეტი და შესაბამისად ვითვალისწინებ დაპროექტების დროს და კონცეფციის შემუშავების დროს საერთაშორისო სტანდარტებსაც, გარკვეულ გამოცდილებებს, მაგალითად ინკლუზიის მიმართულებით ნორვეგიული სტანდარტების გარკვეული კომპონენტებიც გვაქვს ასევე გათვალისწინებული. ეს ერთი კომპონენტი. მეორე კომპონენტი ეს არის, რა თქმა უნდა, ტექნიკური და ტექნოლოგიური აღჭურვილობა. მოგეხსენებათ, რომ დღევანდელი ტექნოლოგიები და საერთოდ ტექნიკა იმდენად სწრაფი ტენდენციით ვითარდება, რომ ძალიან დიდი არჩევანი არის, რა თქმა უნდა, და აქ ჩვენი სამინისტროს ყავს ინფრასტრუქტურის სააგენტო, რომელიც თვალს ადევნებს ერთისხოვა ამ ტექნოლოგიებს. იქნება ის კომპიუტერული ტექნიკა, ლაბორატორიული ტექნიკა, არსებობს ეგრეთ წოდებული სმარტბორდები, რომლებიც ასევე ვითარდება. იგივე ინოვაციების მიმართულებით ტექნოლოგიის ცენტრი ჯიტაში მოგეხსენებათ, არსებობს 3D პრინტერები, ხო, როგორც ვეძახით და ასე შემდეგ და სწორედ ამ ყველაფრის გათვალისწინებით განისაზღვრება ბუნებრივია ეს თანხები არ არის განუსაზღვრელი, ვიცით დაახლოებით რა თანხებზეა საუბარი და რეალობის გათვალისწინებით და იმ თანხაზე მორგებული ხარისხიანი თანამედროვე ტექნოლოგიის არსებობის გათვალისწინებით ვცდილობთ, რომ ეს ორი რამ შეუსაბამოთ. და მესამე კომპონენტი ეს გახლავთ თავად ადამიანური რესურსი. მე ვიტყოდი ყველაზე მთავარი, ხო? ადამიანები, პედაგოგები, ვინც სწორედ ამ ტექნოლოგიებით ასწავლიან ბავშვებს, სხვადასხვა ასაკის ბავშვებს და გადაცემენ სასწავლო საგანმანათლებლო ასე ვთქვათ, სერვისს მიაწვდიან. მოგეხსენებათ, რომ ეხლა მიმდინარეობს სწორედ განათლების რეფორმა, რომელიც ორიენტირებულია გამჭოლ კომპეტენციებზე, ორიენტირებულია იმ გლობალურ კომპეტენციებზე, რომელიც დღევანდელ საზოგადოებას ჭირდება. უკვე საპილოტეთ არის გაშვებული 50 სკოლა გაზაფხულში იქნა, ასე ვთქვათ, დაპილოტებული და მიმდინარეობს პროცესი. 100 სკოლა მიმდინარე წლის სექტემბრიდან ჩაეშვება საპილოტეთ. მომდევნო წელს ასევე იგეგმება 200 სკოლის საპილოტეთ ან რეფორმის ფარგლებში პილოტირება. აი ეს მოგცემს ჩვენ შესაძლებლობას ზუსტად რეფორმის ფარგლებში ის პროგრამა, რომელიც არის, რომელიც გამოიღებს თავის შედეგებს, რომლის ანალიზიც მოხდება, დადგინდება ხომ, რამ იმუშავა კარგად, რამ შეიძლება ნაკლებად კარგად. აი ყველაფერი ამის გათვალისწინებით ბუნებრივია ის პედაგოგები, ის ადამიანური კაპიტალი, რომლებიც მომავალში სწორედ ამ სკოლებში, ახალი განათლების ცენტრებში და ქალაქებში იქნებიან აღჭურვილი აი ამ მეთოდოლოგიით და ამ სასწავლო პროგრამებით. მოკლედ ამბიციები ბევრი გვაქვს. ტექნოლოგიებზე და ინოვაციებზე ჯერ კიდევ პრობლემაა საქართველოს ბევრ რეგიონში და ბევრ სკოლაში, იგივე ინტერნეტიზაციის პრობლემა, კომპიუტერებით აღჭურვა და ასე შემდეგ. ვიცით, რომ ინფრასტრუქტურული ხარჯები და ამ კუთხით ბიუჯეტი საკმაოდ გაზრდილია წელს. რას გეგმავს სამინისტრო მიმდინარე წლებში 2019-2020 წლებში ამ კუთხით და როდის მოხდება სრულად
დაფარვა და მოწვა ამ სკოლებისა და ჯერ კიდევ ეს ყველაფერი პრობლემაა და ელემენტარულ სიკეთეებამდეც ვერ მიუძლებათ მოსწავლეებს ხელი. დიახ, მოგახსენებთ, რომ 2083 საჯარო სკოლა გვაქვს და ყველგან ნამდვილად არ არის ერთგვაროვანი სიტუაცია, ერთგვაროვნად კარგი სიტუაცია და ჩვენ ვიცით და მე პირადად არაერთი სკოლა მომინახულები ათეულობით სკოლა რეგიონებში და ვიტყოდი, რომ სავალალო სიტუაცია ბევრ სკოლაშიც ინფრასტრუქტურული მიმართულებით აღარ ვსაუბრობ უკვე თანამედროვე ლაბორატორიებზე და იმ ტექნოლოგიაზე, რომელსაც დღეს 21 საუკუნეში სკოლა უნდა ფლობდეს და ამ მეთოდებით და მეთოდოლოგიით უნდა ასწავლიდეს. მეორე მხრივ ჩვენ ჯადოსნური ჯოხიც არ გვაქვს, რომ 2083 სკოლა ერთ დღეში ან ერთ წელიწადში თანაბრად კარგი გახდეს ინფრასტრუქტურული კუთხით. ამიტომ დასახული არის გეგმა და წელს გასამაგებული ბიუჯეტის ფარგლებშიც ავიღეთ გარკვეული ინდიკატორების მიხედვით ყველაზე კრიზისული სკოლები, ანუ სკოლები, რომლებიც ავარიულია და მათი ახალი მშენებლობა დაწყებულია უკვე, ყველა პროექტი ჩაშვებულია. საუბარი არის 67 ახალი სკოლის მშენებლობაზე, რომელიც ჩვენ მუნიციპალური განვითარების ფონდს გადავეცით დელეგირების უფლებამოსილების დელეგირების ფარგლებში. საუბარი არის 83 სკოლის მთლიანად საქართველოს მასშტაბით, არა თბილისისა და არა აჭარისა სკოლების კაპიტალური რეაბილიტაცია, ფუნდამენტის გამაგრება და საუბარი არის 100 სკოლის მცირე რეაბილიტაციაზე. ეს არის ის რისი თავიც გასამაგებული ბიუჯეტის ფარგლებში წელს არის 2019 წლის ბოლოს. რა თქმა უნდა 2020 წლის განმავლობაში ბიუჯეტი ასევე მოიმატებს, რამე თუ თქვენ იცით, რომ პრემიერმა განაცხადა, რომ 2022 წლის 1 იანვრისთვის მთლიანი შიდა პროდუქტის 6%-ზე ნაკლებს არ უნდა შეადგენდეს განათლების ბიუჯეტი და სწორედ აი თუ ეს კანონის ცვლილება მოხდა საბიუჯეტო კოდექსში, ეს მოგცემს საშუალებას, რომ უკვე გაზრდილი დამტკიცებული ბიუჯეტის ფარგლებში ჩვენ ერთ-ერთი პრიორიტეტი ავიღოთ სწორედ ინფრასტრუქტურული საკითხი. და რაც შეეხება თქვენ ახსენეთ ლაბორატორიები. დიახ, იმდენად კიდევ ერთხელ განმეორდები, ინფრასტრუქტურული პრობლემა არსებობს, მაგალითად, სკოლების მხოლოდ 31% აქვს ადაპტირებული შშმპ პირებზე ადაპტირებული გარემო. ეს არის ძალიან დაბალი მაჩვენებელი. ძალიან მცირე რაოდენობას აქვს ასე ვთქვათ, სრულად მოწყობილი და კარგად მოდერნიზებული იგივე სანიტარული კვანძები. ეს პრობლემა არსებობს, ეს ვიცით, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ და ჩვენ დავიწყეთ სისტემური მიდგომით. რა არის პრიორიტეტი? საიდან დავიწყოთ? სკოლა, რომელსაც ჭირდება სტადიონი, დავიწყოთ ამ საჭიროებიდან, თუ სკოლები, სადაც არის სახურავის პრობლემა, სამკვანძის პრობლემა, სადაც უსაფრთხოების ნორმები არ არსებობს, იმიტომ რომ ავარიულობის წინაშე ან საფრთხის შემცველია, რომლიდან დავიწყოთ? რა თქმა უნდა, ჩვენ გამოვედით ისე უსაფრთხოების კომპონენტიდან და ვთქვით, რომ მოდი დავიწყოთ ჯერ სწორედ ის სკოლები, რომლებიც დღეს თუ არა ხვალ ავარიულია, ან დღეს ავარიულია, სკოლები, სადაც უნდა არსებობდეს ელემენტარულად გამაგრებული იყოს სკოლა, სადაც უნდა იყოს სითბო, სადაც უნდა იყოს უბრალოდ უსაფრთხო გარემო. და აი აქედან გამომდინარე უკვე დავალაგეთ ყველა პრიორიტეტი. ეს პრიორიტეტები ჩვენ განუსაზღვრეთ ასევე ადგილობრივ ხელისუფლებას, მუნიციპალიტეტებს. რა პერიოდს უყურებს ამ პრობლემების მოგვარება და ხომ არ ფიქრობთ სკოლების გამსხვილებას, როდესაც ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე ვსაუბრობთ, მეორე მხრივ ვიცით, რომ რეგიონებში ძალიან ბევრი სკოლებია, სადაც ათეულობით და ძალიან მცირე რაოდენობის ბავშვი სწავლობს და ადრე იყო საუბრები იმაზეც, რომ გამსხვილდეს ეს სკოლები იყოს, თქვათ, ერთი თანამედროვე აღჭურვილი სკოლა და იქ მოხდეს ყველა ამ რაღაცა ახალი სიახლის შეტანა. ხომ არ მიდიხართ ამ გზით თუ თქვათ არსებული ყველა სკოლის რეაბილიტაციას გეგმავთ და ისევ დატოვებას? ძალიან კარგი კითხვა. მე გეტყოდით ამგვარად, რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ სკოლების რეაბილიტაციაზე, ამ მშენებლობაზე, ვითვალისწინებთ რამოდენიმე ფაქტორს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რა თქმა უნდა, ეს არის დინამიკაში, ბოლო 5 წლის განმავლობაში, რა ოდენობის ბავშვები იქნენ, ასე ვთქვათ, სწავლობდნენ ამ სკოლაში, როგორია პროგნოზი. პროგნოზის დროს ჩვენ ვითვალისწინებთ კონკრეტულად იმ თემში, იმ სოფელში, ან ახლობელი სოფლების გათვალისწინებით დემოგრაფიულ, ასე ვთქვათ, პროგნოზს. აი ამ მაჩვენებლების მიხედვით ჩვენ უკვე განსაზღვრავთ, რომ თუ პირობითად დღეს სკოლაში სწავლობს 30 ბავშვი, აი მე გუშინ გახლდით ახალციხის რაიონში, რამოდენიმე სოფელში, სადაც არსებობს ფანტასტიკურად გარემონტებული შენობა, 2 უზარმაზარი სკოლის შენობა, სადაც 1000-მდე ბავშვი შეიძლება იქნეს დატეული, იმხელა სკოლა, მაგრამ ფაქტობრივად სწავლობს მხოლოდ 7 მოსწავლე. იმიტომ რომ დენადობა, ასე ვთქვათ, ახალგაზრდების ოჯახების ამ
სოფლებიდან არის მაღალი და შესაბამისად შენობის ასე ვთქვათ შევსება ვერ ხდება. დიახ, და ამავდროულად ამ სკოლაში არის ორი ამდაგვარი სკოლა და არის მესამე სკოლა, რომელიც ამბობს, რომ მეც მინდა რომ ახალი ვიყო, მეც ამიშენე. რომ გადავხედოთ ასე ვთქვათ მიზანშეწონილობით, მიზან თანხების ოპტიმალური განაწილებით, კიდევ მესამე სკოლა აშენდეს მაშინ, როდესაც გარკვეულ დასახლებაში 2000 ბავშვიანი სკოლა, სადაც 100 მოსწავლე სწავლობს. ასეთ შემთხვევაში ჩვენ ცოტა სხვანაირად ვუდგებით და ჩვენ ვამბობთ, რომ აქ ამის საჭიროება სისწრაფე არ არის საჭირო და გვერდით სოფელში, რომელიც შეიძლება არის უფრო მაღალმთიანი, სადაც უფრო მკაცრი კლიმატური პირობებია, სადაც ეთნიკურად უმცირესობა სწავლობს, სადაც მხოლოდ არ ვიცი 20 მოსწავლეა სკოლაში ჯამში, იმიტომ რომ საბაზო სკოლა და სადაც ასევე ითხოვენ რომ ქართული ენა, ლიტერატურა, ანუ ქართული საგნობრივი სწავლებაც იყოს შემოტანილი და ითხოვენ რომ სკოლა გქონდეთ. ჩვენ პრიორიტეტს ახლა ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვაინჯებთ სწორედ ასეთ кейსებს. ანუ მე იმის თქმა მინდა რომ ცალსახად იმის თქმა რომ ჩვენ გამსხვილებისკენ ან შემცირებისკენ მივდივართ, ეს არასწორი იქნება. რამე თუ თითოეული რეგიონი, თითოეული მუნიციპალიტეტი, თითოეული თემი არის მაინც ინდივიდუალური кейსი. შეიძლება ერთი სკოლა მეორე სკოლისგან იყოს თუნდაც 5 კილომეტრით პირობითად დაშორებული, მაგრამ ის 5 კილომეტრი თქვენ იცით რომ ჩვენ ტრანსპორტირებას ვუზრუნველყოფთ ხომ ბავშვების სკოლაში მიყვანას და წამოყვანას, თუმცა 2009 წლის იანვრიდან ის უკვე მუნიციპალიტეტების პრეროგატივაა და ჩვენ ეს დელეგირება გავაკეთეთ, ისინი განახორციელებენ და თუ ორი სკოლა პირობითად 5 კილომეტრის რადიუსია და შეიძლება ხა 5 კილომეტრი თბილისის ის მასშტაბით დიდი მანძილი არ არის, რეგიონში თან შეიძლება მაღალმთიანში თოვში სიცივეში ეს 5 კილომეტრი საკმაოდ სახიფათოც იყოს, მიუვალიც იყოს და რთული იყოს ელემენტარულად საბაზო სკოლის მოსწავლისთვის ამ 5 კილომეტრზე გადაადგილება. ამიტომ ასეთ ფაქტორებსაც ვითვალისწინებთ. მოკლედ მიდგომა არის არაერთგვაროვანი და თითოეულ кейს, თითოეულ შემთხვევას მაინც ჭირდება ინდივიდუალური მიდგომა. თან რეგიონებს მაინც განსხვავებული სპეციფიკები აქვს, ადგილობრივ მოსახლეობას განსხვავებული საჭიროებები, თავიანთი ფასეულობებიც მე ვიტყოდი და მეორე მხრივ რა თქმა უნდა ჩვენი ხედვა გვაქვს და ვინი გეგმის მიხედვით რა პერიოდი სჭირდება ამ ელემენტარული პრობლემების გადაწყვეტას, ისეთ როგორც არის თქვა საფირფარე შევები აი ეს ელემენტარული ინფრასტრუქტურა, რასაც 21 საუკუნეში ბევრი სკოლა ვერ იღებს საქართველოში, რა პერიოდი გჭირდებათ რომ ამ მიმართულებით თანხების გამოყოფა, ასე ვთქვათ, საკმარისი იყოს და მოგვარებული იყოს ეს პრობლემა. ჩვენი გათვლით დაახლოებით 2022 წლამდე, 2022 წელსაც ვიტყოდი, მაინც არის ის პერიოდი, როდესაც მეტნაკლებად ყველა სკოლა შეიძლება ის რაოდენობა სკოლებისა, რომლებიც დარჩენილია და ბევრი ამდაგვარი ნამდვილად ასობით სკოლას ვიტყოდი მე, სადაც არის მოსაწესრიგებელი ყველაფერი, მაგრამ ამავდროულად არ დაგავიწყდეთ, რომ არის ხანდაზმულობის ვადა და უშუალოდ სკოლა, მაგალითად 2012 წლიდან დღემდე 53 სრულიად ახალი სკოლა აშენებული, მაგრამ დროთა განმავლობაში ამ სკოლებს ჭირდებათ, რა თქმა უნდა, ყოველ წელს მოვლა პატრონობა, შენარჩუნება, ამიტომ 10 წლის თავზე, უკვე 2022 წელს უკვე 10 წლის ნაშენებ სკოლას აუცილებლად დასჭირდება თავისი სარეაბილიტაციო, თუნდაც მცირე რეაბილიტაცია. ანუ ეს ყოველთვის, ასე ვთქვათ, ongoing, ანუ მუდმივი პროცესია, მაგრამ ის აუცილებელი პირობები, რა არის სანიტარული კვანძები, სახურავის მოწესრიგება, ის ფუნდამენტური საკითხები, არსებითი, რაც დღეს ელემენტარულად სკოლას უნდა გააჩნდეს, ამას 3-4 წელიწადი ნამდვილად დაჭირდება გაზრდილი ბიუჯეტის ფარგლებში, რა თქმა უნდა, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის დახმარებით, ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდის დახმარებით და რა თქმა უნდა ერთი პოლიტიკითა და ხედვით. სხვა შემთხვევაში უბრალოდ ეს წარმოუდგენელი იქნება. ახალი სკოლების აშენების კუთხით რამდენი სკოლის აშენება იგეგმებოდა თუ დაემატება ისეთ რეგიონების სოფლებს, სადაც აქამდე არასდროს არ ყოფილა და თქვა გაჩნდება საშუალება 22 წლამდე 19-21 თქვა ეს 3 წლის განმავლობაში დაემატოს რომელი ასეთ რეგიონი. ახალი სკოლები წელს 77 სკოლა არის დაგეგმილი, უკვე შეშვებულია ფაქტიურად ყველა პროექტის ატენდეროთ და დიდი რაოდენობა უკვე ამ ტენდერებისა დაკონტრაქტებულია, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ სწავლა უკვე მთავრდება 16 ივნის და ბევრი სამშენებლო პროცესები, თუმცა ის ავარიული სკოლები ბუნებრივია, რომლებიც ავარიულია და დასანგრევი იყო, დაინგრა და იქ სასწავლო პროცესი ბუნებრივი არ მიმდინარეობს, მაგრამ სადაც კაპიტალური რეაბილიტაცია არის გასაკეთებელი, სწავლა როგორც კი დასრულდება 16 ივნის, უკვე დაიწყება ამ დაგვარ სკოლებში, საუბარია 83 საჯარო
სამთავრობო სკოლის კაპიტალურ რეაბილიტაციაზე, აქ დაიწყება სარეაბილიტაციო სამუშაოები. ჯამში 67 ახალი სკოლა, 83 რეაბილიტირებული, კაპიტალურად რეაბილიტირებული და დაახლოებით ასეულობის სკოლა ჯამში მთლიანი რეგიონების მასშტაბით ყველა მუნიციპალიტეტთან გვაქვს ჩვენ შეთანხმებული რომ სკოლებზეა საუბარი და ასე წლის ბოლომდე ეს უნდა დაიფაროს, რა თქმა უნდა. ზოგი პროექტი არის თავისი მასშტაბიდან გამომდინარე, რომლებიც ზუსტად 2019 წლის ბოლოს შეიძლება ვერ დასრულდეს, იმიტომ რომ სკოლის შენობა არის დიდი, მაგალითად 1500 ბავშვიანი სკოლა, საკმაოდ დიდი შენობა და შეიძლება ფიზიკურად 2020 წლის გაზაფხულზე დასრულდეს, მაგრამ ციკლი თავად ასე ვთქვათ, ჩვენებლობით ჩვენ მაინც როგორც ერთი წელი ესე განვიხილავთ, ერთ წელს ვამბობთ. გაძლიერება სტუმრობისთვის დარწმუნებული ვარ, ბევრი იქნება კიდე ინფრასტრუქტურული მიმართულებით სასაუბრო და სხვა დროსაც გავაგრძელოთ მათ შორის ამ სტუდიაში საუბარსაც. ირინა ზედგინიძე, საქართველოს განათლების მეცნიერების კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე ნათია ზედგინიძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ყოველთვის საინტერესოა განათლებაზე საუბარი და მით უმეტეს იმ გეგმებზე, რომელიც ამ ხრევ განსაკუთრებულ და მნიშვნელოვან ცვლილებებს გულისხმობს. მადლობა მას კიდევ ერთხელ ჩვენთან ერთად ყოფნისათვის და თეთია ჩაფიჩაძეს საქმიანი დილის ეთერში ასეთი საინტერესო თემის გაზიარებისათვის. ჩვენ წინ მცირე სარეკლამო პაუზა გოლდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ოჯახურ შეკრებებს მიზეზი არ სჭირდება. Silk Plus-ი მთელი ოჯახისთვის. Silk TV-ის ყველა არხი, უსასრულო სასაუბრო დრო, SMS-ები და 5 გიგაბაიტი უსწრაფესი მობილური ინტერნეტი Geocell-ის 5 ნომერზე. Silk.net. ყველაფერი კავშირშია. რემონტების სეზონი დაიწყო. მოაკითხეთ უმაღლესი ხარისხის სარემონტო მასალებს მოდენაში. კერამიკული ფილები, ბუნებრივი და დეკორატიული ქვები, სააბაზანო ავეჯის ფართო არჩევანი. მოდენა ჯორჯია. მაღალი ხარისხი, მისაღებ ფასად. გამოიწერე სასურველი ნივთი ამერიკიდან და დააგროვე ბონუს ქულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. მალეო ჯი, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია. კაპიპალპი, ფორთოხლის და მხიარულების გემო. შეხვდით ორეოს. სიახლე ორეო თენს. სითხელე ხას უსვამს გემოს. სიახლე სოფლის ნობათის რჩეულის დასალევი იოგურტები, როდესაც გემრიელი სასარგებლოა, დამზადებულია სიყვარულით და საღირძისგან. აღმოაჩინე ნამცხვარი მილკას ჯადოსნური სამყარო. დახვდი სიახლეს მილკას sensations. ნამცხვარი, რომელიც გაგაოცებს ჯადოსნურად. გააცხელე მიკროტალღურ ღუმელში და მოიხიბლები ნამცხვრის მილკას sensations ნაზი მდნარი შოკოლადის შიგთავსი. რა უფრო გემრიელია კოკა-კოლასთან ერთად? ქათამი. ხორცი. ქათამი. ნამდვილი დღესასწაული. ცხელია. დაბრაწული. გამაგრილებელი. რაც არ უნდა აირჩიო, კოკა-კოლა ყველა გერცს დღესასწაულად აქცევს. მოგწინდა? ტიროლი. აღავთო ვანებს გემოთი. რამდენხანს შეიძლება გაგრძელდეს სიგრილის გემო? 60 წუთი, მთელი 60 წუთი. დახტი სიახლეს, ტიროლის 60 წუთი. ახალი ხანგრძლივი სიგრილე. გლობო, მიტანის სერვისის აპლიკაცია. ხინკალი ამბურგერი მოგინდა? შეუკვეთე გლოვოს. რამე დაგჭირდა სუპერმარკეტიდან. შეუკვეთე გლოვოს. დილით საუზმე მოგინდა? შეუკვეთე გლოვოს. ლუდი შემოგაკლდათ? შეუკვეთე გლოვოს და განაგრძე გართობა. ჩამოტვირთე გლოვოს აპლიკაცია. შეუკვეთე რაც გინდა და წუთებში მოგიდანთ. გლოვო, შენ უკვეთა, ჩვენ მოგვაქვს. და
შუაღამით კონკია სეტლმა ყველის ფორმა მიიღო. საუზმეთო შეიძლება. ყველის? უფრო სწორად გოგრის, როდესაც მას გამოეკიდა პრეზიდენტი. ვინ პრეზიდენტი? ჯადოსნური. დნარიყველი პრეზიდენტი დამზადებულია უგემრიელესი ნაღების ყველისა და ხაჭოსგან, რომ თქვენი ყოველი დღე დაიწყოს. ჯადოსნურად. დნარიყველი პრეზიდენტი. შეხედეთ ცხოვრებას მადიანა. ცე, ფანტაცე. გავსებს ცხოვრების ხალისით, სიმშვიდეც ხრება თავისით. ცოცხალი გემომისი ხიბლია, ფანტასტარტიც კი ხიარულია. ყველამ ერთად. ახალი ფანტაცე ვიტამინი. ჩვენ დღეს უკვე დავიმუხტეთ C ვიტამინით და არაჩვეულებრივი გემოთი. ახლა თქვენი ჯერია. მიდი, გახსენი ფანტა. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. ისეთ მეგობართან როგორიც ბარნია, ყველგან აღმოჩენები გელის. ბარნის ნაზი ბისკვიტი სხვება მარტივი და ნაცნობი ინგრედიენტების გამოყენებით. ბარნი წინ იმდენი აღმოჩენაა. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენ გემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჯი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად, ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. იანვრიდან ამოქმედებული დაკრედიტების შემსრულდავი რეგულაციების ფონზე უძრავი ქონების ბაზარზე მისი გავლენის შესახებ არაერთჯერ ვისაუბრეთ. პროგნოზებსა და ბაზრის მოთამაშების გამოწვევებზე თუ მომხმარებლების ქცევის ცვლილებაზეც ქონია არაერთი ეთერი. თემა რომ მნიშვნელოვანია და საინტერესო, ეს ცხადია, როგორც ბიზნესისთვის, ისე მომხმარებლებისათვის და ჯამში მთლიანად ქვეყნის ეკონომიკისთვისაც. ამ ინტერესის საპასუხოდ კი TBC კაპიტალმა უძრავი ქონების სექტორის მსხვილი მონაწილეების ინტერესის კვლევით უპასუხა, რომელიც საცხოვრებელი უძრავი ქონების სექტორის შესახებ მომზადდა. კვლევა, რომელიც საცხოვრებელი უძრავის ქონების მონაცემებს ასახავს 2018 წლის სრულ ანალიზს მოიცავს და 2019 წლის მაისში პირველი კვარტალის ტრანზაქციების მონაცემებით განახლდა სულ რამდენიმე დღის წინ. პირველადი შედეგებით 2019 წლის პირველ კვარტალში 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით გაყიდვები არ არის შემცირებული. მათ იგივე დონე შეინარჩუნეს, როგორც მოსალოდნელი იყო, თუმცა 2018 წლის მეოთხე კვარტალთან შედარებით გაყიდვების კლება დაფიქსირდა, რაც ნაწილობრივ სეზონურობით, ნაწილობრივ 2018 წლის ბოლო კვარტალში ბაზარზე რეკორდული აქტივობით აიხსნებოდა. ამ და სხვა დანარჩენ საინტერესო დეტალებზე, რომელიც მათ შორის გასული წლების ტენდენციებთან შედარებით შეგვიძლია გამოვკვეთოთ, ჩვენ სტუმართან ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი. თორნიკე კორძაია, TBC კაპიტალის კვლევების უფროსი შემოქმედი და საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში, რაც ცალსახად მნიშვნელოვანი და თვალში მოსახვედრი იყო, ჩემთვის ძალიან საინტერესო მათ შორის ამ კვლევაში, რომელიც ხოთა შორის ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას ერთად უყურეს თავს და ნებისმიერი საქმიანი ადამიანი
იმისათვის მე მგონი რომ ასეთი ერთიან თავმოყრილი კვლევა არის ძალიან მნიშვნელოვანი ის რომ ბევრი საუბრის მიუხედავად სექტორის წარმომადგენლების იქნებოდა ეს ეკონომისტების თუ სხვა ამ დარგში რაიმე ფორმით დაკავშირებული ადამიანებისა პირველმა კვარტალმა აჩვენა რომ ბინების რეალიზაცია არ არის შემცირებული. რამდენიმე ფაქტორი რომელიც 2018 წლის მეოთხე კვარტალს უკავშირდებოდა ვახსენე კიდეც მაგრამ თქვენთვის რამდენად მოსალოდნელი აღმოჩნდა ის სურათი რომელიც 2019 წლის პირველ 4 თვეში TBC კაპიტალმა დაითვალა. ბატონო, მოგესალმებით. ესე იგი, სიტუაცია არის ესეთი, რომ პირველ კვარტალში 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით კლება არ გვაქვს საჯარო რეჟიმში დაფიქსირებულ გაყიდვებს შორის. მაგრამ პირველად ხდება, რომ პირველ კვარტალში წინა წლის პირველ კვარტალთან შედარებით არ გვაქვს ზრდა. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ორივე ეფექტი ერთად უნდა ვნახოთ. ანუ ამ მხრივ რაღაცნაირ ტრენდი გატყდა, ანუ ბოლო წლებში ყოველი პირველი კვარტალი, ისევე როგორც შემდეგი კვარტალები, ყოველთვის მეტი იყო წინა წლის იგივე კვარტალზე. ეხლა დაახლოებით იგივე სიტუაცია გვაქვს, როგორც ბინების რაოდენობაში, ისე ფართის მხრივ დაახლოებით იგივე შედეგზე ვართ, რაც წინა წლის პირველ კვარტალში. მან საინტერესო არის ასევე ის, რომ პირველი თვეში იანვარში წინა წლის იანვართან შედარებით გვაქვს მცირედი ზრდა თებერვალში დაახლოებით იგივე დონეზე არის ბინები რაც წინა წლის თებერვალში მარტში გვაქვს პატარა კლება ჯერჯერობით ძალიან ადრე ვთქვა ეს ტენდენცია რამეს ავლენს თუ არა ზოგადად მაგრამ ყოველ შემთხვევაში შემდეგი კვარტლის დაკვირვებით ალბათ უფრო მეტი დასკვნის გამოტანის საშუალება გვექნება ჯერჯერობით ბაზარი იგივე დონეზე არის რა დონეზეც ერთი წლის წინ იყო თუმცა ზრდა არ დაფიქსირებულა ეს შეგვიძლია ვთქვა იანვრის მცირე ზრდა რამდენად იყო განპირობებული მათ შორის მეოთხე კვარტალში მომხმარებლის მობილიზებით და მეოთხე კვარტლის იმ მაქსიმალური მაჩვენებლებით რომელიც ვთქვა იგივე წინა წლებს თუ შევადარებთ დაფიქსირდა როცა მოლოდინი არსებობდა იგივე რეგულაციების ამოქმედებისა 2019 წლის დასაწყისიდან კი ბატონო ანუ თეორიულად ვუშვებთ ორი რაღაცის ეფექტს ამ პირველ კვარტალზე რაც ესეა თუ არა გამოჩნდება უკვე შემდეგი კვარტლის დაკვირვებიდან. პირველ რიგში მიგვაჩნია რომ შესაძლოა არის იანვრის გარკვეული გაყიდვები ხდებოდეს დეკემბერში დამტკიცებული სასხებით და ამას რაღაცა მატება ჰქონდეს იანვარში უკვე წლევანდელი წლის. მეორე რაც არის რომ არსებობს ტრანზაქციების რაღაც სეგმენტი განსაკუთრებით პირველადი ბაზრის რომელიც არ ჩანს ხოლმე საჯარო რეჟიმში მაშინვე როგორც კი ეს ტრანზაქცია ხდება და ეს უკვე აისახება შემდგომ როდესაც ხდება განშლა და მთელი ეს ტრანზაქციები აღმოჩნდება ხოლმე რეჟიმში ამიტომ შესაძლოა არის ბაზრის რაღაცა სეგმენტი გარკვეული ლაგით ხდებოდეს ჩვენს კვლევაში ამიტომ მეორე კვარტალში უკვე ნამდვილად შევძლებთ დადასტურებით ვთქვათ არის თუ არა კლების ტენდენცია ან არის თუ არა ზრდის ტენდენცია ჯერჯერობით უნდა ვთქვათ რომ საერთო ჯამში გაყიდვები იგივე დონეს ინარჩუნებს რაც წინა წელს. და გავაგზავნოთ დაკვირვება. რა თქმა უნდა, ამ ნაწილში საერთოდ რომ საინტერესო მონაცემები გვექნება, საინტერესო არის თუ შეგვიძლია ჩავშალოთ მონაცემები ეგრეთ წოდებულ ახლადაშენებულ ბინებსა და უკვე თქვათ არსებულ ფართებს შორის რა მეცნულება იყო გაყიდვების ნაწილში ამ მხრივ, იმიტომ რომ აქაც საინტერესო არის იგივე დაკრედიტების ნაწილი ახლადაშენებული ბინები უმეტესად უფრო სწორედ ამ საკრედიტო მომსახურებით შეძენილი ბინები არის ხოლმე, ვიდრე თქვათ იგივე ძველი აშენებული ბინები. აქ რამე თქვათ ტენდენცია შეგვიძლია დავინახოთ? კი ბატონო, ანუ ჩანს ესეთი რამე რომ ჩვენ პირველ რიგში მეთოდოლოგიას ვიტყვით ორი სიტყვით ჩვენ ვყოფთ ბაზარს ორ ნაწილად არის ძველი აშენებული ბინები და ახალი აშენებული ბინები. ახალ აშენებულ ბინებს ჩვენ ვეძახით 2010 წლის შემდგომი ნებართვების ქვეშ აშენებულ ბინებს. ყველაფერაც მანამდე არის ხდება ძველ სეგმენტში. ძველი სეგმენტი დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ რომ სავარაუდოდ უდიდესი ნაწილი მისი არის ანუ ეგრეთ წოდებული peer to peer ტრანზაქციები ანუ როდესაც ერთი ადამიანი ყიდის ბინას მეორე ადამიანზე. და აი ამ სეგმენტში გვაქვს კლება განსაკუთრებით ამ სეგმენტის მცირე ბინებში. რაც შეეხება ახალ აშენებულ ბინებს, აქ საერთო ჯამში ფიქსირდება მცირე, მაგრამ ზრდა, ოღონდ მცირე და მიგვაჩნია რომ სავარაუდო მიზეზი იმის უკან რომ მოკლებული არის ძველ აშენებულ ბინებში გაყიდვები, შეიძლება ზუსტადაც ის იყოს რომ მაგალითად აქ არ არის თუ ადამიანი ვეღარ იგებს სესხს ამ ბინის საყიდვად, აქ არ რჩება იმისი ადგილი ასე ვთქვათ რომ მეორე ადამიანმა შიდა განვადება შესთავაზოს, თქვათ განსხვავებით კომპანიისგან და მეორე მიზეზი რამაც შეიძლება ეს გამოეწვია არის ის რომ თუ ვინმე ვინც უკვე ფლობდა ამ ძველ ბინას და აღარ შეუძლია ვთქვათ ახალი ბინის შესყიდვა, სავარაუდოდ მას არ აქვს მამოძრავებელი სურვილი რომ გაყიდოს ეს ძველი ბინა. ახალ
ალბინებს საერთოდ მეტი კლიენტურა ყავს, ანუ ბაზრის უფრო მეტი ნაწილი უკავია, აქ პატარა ზდაგვი ფიქსირდება, მაგრამ აი ძველ აშენებულებში კლება ჩანს. საინტერესო არის ასევე ლარსა და დოლარში აღებული სესხების გავლენა ამ ნაწილში. იყო თუ არა მათ შორის 100% განაკვეთები შეიცვალა ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში, თქმის ყველა მაგრამ ამას გარდა მოარგო ამა თუ იმ პროდუქტს ესა თუ ის პროდუქტი უბრალოდ რეგულაციებს. აქ რა გამოჩნდა უძრავი ქონების სექტორში? ბატონო, პირველ კვარტალში გვაქვს პორტფელის ზრდა, უმნიშვნელო მაგრამ ზრდა მორგიჯების პორტფელში, ანუ იპოთეკური სესხების პორტფელში ფიქსირდება, თუმცა გაცემული სესხები როგორც რაოდენობრივად ისე მოცულობით ნაკლები არის ვიდრე 2018 წლის პირველ კვარტალში გაცემული სესხების. ანუ სიტუაცია გვაქვს ესეთი, როდესაც გაყიდვებს არ მოუკლია, ხოლო სესხებმა რამდენადმე მოიკლო, გამოჩნდა ესე იგი რაღაც უფრო ნაკლები ნაწილი ამ გაყიდვების ფულად იგერებულებისა არის დაფინანსებული სესხების მხრიდან. სესხებზე საპროცენტო განაკვეთები პირველი კვარტლის მანძილზე, ეს ტენდენცია არის ბოლო რამდენიმე თვე რომ მიდის უფრო და უფრო დაბლა, რაც მოთხოვნის ერთ-ერთი სტიმულატორი არის ჩვენი აზრით. ლარის სესხებზე კი ბატონო, დოლარი დაახლოებით სტაბილური არის. რამაც შეცვალა თუ არა მათ შორის იგივე ფართებთან დაკავშირებით მოთხოვნები, იმიტომ რომ ლართან დაკავშირებით მოხდა 200.000-მდე გაიზარდა, ან პირველი ვარიანტი მაინც 100.000-მდე ლიმიტს გულისხმობდა, როცა უპირატესობას ანიჭებდნენ მოქალაქეებს. ამან თუ იქონია გავლენა ფართების მოცულობის ყიდვებთან დაკავშირებულ ტენდენციაზე. ანუ ერთადერთი სეგმენტი, სადაც ფართის მიხედვით ჩანსურათი არის ძველი აშენებული ბინები, როგორც ვთქვით, სადაც შედარებით მცირე ბინების გაყიდვები არის მოკლებული. ახალ აშენებულ ბინებში მცირესა და დიდ შორის ესეთი მკვეთრად გამოხატული ტენდენცია არ ჩანს, რომ რომელიმეზე უფრო მეტად იზრდება. აი ძველ აშენებულ ბინებში კი ბატონო მცირე ბინების წირი არის შედარებით მოკლებული. TBC კაპიტალმა პირველად როდესაც უძრავი ქონების სექტორთან დაკავშირებით კვლევა შემოგთავაზა, ეს იყო სრული 2018 წლის ანალიზი. თქვენ ახლა დაამატეთ 2019 წლის პირველი კვარტლის მონაცემები. რა ინტენსივობით განახლდება ეს მონაცემები? მეორე კვარტლის შედეგები ახსენეთ, ანუ ყოველ კვარტლურად გაახლებთ ხოლმე ამ ინფორმაციას თუ უნდა ველოდოთ რომ ერთიანი შემაჯამებელი აუთლუკი იქნება ეგრეთ წოდებული უკვე წლის ბოლოსთვის შემოთავაზებული. ჩვენ ვცდილობთ რომ ზუსტად მოვერგოთ ასე ვთქვათ მკითხველის ინტერესს რა შეიძლება ეს იყოს და რახან ეს არის ისეთი თემა რომელიც საინტერესო არის მკითხველისთვის ვფიქრობთ რომ შემდეგ კვარტალს აუცილებლად გამოვცემთ ანუ გავაგზავნებთ ჯერჯერობით ესე დაკვირვებას. როდესაც ვთქვათ ნაკლებ საინტერესო გახდება შეიძლება უფრო ხანგრძლივი პერიოდულობით გამოვცეთ ეს კვლევა. თუმცა ამ მკითხველებს შორის არიან როგორც მომხმარებლები ასევე დეველოპერულ სექტორის წარმომადგენლები და იგივე საბანკო სექტორის წარმომადგენლები, რომელთთვისაც ერთგვარი სახელმწიფოც კი შეიძლება გახდეს იგივე გაყიდვების ნაწილში მათი გეგმების გასაზღვრისას. წარმატებას გისურვებთ და დარწმუნებული კიდევ არაერთ საინტერესო კვლევა შემოგთავაზებთ. საუბრის ბოლოს მაინც მინდა ვიკითხო, ხომ არ არის რამე ისეთი ამ კვლევაში, რომელიც შეიძლება ერთი შეხედვით რიცხვებზე დაკვირვებისთვის გამორჩენოდა მკითხველს, განურჩევლად ყოველთვის და თქვენ თქვათ შეჯამების ნაწილში თუ შეგიძლიათ გითხრათ, რა გაჩვენათ ამ პირველი კვარტლის მონაცემებმა? კი ბატონო, არა, ისეთი ალბათ არაფერი ჩვენ ვცდილობთ რომ ყველაფერი რასაც ვხედავთ ხოლმე ჩანდეს აბსოლუტურად კვლევაში. შეჯამებისთვის ალბათ ვთქვათ რომ პირველი კვარტალში გაყიდვები მოკლებული არ არის, ყოველ შემთხვევაში რეესტრიდან ასე ჩანს, თუმცა აუცილებელი ალბათ რომ შევხედოთ მეორე კვარტალს, სადაც შეიძლება რაღაც ამ ტენდენციის გაგრძელება გამოჩნდეს, ანუ თქვათ თუ რაიმე ამ ტენდენციისგან გადახვევა იქნება, უკვე მეორე კვარტალში გამოჩნდება. დავალოდოთ მეორე კვარტლის შედეგებს და ჩვენ აუცილებლად შემოგთავაზებთ ამ კვლევას. სიამოვნებით გავუზიარებთ ჩვენ საქმიანდილის მაყურებლებს. მადლობა ამისთვის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. თორნიკე კორძაიას TBC კაპიტალის კვლევების უფროს მასპინძლობით საქმიანდილის ეთერში. გრძელვადიანი ამიდის პროგნოზს უნდა გადავხედოთ და მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. სიახლე გალფში განახლებული ეკომეგობრული საწვავი G4C Green Booster-ის დანამატით. მისი უნიკალური ფორმულა მნიშვნელოვნად ამცირებს მავნე ნივთიერებების გამოყოფას ჰაერში. ჩვეულებრივი საწვავისგან განსხვავებით G4C ზრდის განვლილ მანძილს. შესაბამისად ამცირებს ხარჯს საწვავზე, ეფექტურად ასუფთავებს ძრავს ნადებისგან და ამცირებს ცვეთას. გადადი G4-ზე, მხოლოდ გალფის ქსელში. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო.
ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი. უნიკალური, დაუვიწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დაემატა. ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით. მხოლოდ ბარამბოსგან. ვენდუ ონლაინ ყიდვა-გაყიდვის სრულყოფილი გამოცდილება. დავიწყოთ იმით, რომ აქ ბევრ საინტერესო პროდუქტს იპოვეთ. ვენდუზე შოპინგი ნებისმიერ თქვენთვის მოსახერხებელ დროს შეგიძლიათ. და რაც მთავარია, თითის მარტივი მოძრაობაც კი საკმარისია, რომ სასურველი ნივთი თქვენთან გაჩნდეს. თქვენთან სურვილის ისრაკით. ვენდუ. წარმოიდგინეთ, მაცოცხლებელი შავი ჩაის, უგემრიელესი ხილის და დამამშვიდებელი მცენარეების გემო და იდეალური შერწყმა. ეს არის Pure Chai. ეს გასაოცარი ნაზავი, გაგრილებისა და განახლების საუკეთესო კომბინაციაა. ეს არის ამაღელვებელი შეხება შენი გრძნობების გამოსახვეწებლად. დააგემოვნე Pure Chai-ის საამური მიქსი. ეგზოტიკური ინდონეზია, ბალის ზღაპრული კუნძული, საბერძნეთი, ლეგენდარული კუნძულები კრეტა და მიკონოსი, დაუვიწყარი კრუიზი ხმელთაშუა ზღვაზე, სტუმართმოყვარე სიცილია, ანტალიის ფირუზისფერი ზღვის სანაპირო, იტალიის მარგალიტი, ჯადოსნური რიმინი, თუმოროულენდის მუსიკალური ფესტივალი. მოგზაურობა იწყება აქ. ტუროპერატორი კაპიტან ბლუსი, მარი ბროსესორი. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. გსურთ რაიმე მადის აღმძრელი ყავისთვის? 7 Days-ის mini კრუასანი და 7 Days-ის mini ბისკვიტი. 7 Days-ის mini კრუასანი და ბისკვიტი. ყავის საუკეთესო მეგობარი. შეხვდით ორეოს. სიახლე ორეო თინს. სითხელე ხას უსვამს გემოს. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. მოემზადე ცხელი ზაფხულისთვის ბეკოსთან ერთად. შეიძინე ბეკოს მაცივარი Everfresh ტექნოლოგიით. შეიგრძენი ნამდვილი ხარისხი და მიიღე საუკეთესო საჩუქარი. სმარტფონი, ისიამოვნე ზაფხულით და დასაჩუქრდი. ბეკო. მოგწინდა? ტიროლი. აღავთო ვანებს გემოთი. რამდენხანს შეიძლება გაგრძელდეს სიგრილის გემო? 60 წუთი, მთელი 60 წუთი. დახტის სიახლეს, ტიროლის 60 წუთი. ახალი ხანგრძლივი სიგრილე. წარმოიდგინეთ, მაცოცხლებელი შავი ჩაის, უგემრიელესი ხილის და დამამშვიდებელი მცენარეების გემო და იდეალური შერწყმა. ეს არის Pure Chai. ეს გასაოცარი ნაზავი, გაგრილებისა და განახლების საუკეთესო კომბინაციაა. ეს არის ამაღელვებელი შეხება შენი გრძნობების გამოსახვეწებლად. დააგემოვნე Pure Chai-ის საამური მიქსი. აღმოაჩინე ნამცხვარი მილკას ჯადოსნური სამყარო. დახვდი სიახლეს მილკას Sensations. ნამცხვარი, რომელიც გაგაოცებს ჯადოსნურად. გააცხელე მიკროტალღურ ღუმელში და მოიხიბლები ნამცხვრის მილკა Sensations ნაზი მდნარი შოკოლადის შიგთავსი. ჰარმონია, სილამაზე, ხარისხი და მისაღები ფასები, მასიური ხის რუმინული ავეჯი, გერმანული როიალები, რუმინული კლასიკა გელით ყოველდღე. აწყურის ქუჩა 31. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია, არ გადაადგილო.
ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აქ კიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჯში 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. და ისიც საფონდო ინდექსები, და გოგა მელიქიძე უნდა შემოგვიერთდეთ ახლა საქმე ინტელის ეთერში. მსოფლიოს უმსხვილეს ბირჟებზე წლიურ ჭრილში ერთიანად გაწითლებული არის ყველა ინდექსი. Google-ის და Huawei-ის შეუთანხმებლობის ფონზე კი ამერიკის შეერთებული შტატებისა და ჩინეთის ბირჟებზე რიცხვების ცვლილება დიდი მოულოდნელობა არც ყოფილა. ძირითად მიზეზებზე და ტენდენციებზე გოგა მელიქიძე უკვე გალტენ ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი ოფისიდან გვერდება. გოგა დილამშვიდობის. ანა დილამშვიდობისა მივესალმებით მაყურებელს. გასული კვირაც შეიძლება აღვნიშნოთ, რომ შეუერთა იმ ბოლო სამ კვირას, რაც ხდება მსოფლიოს საფონდო ბაზრებზე, ამერიკული ინდექსები კარგავენ თავიანთ ღირებულებას. ჩვენ წინა მიმოხილვაში თქვით ახლად რომ პირველი 4 თვე 2019 წელს იყო საკმაოდ კარგი ბაზარი, შეიძლება ითქვას, რომ შეუცვლად რეჟიმში იზრდებოდა საფონდო ინდექსები. ბოლო 2 კვირაზე მეტია უკვე რაც ხედავთ, რომ მსოფლიოში საფონდო ინდექსები დაბლამოდის. გასულ კვირას ამერიკული ინდექსებს შევხედოთ ძირითად ინდექსებს, S&P 500 დაეცა დაახლოებით 0.7% და წლის მანძილზე მაინც ინარჩუნებს 10-11%-იან ზრდას. Dow Jones ინდექსის დაეცა დაახლოებით იგივენაირად 0.7% და წლის მანძილზე სადღაც 14% არის გაზრდილი. S&P 500 დავარდა დაახლოებით 1.3%-ით, უბრალოდ Nasdaq-ი დავარდა 1.3%-ით და წლის მანძილზე გაზრდილია დაახლოებით 17%-ით. ამერიკულ ინდექსებზე ძირითადი დაწოლა განიცადა გასული კვირას ორშაბათს ჩინეთის განცხადებამ, რომ ჩინეთმა შეიძლება ითქვას ტრამპს უპასუხა და უთხრა, რომ თუ ამ ჩინეთის განიხილავს, რომ გაზარდოს, ესე ვთქვათ, ამერიკული იმპორტი, ამერიკაში განხორციელებული ჩინური იმპორტი გაზარდოს და გააუძვიროს ამერიკას. ამან ბუნებრივად დაწოლა განიცადა ამერიკულ კომპანიებზე, განსაკუთრებით იმათზე, რომლებიც ჩინეთში აწარმოებენ, მაგალითად Apple-ის აქციები დაახლოებით 6% დავარდა ამის შედეგად. ამ ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ Fed-მა ანუ ვთქვათ ანალიტიკოსებმა დაიწყეს საუბარი იმას, რომ Fed-მა შეიძლება სექტემბერში და Fed-ში გულისხმობა ამერიკის ცენტრალურმა რეზერვმა შეიძლება სექტემბერში გაზარდოს, ესე ვთქვათ, საპროცენტო განაკვეთი, უბრალოდ შეამციროს საპროცენტო განაკვეთი, რომ ესე ვთქვათ, ეკონომიკა ცოტა ამოასუნთქოს. ეს საკმაოდ უცნაურია, იმიტომ რომ მთელი გასული წლის მანძილზე საუბარი იყო მასზე, რომ Fed-ი აპირებდა ეკონომიკური საპროცენტო განაკვეთის შემცირებას, რომ ესე ვთქვათ, ამერიკული ზრდა შეენარჩუნებინა. ამ მიმდინარე წელს არის საუბარი, რომ პირიქით Fed-ი საპირისპირო გადაწყვეტილებას მიიღებს, ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები. ამ ყველაფერმა განსაკუთრებით მოლოდინი გააჩინა ობლიგაციების ბაზრის მიმართ. ობლიგაციების ბაზრის მიმართ ჩვენ ბოლო რამოდენიმე კვირა ვხედავთ გაზრდილ მოთხოვნას, ხოლო გასულ კვირას ეს მოთხოვნა განსაკუთრებულად გაიზარდა. ამერიკულ სახელმწიფო ობლიგაციებზე მოთხოვნა მნიშვნელოვნად გაიზარდა, დაბალ რისკიან კორპორატულ ობლიგაციებზე მოთხოვნა მნიშვნელოვნად გაიზარდა. ეს ასე ვთქვათ, მოსავალნელიც იყო, ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები. რაც შეეხება ოქროს და ნავთობის ფასს, ნავთობის ფასი 2% გაიზარდა და წლის მანძილზე 38% არის გაზრდილი და შეიძლება ითქვას, რომ თუ შევხვდათ საინვესტიციო აქტივებს, ყველაზე მეტად არის ოქროს ფასი, ნავთობის ფასი გაზრდილი 38%-იანის და აქვს. რაც შეეხება ოქროს ფასს ოდნავ შემცირდა 0.3% და წლის მანძილზე დაახლოებით 0.3% არის შემცირებული. არის მოლოდინი მასზე, რომ ოქროს ფასი გაიზრდება უახლოესი თვეების განმავლობაში, თუ ამერიკული ინდექსები ვარდნას განაგრძობენ. რაც შეეხება ევროზონაში, როცა ამერიკული საფონდო ბაზრები
ვარდება ევროზონაში როგორც წესი საპირისპირო იგივე მოვლენა ხდება ხოლმე და ევროზონის ძირითადი ინდექსები დაბლამოდიან, თუმცა გასულ კვირას ამის საპირისპირო მოვლენა დავინახეთ, ევროზონის ძირითადი ინდექსები ოდნავ გაიზარდნენ ფასში, სამი ძირითადი მოვლენა ხდება ევროპაში. პირველი არის ის, რომ ბრეგზიტის პროცესი ამას ოდნავ შევეხები, მეორე არის ის, რომ ტრამპმა თქვა, რომ გერმანიას და იაპონიას, ესე ვთქვათ, 6 თვე გადაუვადა ტარიფების გაზდა, ერთ სიტყვით მან თავის ტვიტზე დაწერა, რომ ისი 6 თვე არ განიხილავს გერმანიას და იაპონიას ავტოიმპორტზე გაუძვიროს ტარიფები და მესამე თემა არის იტალიაში განხორციელებული მოვლენები. პირველ თემას რომ დაუბრუნდეთ, ბრეგზიტის პროცესში ჩვენ ვიცით, რომ ტერეზა მეი სამჯერ პარლამენტმა უარი უთხრა ბრეგზიტის იმ გეგმაზე, რასაც ტერეზა მეი პარლამენტს თავაზობს. ივნისის დასაწყისში ჩანიშნულია კიდევ ერთი სხდომა და მოლოდინი არის მასეთ, რომ კიდევ ერთ უარს მიიღებს ტერეზა მეი ბრეგზიტის პროცესთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი მოლოდინს აჩენს მასეთ, რომ ესე ვთქვათ non-deal, ანუ შეთანხმების გარეშე ბრეგზიტი დაიწყება. ამ ყველაფერმა ბუნებრივად დაწოლა განიცდა ფუნტზე, ფუნტი დოლარის მიმართაც და ევროს მიმართაც შემცირდა და თავის ღირებულება დაკარგა. ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები, ამას საკონსტიტუციო პოლიტიკურ ჭრილში განიხილავენ, არ არის გამორიცხული, რომ ეს ვთქვათ გარკვეული არჩევნებიც კი ჩატარდეს ტერეზა მეისთან დაკავშირებით, ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები. რაც შეეხება გერმანიას და იაპონიას, ტრამპმა თქვა, რომ 6 თვე გადაავადებს იმ ესე ვთქვათ ჩაშან გასულ წელს ტრამპმა თქვა, რომ იაპონიასა და გერმანიასაც გაუძვირებდა სავაჭრო ტარიფებს, წელს თქვა, რომ ამას 6 თვე გადაავადებს, ამან ბუნებრივად დადებითი ესე ვთქვათ ასახვანახა ევროზონის საფონდო ინდექსებზე და საფონდო ინდექსებზე ვიტყვი 1-2 სიტყვით, სტოქ 600 გაიზარდა გასულ კვირას 1.2%-ით და წლის მანძილზე გაზრდილია 13-14%-ით, დაქსი გაიზარდა 1.5%-ით და სწორედ აი ამ ნიუსის შედეგად წლის მანძილზე გაზრდილია დაახლოებით 15%-მდე და CAC 40 გაიზარდა 2% და წლის მანძილზე გაზრდილია დაახლოებით 14%-ით. რაც შეეხება ბრიტანულ ინდექსებს, ბრიტანულ ინდექსი FTSE 250 გაიზარდა 0.6%-ით დაახლოებით და წლის მანძილზე 11% არის გაზრდილი და FTSE 100 გაიზარდა 2% და წლის მანძილზე 9% არის გაზრდილი. რაც შეეხება იტალიაში გამვითარებულ მოვლენებს, იტალიის სახელმწიფო ხელისუფლება და ევროკავშირი კიდევ ერთხელ ხვდებიან საბიუჯეტო დეფიციტთან დაკავშირებით. ჩვენ ვიცით, რომ იტალიაში ორი კვარტალია ეკონომიკა მცირდება. ამ ნიუსმა რომ კიდევ ერთხელ დაიძაბა იტალიის ხელისუფლებასა და ევროკავშირს შორის, ასე ვთქვათ, საბიუჯეტო დეფიციტის შეთანხმება, იტალიის სახელმწიფო ობლიგაციების ფასი მნიშვნელოვნად შეამცირა. რაც შეეხება იაპონიაში გამვითარებულ მოვლენებს, იაპონიის საფონდო ინდექსი 0.6% დავარდა და წლის მანძილზე დაახლოებით 0.4% დავარდა და წლის მანძილზე დაახლოებით 6.2%-იანს დაასმაინც ინარჩუნებს. იაპონიაში ეკონომიკური კრიზისი მწიფდება, შეიძლება ითქვას. იაპონიაში იძახია, რომ პირველ კვარტალის მანძილზე 2019 წლის მანძილზე ეკონომიკა შემცირდება დაახლოებით 0.2%-ით. დაზუსტებული მაჩვენებელი გამოვა მაისის თვეში და მაისის თვეში დავინახოთ რამდენი შემცირებული იაპონური ეკონომიკა. ეს ძირითადად უკავშირდება ისევ ამერიკასა და ჩინეთს შორის დაძაბულ ურთიერთობას. განსაკუთრებით არის შემცირებული იაპონური ექსპორტი ჩინეთში, სწორედ იმის გამო, რომ ჩინური ეკონომიკაზე დაწოლა და იქ ეკონომიკური კრიზისიც არის და ამავდროულად საუბარი არის გადასახადების გაზრდაზე. ორჯერ ჩვენ ვიცით, რომ იაპონიაში გადასახადი არ გაზრდეს, იმიტომ რომ ეკონომიკას არ დააწვეს და შეიძლება ეს გადასახადის და გაყიდვების გადასახადზეა საუბარი. კიდევ ერთხელ გადადოს, ესე ვთქვათ, იაპონიის პრემიერ-მინისტრმა, იმიტომ რომ ეკონომიკურს დას არ დააწვეს და ნახოთ როგორ ეკონომიკურის და პირველი კვარტალის ეკონომიკურის და გამოვა 2019 წლის პირველი კვარტალის. რაც შეეხება ჩინეთში ბუნებრივია ერთ-ერთი მთავარი დაწოლა ხდება ჩინურ ეკონომიკაზე. ჩვენ ვიცით, რომ ჩინური ბაზარი გასულ სამ კვირას თუ არ შევხედავთ და პირველ 4 თვეს გავითვალისწინებთ 2019 წელს ყველაზე მზარდი იყო 24% იყო გაზრდილი. ბოლო 3 კვირა მნიშვნელოვნად ვარდება. გასული კვირის მანძილზე საშუალოდ 2% დავარდა, შანხაი კომპოზიტი 1.9% დავარდა და წლიური ზრდა სადღაც 15%-მდე შემცირდა. ჩინეთში იძახია, რომ ამ ესე ვთქვათ ზრდამ რაც გასული კვირის გასულ კვირას ტრამპმა გაუზარდა ჩინური ექსპორტი გააძვირა და 0.50 მილიარდის ჩინური ექსპორტი გააძვირა და 29.25%-მდე გაზრდას ტარიფები, ეს დაახლოებით 0.3%-ით ესე ვთქვათ შეამცირებს ჩინური ეკონომიკის ზრდას და ამავდროულად თუ ტრამპმა 200 მილიარდის ღირებულების პროდუქცია გაუძვირა ჩინეთს, ეს დაახლოებით 1%-ით შეამცირებს ჩინეთის ეკონომიკის ზრდას. ჩინეთის მოსავლელი ეკონომიკური ზრდა 6.5%-ით, ამ ყველაფრის შედეგად იძახია, რომ 5.5% თუ გაიზარდა, კარგი იქნება. ასევე ეკონომისტები იმასაც იძახიან, რომ ესეთი დაძაბულობა რო ყოფილიყო ამერიკასა და ჩინეთს შორის, მაინც ესე ვთქვათ ჩინეთის ეკონომიკაში ეკონომიკური შემცირება ისედაც იგრძნობოდა. რაც შეეხება განვითარებადი ეკონომიკების ინდექსს, დაახლოებით 3.5%-ით დავარდა გასულ კვირას და წლის მანძილზე 3.3-3.4% არის გაზრდილი.
მადლობა გოგა მელიქიძის ტრადიციულად საინტერესო ინფორმაციისთვის დილამშვიდობის საქმიანი დილის მაყურებელს ჩვენ განმოგძებთ ეთერს უკვე სხვა თემები ზაფხულის ტურისტული სეზონი აჭარაში ოფიციალურად 15 ივნისს ზაფხულის ფესტივალით გაიხსნება რეგიონში ზღვაზე დასვენებლად ჩასულ სტუმრებს მთიანი აჭარის საინტერესო ტურისტული მარშრუტები განთავსების ახალი ადგილები ტურისტული სერვისები საერთაშორისო ფესტივალები და კონცერტები ელოდებათ მათ შორისაა ბათუმის საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი მეგა ვარსკვლავების კონცერტები ბლექსი არენაზე და ტრადიციული კულტურულ გასართობი ღონისძიებები. რა სიახლეებით ხდება აჭარა ზაფხულის ტურისტულ სეზონს და როგორია მოლოდინები? თემას უფრო დეტალურად მარიამ ადამია გაგვაცნობს. მარიამ, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ბექა, როგორც ირკვევა, აჭარა 2019 წლის ზაფხულის ტურისტულ სეზონს განახლებული ინფრასტრუქტურითა და ტურისტული სერვისებით ხდება. საუბარი დავიწყოთ ბათუმის ბულვარით და ეტაპობრივად მიმოვიხილოთ ყველა არსებული თუ ჯერ განსახორციელებელი და დაგეგმილი სიახლე. მოკლედ, ახალ ბულვარში არსებულ საბავშვო კუთხეში პლასმასის ატრაქციონებს ეკოლოგიურად სუფთა ხის მასალისაგან დამზადებული ახალი საბავშვო ატრაქციონები ჩაანაცვლებს. ბათუმის ძველ ბულვარში არსებული გედების ტბას რეკონსტრუქცია ჩაუტარდება და იესონ გორდეზიანის სახელობის სკვერი მოეწყობა. ახალი ბულვარის ტერიტორიაზე საზოგადოებრივი დანიშნულების თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საპირფარეშოები მოეწყობა, რომლებშიც ბავშვთა გამოსაცვლელი სივრცეების განთავსდება წელს. ტურისტული სეზონისთვის ბათუმის ბულვარის სანაპირო ზოლი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის ადაპტირებული იქნება. ადაპტირებული ინფრასტრუქტურული პროექტის ფარგლებში პლაჟზე განსასვლელი ხის ბილიკების, საშხაპეებისა და გამოსაცვლელების, ასევე ადაპტირებული საპირფარეშოების მოწყობაც იგეგმება. სანაპირო ზოლი აღიჭურება ტივ-ტივა ეტლებით, რომელთა სარგებლობა მომხმარებლებისთვის უფასო იქნება და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ზღვაში დამოუკიდებლად შესვლის საშუალებას მისცემს. აღნიშნული პროექტი საქართველოში პირველად ხორციელდება და ინკლუზიური ტურიზმის განვითარებას უწყობს ხელს. მარიამ, გარდა ბულვარისა იგეგმება თუ არა ბათუმის პლაჟზე ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, მოწესრიგება, განახლება და განვითარება? ბექა, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ინფორმაციით გრძელდება ბათუმის სანაპიროზე ინფრასტრუქტურის მოწესრიგება და მაგალითად სანაპირო ზოლი უსახური და უკანონო ობიექტებისაგან თავისუფლდება. შესაბამისად, 1 მაისიდან ბულვარის ტერიტორიაზე აიკრძალება კვადროციკლებით მოძრაობა, რაც განაპირობებს გარკვეულწილად ქალაქის მაცხოვრებლებისა და ვიზიტორებისათვის დასვენების უსაფრთხოებასა და სიმშვიდეს. გადავინაცვლოთ მტირალას ეროვნულ პარკში, სადაც მისასვლელად ტურისტებს ახალი ასფალტირებული გზა დახვდება. აქვე გაიხსნება ახალი ტურისტული ატრაქცია თოკების პარკი. სიახლე იქნება ბათუმის ბოტანიკურ ბაღში, სადაც სეზონისთვის ნეკერჩხლების პარტერი და საგანმანათლებლო სკვერი გაიხსნება. ახლა რაც შეეხება მთიან აჭარას, აქ მოგზაურობის მსურველებს საინტერესო ეკოტურისტული, სათავგადასავლო და საინტერესო ტურისტული მარშრუტები ელოდებათ. ტურისტული მარშრუტების მარკირება ხულოს მუნიციპალიტეტში უკვე დასრულებულია, სადაც მოგზაურებს სამდღიანი წრიული მარშრუტების გავლა ცენტრალურ გზაზე ჩამოსვლის გარეშე შეეძლებათ. მარიამ, რაც შეეხება ფრენებს, როგორც წინასწარ დაანონსდა, იგეგმება თუ არა ზაფხულის ტურისტული სეზონისთვის ბათუმის მიმართულებით ფრენების რაოდენობის ზრდა? ბექა, ზრდა რეგულარული ფრენები იგეგმება, რა თქმა უნდა, რეგულარული ფრენების გარდა, ანუ ისრაელიდან, ირანიდან, რუსეთიდან, არაბეთის გაერთიანებული საამიროებიდან, ბელარუსიდან, თურქეთიდან და კიდევ სხვა დამატებით ქვეყნებიდან ემატება ჩარტერული რეისებით, მათ შორის ევროპული ქვეყნებიდან. ჩარტერებია ლიეტვოდან და ტალინიდან, ხოლო პირდაპირი რეისები ბაქოდან და ვარშავიდან. ასევე გეტყვით იმასაც, რომ წელს აჭარაში ტურისტებს ამ ეტაპზე არსებული ინფორმაციით 390 განთავსების ობიექტი მოემსახურება, რომელშიც ჯამში 23,153 საწოლი ადგილი არის გათვალისწინებული, რაც შეეხება სტატისტიკურ მონაცემებს უკვე დეტალურად რიცხვებში შეგვიძლია ვნახოთ ჩაშლილად სიუჟეტში. მთიან აჭარაში მოგზაურების რაოდენობა გაზრდილია. გასული წლის მონაცემებით აჭარის მუნიციპალიტეტში ეკო და სოფლად არსებულ ტურისტულ მარშრუტებზე 242,478 მოგზაურმა იმოგზაურა, რაც 2017 წლის მონაცემებს 124%-ით აღემატება. 38%-ით არის მომატებული ვიზიტორების რაოდენობა ქობულეთის ტურისტულ მარშრუტებზე. 112%-იანი ზრდა ფიქსირდება ხეელბაჩაურში, 12% კი ქედას ტურისტულ მარშრუტებზე. გასულ წელთან შედარებით ვიზიტორების რაოდენობა 31%-ით არის გაზრდილი ხულოში, 26%-ით კი შუახევის ტურისტულ მარშრუტებზე. რაც შეეხება რეგიონში საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტების რაოდენობას, გასულ წელს 2,100,000-ზე მეტი ვიზიტი განხორციელდა. რაც შეეხება 2019 წლის 4 თვის მონაცემებს, რეგიონში 9 მილიონამდე მოგზაურის ვიზიტი დაფიქსირდა. განსაკუთრებული ზრდა გვაქვს ბათუმის აეროპორტში და 42%-იანი ზრდა ფიქსირდება. გარდა მეზობელი ქვეყნებისა, საიდანაც რეგიონში რაოდენობრივად ყველაზე მეტი მოგზაური შემოდის, დადებითი ტენდენციები ნარჩუნდება ისეთი ევროპული ქვეყნებიდან, როგორებიც არის გერმანია, პოლონეთი, ესტონეთი, ლატვია და დიდი ბრიტანეთი.
აჭარაში ზაფხულის სეზონი ოფიციალურად დაახლოებით 3 კვირაში გაიხსნება. როგორ ხდება დამსვენებელი შავი ზღვისპირეთი, რა ეფექტს ელოდება აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი უკვე ჩატარებული სამუშაოებიდან 2019 წლის ტურისტულ სეზონზე და რა სიახლეები იქნება რეგიონში. ამ თემაზე საუბარს მაია სიდამოინძე აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან გააგრძელებს. მაიკო, მოგესალმებით. მოგესალმებით, ომშტობისა დიდი მადლობა წარდგენისთვის. მე მინდა მივესალმო ბატონ სულხანს, რომელიც მოგვიყვებათ, როგორ ემზადება აჭარა ზაფხულის ტურისტული სეზონისთვის, რა სიახლეებია და რა გეგმებია. მოგესალმებით. მოგესალმებით, დილამშვიდობისა, სულხან, დიდი მადლობა პირველ რიგში ჩართვისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველი კითხვა მინდა დაგისვათ, რა თქმა უნდა, რა სიახლეებს გეგმავთ სიუჟეტში იყო დეტალურად ეს გაშლილი, თუმცა როგორ გეგმავთ თუნდაც მომსახურების კუთხით, ასე ვთქვათ, წელს რეგიონში უმასპინძლოთ ტურისტებს? ძალიან საინტერესო სიუჟეტი იყო, პრაქტიკულად ძალიან ბევრ კითხვაზე იყო მასში პასუხი, როგორც სტატისტიკასთან დაკავშირებით, ასევე ინფრასტრუქტურულ ღონისძიებებთან დაკავშირებით, რაც შეეხება კონკრეტულად სერვისებთან მომსახურების სფეროსთან დაკავშირებულ საკითხებს, თქვენ იცით, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, რომელიც არა მხოლოდ აჭარაში, არამედ მთელი ქვეყნის მასშტაბით არსებობს. ჩვენ 2017 წელს დავიწყეთ ტურიზმის განვითარების სკოლა, ესეთი პროექტი, რომლის ერთ-ერთი ძირითადი მიზანი გახლავთ ის, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი გადავამზადოთ, რომლებიც ტურიზმის სექტორში არიან ჩართულნი და იქ, სადაც ჯერ კიდევ კერძო სექტორი ვერ ხარჯავს იმდენ ფულს, რამდენიც სჭირდება ინდუსტრიის განვითარების ამ სეგმენტს, რამდენიც სჭირდება კონკრეტულად ბაზრის მოწესრიგების ამ ნაწილს, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ მის სტიმულირებას. 2000 ადამიანზე მეტ საუქს გავლილი ეს ტრენინგ კურსები, რომლებიც სხვადასხვა ტიპის თემატიკას გულისხმობს, მათ შორის სტუმარს მასპინძლობის, მათ შორის გასტრონომიის, უსაფრთხოების ნაწილს, უშუალოდ ტურისტებთან ურთიერთობას და კომუნიკაციას, ასევე მარკეტინგის ნაწილს, კონკრეტულად გესტჰაუსებისთვის, რომლებიც მთაში გვაქვს. ბუნებრივია, თქვენი სიუჟეტიდან ძალიან კარგად ჩანდა, რომ ტურიზმი არის აჭარისთვის კიდევ ერთხელ ვამბობ აბსოლუტურად წამყვანი და ამ ეტაპისთვის ალტერნატივა დარგი, რომელშიც ინვესტიციების დაახლოებით 50% ხორციელდება რეგიონში არსებული ინვესტიციების და შესაბამისად ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ წლიდან წლამდე გავაუმჯობესოთ ყველა ის სფერო და სეგმენტი, რომელიც პირდაპირ ან ირიბად უკავშირდება ტურიზმს და ზოგადად უკავშირდება ტურიზმის ინდუსტრიას. რაც შეეხება კონკრეტულად ჩვენს დამოკიდებულებას ტურიზმის დეპარტამენტის, ჩვენი მარკეტინგული კამპანიები კიდევ გრძელდება ისეთ მედია პლატფორმებზე და აი ამ კონკრეტული სიტუაციისთვის თქვენ თუ გააკეთებთ მონიტორინგს Euronews-ზე, BBC-სა და Deutsche Welle-ზე უკვე ასე ვთქვათ მიდის ბათუმის სარეკლამო რგოლების გაშვება, ბუნებრივია ეს არის საქართველოს ტურიზმის სტიმულირებაც, ასევე რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და მოლაპარაკებები გვაქვს Travel Channel-თან და National Geographic-თან. მათ შორის ბუნებრივია ვსაუბრობ ჟურნალისტებთან, აღნიშნული მედია პლატფორმების, სატელევიზიო პლატფორმების ჟურნალისტებთან, მედია და პრესტურებისთვის. ერთი უბრალო მიზეზის გამო, რომ თქვენ ნახეთ ათეული თქვენ სიუჟეტის პრაქტიკულად წარმოდგენილი იყო, ძირითადად ეს არის მეზობელი ქვეყნების წარმომადგენლები. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენი ბაზრის დივერსიფიცირება მოვახდინოთ. ეს არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი ეკონომიკისთვის და ამისთვის ძალიან კონკრეტული ნაბიჯები გვაქვს ყველა იმ ქვეყანაში, რომელიც არის ახალი სამიზნე ქვეყნები, ევროპული ქვეყნები. გვაქვს ზრდა, ჩვენი მთავარი ინდიკატორი არის ზრდა და ყველა მათგანისგან არის ზრდა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომელ სამიზნე ბაზრებს, ასე ვთქვათ, დაასახლებთ ის მეშვეობითაც გეგმავთ დივერსიფიკაციას, ანუ რომელია ეს ახალი ბაზრები, რომლებიც მომავალში, ასე ვთქვათ, მოახდენენ სამიზნე ბაზრების დივერსიფიკაციას განსაკუთრებით აჭარის რეგიონში. ეს არის ძალიან საინტერესო კითხვა არის, ეს არის ერთის მხრივ ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, პოლონეთი, იქ სადაც ჩვენს ტურისტულ მიმართულებასთან დაკავშირებით უფრო მეტი ინფორმაცია აქვს და მე მინდა გითხრათ, რომ პირველი შემთხვევა გვაქვს წელს აჭარაში, როცა ჩარტერული რეისები ხორციელდება ევროკავშირის 3 ქვეყნიდან და ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა შარშან და ეს
კონკრეტული ქვეყნები არის ამ შემთხვევაში ლიეტუვა, ეს არის ესტონეთი და ეს არის პოლონეთი. პოლონეთანაც გავსი შემთხვევა იყო, მაგრამ ესტონეთიდან და ლიეტუვადან ეს პირველად ხორციელდება. ასევე დიდი ბრიტანეთი და გერმანია არის ის სამიზნე ქვეყნები და რომლებიც ვიზიტორთა უცხოელ ვიზიტორთა ბაზრის კვლევით ძალიან ინტერესდებიან ჩვენი ქვეყნით, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ეკოტურისტული პოტენციალი ამა თუ იმ ქვეყნის და ჩვენ აჭარაში გვაქვს ფანტასტიკური შესაძლებლობები, ჩვენ გვაქვს 4 დაცული პარკი და ეროვნული პარკი და დაცული ტერიტორია, რომლის ინფრასტრუქტურის მოწყობისთვისაც ჩვენ ძალიან კონკრეტულ ნაბიჯებს ვდგავთ და ეს თქვენ სიუჟეტში იყო მაგალითად მტირალასთან დაკავშირებით, იქ მოეწყო თოკების პარკის სრულად დასრულდა ინფრასტრუქტურული სამუშაოები, ასევე ყველა იმ მიმართულებაზე, რომელიც გვაქვს მიმართულებით ჩვენ ბუნებრივი ინფრასტრუქტურული სამუშაოებს ძალიან აქტიურად ვახორციელებთ და ასევე მათთვის შეთავაზება ჩვენი კვლევების თანახმად თუ რა აქტივობებით დაკავდნენ ჩვენთან ჩამოსული ევროპული ტურისტები და რას გეგმავდნენ რა მოლოდინები ჰქონდათ ჩვენთან რეგიონში სტუმრობის დროს ყველა აღნიშნავს რომ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ზღვისა და ასე ვთქვათ მთის ძალიან ახლო მდებარეობა განსაკუთრებული აქცენტი კეთდება მაღალმთიან აჭარაზე და რომელ კონკრეტულ მარშრუტებს თავაზობთ მან ჩამოსულ ტურისტებს თუნდაც წვიმიან ამინდებში ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვენის რომ ქედის ტურისტული მარშრუტი არის ყველაზე პოპულარული მარშრუტი, მაგრამ ჩვენ დავიწყეთ და დავასრულეთ უკვე მარკირების პროცესი. ეს არის ჩირუხი, ხიხაძირის, გოდერძის, ალპური მარშრუტის მარკირება, ასევე ჭვანის ხეობაში უკვე ივლისში ჩვენ გვექნება ძალიან კონკრეტული კონცეფცია, თუმცა დღესაც არის იქ ფანტასტიკური შესაძლებლობები, ხაბელაშვილების ხიდი, რომელსაც 300 წლოვანი ისტორია აქვს და ზოგადად ეს ხეობა არის ულამაზესი, მაგრამ და ხულოს მარშრუტის მარკირება თქვენს რო გუში გქონდა, გუშინ წინ გქონდა ჩვენ პრეზენტაცია თაგოს ფანტასტიკური ორდღიანი მარშრუტის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, გოდერძის მიმართულებაზე, სად რომელსაც აქვს ფანტასტიკური შესაძლებლობა ალპური ბოტანიკური ბაღი და ზოგადად გოდერძის ინფრასტრუქტურით რომ მიიღოს ტურისტები უახლოეს წლებში კიდევ ერთხელ ვამბობ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა ჩვენ იმისკენ რომ უკვე ყველა სეზონზე ჩვენ გვექნება ძალიან კონკრეტული პროდუქტი სრულად მოწესრიგებული სრულად გამართული ინფრასტრუქტურულად რომ შევსთავაზოთ ასე ვთქვათ ჩვენს პოტენციურ ტურისტებსა და ვიზიტორებს აჭარა ამ კუთხით არის კიდევ ერთხელ აბსოლუტურად დინამიურად განვითარებადი რეგიონი წლიდან წლამდე თქვენ იცით რომ ჩვენ შარშა ვქონდა დაახლოებით 15%-იანი ზრდა შარშანწინად დაახლოებით ასეთი ვქონდა რაც შეეხება ტურისტებსა და ვიზიტორების კუთხით და ძალიან მნიშვნელოვანი ციფრი თქვენ რომელიც გულისხმობს განთავსების ობიექტების რაოდენობას და მასში საწოლი ადგილების რაოდენობას მე მინდა გითხრათ რომ 2020 წლისთვის დაახლოებით 10,000 საწოლი ადგილი ემატება ასე ვთქვათ აჭარის რეგიონს რაც არის კიდევ ერთხელ ძალიან დიდი გამოწვევა მათ შორის ზოგადად ტურიზმისთვის ტურიზმ დეპარტამენტისთვის და ზოგადად რეგიონისთვის კიდევ ერთხელ მაგრამ ეს გამოწვევა ალბათ დამეთანხმებით რომ არის სეზონურობა როგორ ფიქრობთ განსაკუთრებით არასეზონის განმავლობაში როგორ შეიძლება ეს სასტუმროები და ასე ვთქვათ განთავსების ადგილები დაიტვირთოს ერთ-ერთი მთავარი კიდევ ერთხელ ვამბობ არასეზონურობა ახასიათებს ყველა ტურისტულ მიმართულებას, აბსოლუტურად ყველა მიმართულებას სოფლიოში, დაბალ და მაღალი ტურისტული სეზონი არსებობს აბსოლუტურად ყველგან, მაგრამ ჩვენთან ეს კრიტიკული არის იმის გამო, რომ პრაქტიკულად ეკონომიკა სრულად არის ტურიზმზე მოწყობილი და იმ შემთხვევაში, როცა აქტიური ტურისტული სეზონი არ არის, ეს ძალიან აზარალებს ასე ვთქვათ ყველა იმას, ვინც არის ჩართული ტურიზმის ინდუსტრიაში, ეს არის კვების ობიექტები, განთავსების ობიექტები თუ ზოგადად კერძო სექტორი, რომელიც ბინის გაქირავებით არის დაკავებული. შესაბამისად, ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი ტურისტული პროდუქტების დივერსიფიცირების, მათ შორის გოდერძით, რომელშიც 150 მილიონის ინვესტიცია ხორციელდება, 19 ინფრასტრუქტურული პროექტი მოქმედი შეგვიძლია დღეს აბრძანდეთ ნახოთ, იქ მიდის ინფრასტრუქტურული სამუშაოები, გზის პრობლემა ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მალე დასრულდება, იმიტომ რომ ტექნიკა არის უკვე აყვანილი და მიდის ეს სამუშაოები, გოდერძი არის შესაძლებლობა, კიდევ ერთხელ გომარდული არის შესაძლებლობა და დაცული ტერიტორიები და ეროვნული პარკები არის შესაძლებლობა იმის რომ მაქსიმალურად მოვახდინოთ ჩვენი ტურისტული პროდუქტების დივერსიფიცირება, რომ გავზარდოთ პროლონგაცია, მოვახდინოთ ჩვენი სეზონის ასევე ფესტივალები და ის ინფრასტრუქტურა, რომელიც კონკრეტულად ხორციელდება აჭარაში, მაგალითად მინდა მოგიყვანოთ სტადიონის მშენებლობა, რომელიც 20,000
ასე ვთქვათ, მაყურებელზე არის გათვლილი სადაც შეიძლება უკვე დაიგეგმოს 2020-ში, როცა სტადიონი დასრულდება, უკვე დაიგეგმოს თუ არა რაიმე თუნდაც ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში, ან თუნდაც თუ არა ჩეკინ ჯორჯია, რაიმე ასე ვთქვათ, დიდი კონცერტი, სადაც საერთაშორისო ვარსკვლავებს ჩამოიყვანთ და უმასპინძლებთ. ჯაზ ფესტივალი ტრადიციულად იგეგმება, ასევე ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში მიმდინარეობს მოლაპარაკებები, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ადგილობრივი რესურსები იქნას გამოყენებული იმისთვის, რომ ჩამოსული ვიზიტორი სრულად გაეცნოს ჩვენ კულტურას და ამის რესურსი არსებობს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან კონკრეტულად მიდის მოლაპარაკება სხვადასხვა არტისტებთან, რომლებიც ჩართული არიან, ასე ვთქვათ, საფესტივალო ღონისძიებებში და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს კალენდარი ძალიან მალე გამოვაქვეყნოთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს უშუალოდ ტურიზმის დეპარტამენტის კომპეტენციებში არ შედის, თუმცა ჩვენ მაქსიმალურად უწყობთ ხელს ამგვარი ინფორმაციის, ასე ვთქვათ, პოპულარიზაციას, რომელიც ძალიან მალე იქნება. ახსენეთ ინფრასტრუქტურა და როგორც უცხო, ასევე ადგილობრივ ტურისტსაც წელს საკმაოდ ასე ვთქვათ, ბევრი სიახლეები დახვდება თუნდაც სანაპირო ზოლზე. რა კონკრეტული ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურული სიახლეებია, რაც უფრო მეტ კომფორტს შესთავაზებს მომხმარებელს წელს? ძალიან მნიშვნელოვანი გააჩვეთილება იქნა მიღებული ბულვარის ადმინისტრაციის მხრიდან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადაპტირებული იყოს სრულად საზღვაო ზოლი და ჩვენ ამისგან ძალიან კონკრეტულ ნაბიჯებს გავდა წელს ეს სიახლეები დახვდება. ყველას, რაც შეიძლება ინკლუზიური უნდა იყოს, რაც შეიძლება მეტი ადამიანი უნდა იყოს ჩართული, მათ შორის შესაძლებელი შესაძლებლობების მქონე პირები. ჩვენ ვახდენთ რამდენიმე სკვერის და რამდენიმე გასართობი ცენტრის ინფრასტრუქტურის მოწყობას, როგორც ქალაქში, ასევე ბულვარის მიმდებარე ტერიტორიაზე, ბოტანიკურ ბაღში, მტირალას ეროვნულ პარკზე, რომელიც კიდევ ერთხელ არის ფანტასტიკური შესაძლებლობა და ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რაც ყველაზე უფრო სასიხარულო ჩვენთვის, ეს არის შვახევის მუნიციპალიტეტი, რომელიც მუდმივად ეგრეთ წოდებულ სატრანზიტო ფუნქციას ასრულებდა სიამდვილეში ქედასა და ხულოს შორის, პრაქტიკულად ტურისტი არ ჩერდებოდა. ორ აბსოლუტურად ძალიან მნიშვნელოვან ლოკაციას ვანვითარებთ, ეს არის ჩირუხისა და ჭვანის მიმართულება, რომელიც უკვე ვახსენე, რომელიც კიდევ ერთხელ არის ფანტასტიკური შესაძლებლობა ალპური საშუალებებით სამ მუნიციპალიტეტში მოგზაუროს პრაქტიკულად ვიზიტორებმა და ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება მეტხანს დავაკავოთ ვიზიტორი და ტურისტი და თუმცა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლე არის ასევე უსაფრთხოების კუთხით კვადროციკლების აკრძალვა. რამდენად ეს გამოიწვევს, ასე ვთქვათ, როგორ ფიქრობთ უკმაყოფილებას მომხმარებლებში? თუ არის რაღაცა სპეციფიურად კონკრეტულად რაღაც სხვა ადგილი ან ტერიტორია დათმობილი ამისთვის? არის აქ ქონდა ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ორი მომენტი. ერთი ის ორი ფაქტორი იყო პრაქტიკულად, ერთი ის რომ ხდებოდა დაზიანება, ერთი მნიშვნელოვანი ძალიან ბევრმა ვიზიტორმა და ტურისტმა მიიღო დაზიანება კვადროციკლებით და მეორე მხრივ ის რომ მოქალაქეები, რომლებიც ერთი მხრივ სერვისების შემთავაზებლები არიან, არ დაჩენილიყვნენ ქუჩაში. შესაბამისად, მათი ბიზნესი არ გაჩერებული იყო. არის კონკრეტული ზონა გამოყოფილი ასე ვთქვათ, ახალი ბულვარის ტერიტორიაზე, სადაც შეიძლება მათ რომ მოემსახურონ ამ ტიპის მომსახურება გაუწიონ. ჩვენ მაქსიმალურად გავუკეთებთ ტურისტებს ინფორმირებას, რომ ეს ზონა არის ამისთვის გამოვიყენებთ ჩვენ საშუალებებს საკომუნიკაციოს, მათ შორის ტურისტულ საინფორმაციო ცენტრებს, რომლებიც აჭარის ტურიზმის დეპარტამენტს აქვს და ის წლის განმავლობაში დაახლოებით 100,000 მე ტურისტს ემსახურება. მოვახდენთ მას ინფორმირებას და არ მოაკლდებათ, ასე ვთქვათ, ეს გასართობი საშუალებას. ძალიან დიდი მადლობა ამ მომწურავ ინფორმაციისთვის. სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოგვაწურა, თუმცა იმედი მაქვს, რომ უკვე სექტემბერში ჩვენ ერთად შევაჯამებთ უკვე ზაფხულის ტურისტულ სეზონს აჭარაში და მე რა თქმა უნდა პირველ რიგში წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. სულხან ღუნტი, აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელი საუბრობდა მაესტრ მონდისთან ერთად საქმიანი დილის ბოლო ბლოკში 15 ივნის უკვე სეზონის დაწყებასთან ერთად აჭარის სანაპირო ზოლში არსებულ სიახლეებზე, არა მხოლოდ სანაპირო ზოლში, ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი აქვს აჭარას დაგეგმილი ამ ზაფხულისათვის. და მათთან ერთად ვასრულებთ დღევანდელ ეთერს, წინ საქმის კურსის ეთერები გელოდებათ, მე ხვალამდე გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.
გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით.